PG4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1, აღმოსავლეთის 46 გრადუსი, სიხშირე 11094 MHz, პოლარიზაცია ჰორიზონტალური, სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში, შესწორების კოდი 5-6. TV პირველი, საქართველოში და მსოფლიოში. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. დილამშვიდობისა 4 ივნისის საქმიან დილას ვიწყებთ TV პირველზე ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად. ინფლაციის ტემპი მაისში დაჩქარდა და ის 17 თვიან მაქსიმუმზეა საქსტატის მონაცემებით 2019 წლის მაისში წინა თვესთან შედარებით ინფლაციის დონე 0.5%-ით, წლიური ინფლაციის დონე კი 4.7% არის განსაზღვრული. ექსპორტირებული ღვინის რაოდენობა 6%-ით და ღირებულება 16%-ით გაიზარდა. 2019 წლის იანვარ-მაისში საქართველოდან მსოფლიოს 39 ქვეყანაში 33,600,000 ბოთლია ექსპორტირებული. ქართული ბრენდის და ჭაჭის ექსპორტიც მზარდია. მსოფლიოს 17 ქვეყანაში ექსპორტირებული 10,700,000 ბოთლი ბრენდი, რაც 60%-ით აღემატება 2018 წლის ანალოგიურ მაჩვენებელს. ბრენდის ექსპორტით მიღებულმა შემოსავალმა 23 მილიონი დოლარი შეადგინა, ზრდა 67%-იანია. ინფექციური პათოლოგიის, შიდსის და კლინიკური იმუნოლოგიის სამეცნიერო პრაქტიკული ცენტრის პროექტირებაზე ქართული კომპანია Apex Studio 1 იმუშავებს. კომპანია მუნიციპალური განვითარების ფონდის მიერ გამოცხადებულ ტენდერში გაიმარჯვა. საქართველოში ელექტროენერგიის იმპორტი მზარდია. 2018 წელს 2016-თან შედარებით ზრდამ 215% შეადგინა, თუ 2016 წელს ქვეყანა მაგალითად 478,900,000 კილოვატ-საათი ელექტროენერგია იყიდა. 2018 წელს ამ მაჩვენებელმა 1,508,000,000 კილოვატ-საათს გადააჭარბა. ცხოველების მიერ საგზაო მოძრაობის წესების დარღვევაზე ახალი ჯარიმები დაწესდა და ის უკვე ძალაშია. კერძოდ ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის მიხედვით ეგრეთ წოდებულ ბასლაინზე და ველობილიკზე საგზაო მოძრაობის წესების დამრღვევი პირი 50-დან 100 ლარამდე დაჯარიმდება. Fitch Ratings-მა FMO კრისტალისა და მიკროსაფინანსო ორგანიზაცია Swiss Capital-ის გრძელვადიანი ემიტენტ default რეიტინგების შესაბამისად B და B- პროგნოზით სტაბილური დაადასტურა. საინვესტიციო კომპანია საქართველოს კაპიტალმა საგანმანათლებლო სექტორში პარტნიორობის შეთანხმება ბრიტანულ-ქართულ აკადემიასთან გააფორმა. ამერიკაში ვიზის მიღების მსურველებისათვის ახალი რეგულაცია ამოქმედა. ყველა განცხადებელი ვალდებულია, რომ ბოლო 5 წლის განმავლობაში გამოყენებული სოციალური ქსელების მონაცემები, ტელეფონის ნომრები და იმეილები წარმოადგინა. ნავთობის ფასი მკვეთრ ვარდნას განაგრძობს. ბოლო 5 დღეში ბრენტის ტიპის ნავთობის ივლისის ფიუჩერსული ღირებულება 12.5%-ით, დაახლოებით $61 არის. WTI-ის ტიპის კი 10%-ით არის გაზრდილი და შემცირებული და $43 მიაღწია.
თბილისში ორბელიანის განახლებული მოედანი გაიხსნა 2 წლიანი მუშაობის შემდეგ. დედაქალაქის მერმა ისტორიულ უბანში აღდგენილი ქალაქის ნაწილი საზეიმოდ გუშინ წარადგინა. ამ ტერიტორიაზე რესტავრაცია, რეაბილიტაცია არსებული 20 შენობისათვის იყო ჩატარებული, მათგან 13 ისტორიულ-კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია და შენობების რეაბილიტაციის პარალელურად ფხოვის და ხაზინის ქუჩების ქვეშ განთავსდა 170 მანქანაზე გათვლილი მიწისქვეშა ავტოსადგომი, რომლის ფართობიც არის 5700 კვადრატული მეტრი. 1,5 მილიონი დაჯდა 2 ძეგლის სტატუსის მქონე რეკრეაციული ზონის, 9 აპრილის სახელობის და ორბელიანის სახელობის სკვერების რეაბილიტაცია, განახლდა ინფრასტრუქტურა და გამწვანების კომპონენტები. ჩვენი მთავარი მიზანი, ჩვენი მთავარი ამოცანა არის ის, რომ მთელი ქალაქი იყოს ასეთი. გამართული ინფრასტრუქტურით, ეკოლოგიურად მოწესრიგებული, სუფთა, ძალიან ბევრი მწვანე სივრცეები, უსაფრთხო ქალაქი და მე დარწმუნებული ვარ, ერთიანი ძალისხმევით ჩვენ ამას აუცილებლად მოვახერხებთ და აუცილებლად შევძლებთ. 15 მილიონია დახარჯული 2 ძირითადი ქუჩის საფეხმავლო მონაკვეთად მოწყობილში, განათების, ხელმცენარეების, სატრანსპორტო კვანძების ადაპტირებისა და სხვა დანარჩენი ინფრასტრუქტურის მოსაწყობად. ეს ადგილი კიდევ ერთი მიზიდულობის ცენტრი უნდა გახდეს ტურისტებისათვის და საერთოდ ტურისტული მარშრუტისათვის ახალი ადგილი გაჩნდება, როგორც დედაქალაქის მერიაში არის ეს დაგეგმილი და როგორც გუშინ მთავარი აქცენტი კეთდებოდა. ეს თბილისია, ეს არის ადგილი საქართველოში, ერთი ადგილი, რომელიც კიდევ უფრო მეტს მოგცემს იმედია, თუმცა ახლა უნდა მოგიყვეთ კიდევ ერთ ტერიტორიაზე საქართველოდან, თუმცა ის ოკუპირებულია და სწორედ ამიტომ არის განსაკუთრებული ფოტოები, რომელიც გუშინ ედგაზეთმა გამოაქვეყნა ბიჭვინთა ადგილი, სადაც ისევე როგორც აფხაზეთის სხვა საკურორტო ტერიტორიაზე საზღვაო სეზონი ჯერ დაწყებული არ არის, სწორედ აი ასე გამოიყურება. ადგილობრივი ადმინისტრაცია აცხადებს, რომ ბიჭვინთა დამსვენებლების მისაღებად არც არის ჯერჯერობით მზად. საკურორტო სეზონის მზადებასთან დაკავშირებით გამართულ აფხაზეთის დე-ფაქტო პრეზიდენტის ადმინისტრაციის ხდომაზე ბიჭვინთის ადმინისტრაციის უფროსმა პრობლემებზეც ისაუბრა და ის აღნიშნავს, რომ საშინელ დღეშია გზის საფარი. ქალაქი არ არის აღჭურვილი არც მაჩვენებელი ისრებით, არც საგზაო ნიშნებით. წერილიც იყო დაწერილი საგზაო უსაფრთხოების სამსახურში, რომ 111 საგზაო ნიშანი სჭირდება და ასე შემდეგ. მოკლედ ის ამბობს, რომ პრობლემებია მსხვილფეხა საქონელთან დაკავშირებითაც, რომელიც ნაკრძალებში გადაადგილდება დამცავი ღობეების არქონის გამო. ასევე სანაპირო დაცვის ნაკლებობაზე მიუთითებს, რაც დიდ პრობლემას უქმნის სანაპირო ზოლის უსაფრთხოებას. საშინელ დღეშია საავადმყოფოებიც, ექიმები ჩამოწერილ ზეწრებს ყიდულობენ სანატორიუმიდან, არ არის სწავლები, გამოყუჩებლად კი ანალგინს იყენებენ. მოკლედ, ბევრის თქმა შეიძლება აქ, მაგრამ უბრალოდ იყოს ფოტოები, რომელიც დღევანდელი ბიჭვინთიდან არის და დიდიდან მე მგონი ჩვენთვისაც საინტერესო არის და განსაკუთრებული ემოციის მიზეზი. აი ამიტომაც უნდა ვიყოთ უკეთესი ქვეყანა. ამ განცხადებების შემდეგ უნდა გქონდეს შესაძლებლობა, რომ უკეთესის პერსპექტივა დავანახოთ ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრებლებს და იქნებ მომავალში არც ასე რთულად ჟღერდეს ინფლაციის მაჩვენებელი, რომელიც ტაქსტატმა გუშინ განაახლა. განახლებული სტატისტიკით კი 2019 წლის მაისში წინა თვესთან შედარებით ინფლაციის დონემ ქვეყანაში 9%-ით, ხოლო წლიური ინფლაციის დონემ 4.7%-ით განსაზღვრა. ინფლაციის უახლესი მონაცემები შეგვიძლია რომ ახლა დეტალურად უფრო ჩაშლილად ვნახოთ მცირე სიუჟეტში. 2019 წლის მაისში წინა თვესთან შედარებით ინფლაციის დონემ საქართველოში 0.5%, ხოლო წლიური ინფლაციის დონემ 4.7%-ში შეადგინა. საქსტატის მონაცემებით, მაისში ყველაზე მეტად ფასები სურსათზე, უალკოჰოლო სასმელებსა და ტრანსპორტზე გაიზარდა. კერძოდ, სურსათისა და უალკოჰოლო სასმელების ჯგუფში ფასების 1.2%-იანი მატება დაფიქსირდა, რაც მთლიანი ინდექსის ზრდაზე 0.27%-ული პუნქტით აისახა. ფასები გაიზარდა შემდეგ ქვეჯგუფებზე. ნეული და ბახჩეული 8.1, ხილი და ყურძენი 7.1, შაქარი, ჯემი და სხვა ტკბილეული 2%, ხორცი და ხორცის პროდუქტები 1.8%, თევზეული კი 1.2%, 5.7%-იანი კლება დაფიქსირდა რძის, ყველისა და კვერცხის ქვეჯგუფებზე. თითქმის 2%-იანი მატება ფიქსირდება ტრანსპორტის ჯგუფში, რაც 0.22%-ული პუნქტით აისახა თვის ინფლაციის მთლიან მაჩვენებელზე. 1.1%-ით გაიზარდა ფასების სასტუმროებში
რესტორნებში, კაფეებსა და რესტორნებში. ფასები 4,6%-ით მომატებულია ღამის გასათევით მომსახურებაზე. რაც შეეხება წლიური ინფლაციის მაჩვენებლებს, საქსტატის მონაცემებით სურსათისა და უალკოჰოლო სასმელების ჯგუფში ფასები 7,9%-ით გაიზარდა. ალკოჰოლურ სასმელებსა და თამბაქოზე კი ფასები 21,1%-ით არის მომატებული, რაც წლიური ინფლაციის მთლიან მაჩვენებელზე 1,38%-ული პუნქტით აისახა. აღსანიშნავია, რომ თამბაქოს ნაწარმზე ფასები 44,6%-ით არის გაზრდილი. 3,2%-იანი მატება ფიქსირდება ტრანსპორტის ჯგუფში, რაც 0,39%-ული პუნქტით აისახა ინფლაციის მთლიან მაჩვენებლებზე. დასვენებაზე, გართობასა და კულტურაზე კი ფასები 4,6%-ით არის მომატებული. ინფორმაციისთვის 2019 წლისთვის ინფლაციის მიზნობრივი მაჩვენებელი 3%-ით არის განსაზღვრული. ისევ ტურიზმს უნდა მიუბრუნდეთ ერთგვარად, გაირკვა, რომ ვენეციაში შესაძლოა გემების შესვლა აიგრძელოს. საკითხზე მსჯელობას იტალიის მთავრობა უახლოეს პერიოდში აპირებს. თემა კი აქტუალური. იტალიის ქალაქ ვენეციაში ჯუდეკას არხში საკრუიზო ხომალდისა და ტურისტული ნავის შეჯახების შემდეგ გახდა. როგორც ვენეციის მერმა შემთხვევის შემდეგ თქვა, ეს ინციდენტი მაგალითია იმის, რომ ტურისტული ქალაქის პორტებში დიდი გემების შესვლის საკითხი უნდა გადაიხედოს. იუნესკომ ვენეცია ჯერ კიდევ რამდენიმე წლის წინ გააფრთხილა, რომ დიდი გემების შესვლა უნდა აკრძალულიყო, რადგან საზღვაო ხომალდები მსოფლიო მემკვიდრეობის კულტურის ნიმუშებს ზიანს აყენებდა. დიდმა საკრუიზო გემმა, რომლის მასაც 65,591 ტონას აღემატებოდა, კონტროლი დაკარგა და ნავსადგურში მყოფ გაჩერებულ პატარა გემს დაეჯახა. შემთხვევის შედეგად კი 5 ტურისტია დაშავებული. ეს ვიდეოც უნდა ვნახოთ, კადრები ცოტა შემაშფოთებელია, მაგრამ აუცილებლად სანახავი. Well, we don't have to get off the boat. Hold on. Hold on. Hold on. Shit. Hold on, it's going to hit the pier. ხუთი ადამიანი დაშავდა, მაგრამ მთავარია ყველა გადარჩა. მოკლედ, საკრუიზო მოგზაურობისათვის ფულია საჭირო და ჩვენი შემდეგი თემის ჩავნათვალში მოხვედრილი ქვეყნების წარმომადგენლობა მასობრივად მათ კატეგორიაში უბრალოდ ვერ განთავსდება. თუმცა თანამედროვე სამყაროში არიან ქვეყნები, რომლებიც მთლიანი შიდა პროდუქტის მაჩვენებლად ყველაზე ღარიბ კატეგორიას მიეკუთვნებიან, თუმცა იმაზე გაცილებით ჯანსაღად იკვებებიან, ვიდრე მაგალითად მდიდარ ქვეყნებში. გარდა საკვებისა, ხშირად მდიდარი ადამიანები ირჩევენ იმას, რაც ღარიბებს სწორედ სიღარიბის გამო აქვთ, იქნება ეს მანქანა, ცხენი თუ საჭმელი. როგორია სტატისტიკა, ბლუმბერგის მონაცემები და შედარება სიღარიბესა და სიმდიდრეს შორის, დეტალებს ახლა მარიამ ადამია და ლევან თაღიაშვილი უფრო დეტალურად წარმოგვიდგენენ. მარიამ, ლევან, დილამშვიდობისა. სამყარო დღეს ნამდვილად უცნაურადაა მოწყობილი. როგორც ბლუმბერგი წერს, თუ ადამიანს მაგალითად საკუთარი ცხენი ჰყავს, ის ან ძალიან ღარიბი, ან ძალიან მდიდარი. თუ ვინმეს ავტომობილს მექანიკური სიჩქარის კოლოფი აქვს, მას სხვა გზა უბრალოდ არ აქვს, ან პირიქით ძალიან მდიდარია და საკუთარი სპორტული ავტომობილის ტარებით ტკბება. ჩვენს ჩართვაში მე და მარიამი შევეცდებით ისეთი ქვეყნების შესახებ მოგიყვეთ, რომლებიც არც სიმდიდრით ან რაიმე რესურსით გამოირჩევიან, თუმცა მათ მიაღწიეს იმას, რომ კვების რაციონი ერთ-ერთი ყველაზე ჯანსაღი აქვთ. ანალოგიური მდგომარეობა ელექტროენერგიის კუთხითაც და ადამიანები, რომლებსაც საკუთარი თვითმფრინავები აქვთ, უდიდეს აქტივებს მართავენ, კუნძულებს ფლობენ და შეუძლიათ ელექტროენერგიის მისაღებად სანდო და ძვირადღირებული სისტემა დააყენონ, სახლებში ირჩევენ მზის პანელებს, როცა ღარიბი ფენა მას უბრალოდ არჩევანის არარსებობის გამო იყენებს. ბლუმბერგმა კი 8 ძვირადღირებული კუნძული დაითვალა, რომლებსაც ელექტროენერგია მზის პანელების სისტემის მეშვეობით მიეწოდებათ. ცხადია, მაღალი შემოსავლები უნდა ნიშნავდეს ქვეყანაში ჯანსაღ გარემოს, ორგანულ კვებასა და სატრანსპორტო
ხორცელს, რომელიც ნაკლებად მავნე ნივთიერებებს გამოყოფს, თუმცა თანამედროვე სამყაროში, როგორც ჩანს, სიმდიდრე ეკოლოგიურად სუფთა და ჯანსაღ გარემოს ვერ უზრუნველყოფს და გაცილებით სუფთა ჰაერი ნაკლებად განვითარებულ და ღარიბ ქვეყნებშია, სადაც ბუნება ავთენტური კვება კი ორგანულია. მარიამ, საინტერესოა ჩამონათვალით დავიწყოთ ჩადით, რომელიც აფრიკის ცენტრალურ რეგიონში მდებარეობს. ქვეყანა საქართველოზე თითქმის ორჯერ ღარიბია, მისი მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე $2400 და გლობალურ რეიტინგში 161 პოზიციაზე იმყოფება. ჩადში დაახლოებით 140 განსხვავებული ეთნიკური ჯგუფი ცხოვრობს და გამომდინარე აქედან მათი სამზარეულოც მრავალფეროვანია. ჩადში საკვების ძირითადი ინგრედიენტებია პური, სეზამის მარცვლები, არაქისის კარაქი, ბოსტნეული თევზი და ასე შემდეგ. ბლუმბერგის მიერ განხილული ქვეყნების ათეულში აფრიკის დასავლეთით მდებარე ქვეყანა მალიც მოხვდა, რომლის მთლიანი შიდა პროდუქტი $2384 ერთ სულ მოსახლეზე, მსოფლიო რეიტინგში კი 162 ადგილს იკავებს. მარიამ, საინტერესოა ძირითადად რა პროდუქტებისგან შედგება მათი ყოველდღიური რაციონი, ანუ რა არის მათი მთავარი კერძი? ლევან, როგორც ინტერნეტის წყაროებიდან ვიგებთ, მალის მოსახლეობას უყვარს ბრინჯის კერძები, ყოველდღიური რაციონი კი ბურღულეულისაგან და ბოსტნეულისგან შედგება, როგორც დასაწყისში აღვნიშნეთ ჩვენ. ეს ის პროდუქტებია, რომლებსაც სიღარიბის გამო სხვა ალტერნატივის არარსებობის გამო ირჩევენ, ამიტომაც მათი კვება ერთგვაროვანი, ჯანსაღი და მსუბუქია, რაც მათ ჯანმრთელობაზეც დადებითად აისახება. ლევან, ალბათ დამეთანხმები, რომ ამ მდგომარეობას უხდება ყველაზე მეტად ფრაზა ზოგი ჭირი მარკებელია. ასეა, მაგრამ მე ჩვენი შეჩეული ჭირი მირჩევნია და ჩემი ფავორიტი სამზარეულო მაინც ქართულია. მიუხედავად ყველაფრისა, ასეა ჩემთვის. შემდეგი ქვეყანა კამერუნიც საქართველოზე ღარიბია. მისი მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე $3828 და მსოფლიო რეიტინგში 154 ადგილს იკავებს. აქ ძირითადად ბოსტნეულია გავრცელებული, მათ შორის მანიჰიტო, დიოსკორია, ბრინჯი, ბანანი, კარტოფილი, სიმინდი, ლობიო და ასე შემდეგ. აქვე გეტყვით, რომ ქვეყნის მოსახლეობა 25 მილიონზე მეტია, უმუშევრობის დონე კი 2018 წლის მონაცემებით 3.4%. ანალოგიურია მდგომარეობა განიაშიც, რომლის მთლიანი შიდა პროდუქტი 8519-ია, მსოფლიო რეიტინგში კი რიგით 114 ადგილს იკავებს. რაც შეეხება კვებას, სალათების, პაკეტი და ქათმის ხორცი აქ ყველაზე პოპულარული კერძებია, რომლებიც სიღარიბის მიუხედავად და სანელებლების დახმარებით განსხვავებულად მზადდება და კულინარიის მიმართულებით ქვეყანას საკუთარი ისტორია და რეცეპტებიც აქვს, რომელიც Google-ის დახმარებით შეგიძლიათ თქვენც მომზადოთ. მომდევნო სახელმწიფო კი ტუნისია, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე მდიდარია ერთ სულ მოსახლეზე ჩვენს რეიტინგში $12362. აქ ძირითადად პრიორიტეტს სალათებს ანიჭებენ. ქვეყანა აფრიკის ჩრდილოეთით მდებარეობს, ამიტომ მას ისტორიის განმავლობაში უამრავი დამპყრობელი ჰყავდა, რომლებმაც საკუთარი კვალი დატოვეს კულტურაზე და მათ შორის სამზარეულოზეც. ტუნისური სალათი, მეჩოიას სალათი, ლე ლაბლაბი, ფრიკაზე, კუსკუსი და ასე შემდეგ გემოს ნამდვილად ვერ შევაფასებ, თუმცა საკვების სახელები ფაქტია ძალიან განსხვავებული და ჟღერადია. გეთანხმები. მეექვსე ადგილას კი სიერა ლეონი დასახელდა ქვეყანა, სადაც სასარგებლო წიაღისეულიდან მოიპოვება რკინის, ტუტანის, რუტილის, მადანი, ალმასი და ბოქსიტი. ქვეყანაში ალმასის იმხელა რესურსია, რომ შესაძლოა მდინარე თქვენს სახლთან დიდი ზომის ქვა გამორიყოს, რომლის ფასიც მომავალში დამუშავების შემდეგ 6 ნიშანსაც კი გადასცეს. თუმცა არსებული რესურსის მიუხედავად ის ყველაზე ღარიბ ქვეყნებს შორის სახელდება, სადაც ერთ სულ მოსახლეზე მთლიანი შიდა პროდუქტის მაჩვენებელი $1620 უტოლდება, გლობალურ რეიტინგში კი 117 ადგილს იკავებს. რაც შეეხება საკვებს, ყველაზე პოპულარულია ბრინჯით დამზადებული საკვები და სალათები, დესერტად კი უბრალოდ გამომწვარ ბანანს მიირთმევენ. და ბოლოსთვის ლაოსი, ნიგერია და გვატემალა შემოგინახეთ. სამივე მათგანი განსხვავებულ კონტინენტს ეკუთვნის, ერთი აზიას, მეორე აფრიკას, მესამე კი ცენტრალურ ამერიკას. სხვათა შორის, სამივე მათგანი რეიტინგში წამყვან პოზიციებზეა, რადგან მათი მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე $6, 7 და $8000. ლაოსში უპირატესობას ასევე სალათებს, წვნიანებს და ბოსტნეულს ანიჭებენ. ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი საკვების სახელწოდებებია ლამი, ხაო პიაქსენი, ხაო სოი და ასე შემდეგ. სახელებით არც ნიგერია ჩამორჩება, სადაც შეძლებთ ერთ-ერთი ყველაზე ჯანმრთელი საკვები ეგუსი, ევა აგვენი და ამალა მიირთვათ. და ბოლოს გვატემალა, ცენტრალურ ამერიკაში მყოფი ეგზოტიკური სახელმწიფო, სადაც შეძლებთ დააგემოვნოთ რეგიონისთვის დამახასიათებელი ცხარე საკვები, ჩილე რელენო, პეპიანი, სხვადასხვა სახის ხორცი, ყველი და ბოსტნეული. მოკლედ გადაწყვეტილება მიღებულია პეპიანის, ხაო პიაქსენის, ხაო სოის და სხვა დანარჩენი ინგრედიენტებით მომზადებულ ლანჩზე მივდივართ ყველანი ერთად. მადლობა იმისთვის, რომ საქმიანი დილის მაყურებელს ასეთი არაჩვეულებრივი მენიუს დაგეგმვის შესაძლებლობა მიეცეთ, თუმცა არ ამგონია, რომ ხა თლად ეს სახელები ასე მარტივად დაემახსოვრებინათ და თუ მაინც განსაკუთრებული ინტერესი არსებობს, მაშინ BMT-ის ვებგვერდს უნდა მიეკითხოთ რამდენიმე წუთში და ამ ყველაფერზე ჩვენი ვებგვერდის საშუალებით განახლებული ინფორმაციას მიიღებთ და დამზადების წესისთვის უკვე Google-ს უნდა მიაკითხოთ. მარიამ და ლევანი არ ამგონია, რომ ამაში დაგოხმარონ და რაიმეთი გამოგვადგნენ.
მოკლედ, ახლა უნდა მივხვდეთ სხვა თემებს და შედარებით უფრო დიდარი სამყაროსკენ გადავინაცვლოთ. ბრენდ Z-მა, რომელიც მსოფლიოში ყველაზე ძვირადღირებული ტოპ 65 ბრენდის დასახელებას ახერხებს ყოველწლიურად, წელსაც განაახლა მონაცემები. ელიტურ და ყველაზე დიდი ბრუნვის მქონე სწრაფი კვების და დასაწყისის მწარმოებელ კომპანიებს აფასებს შესაბამისად ამ რეიტინგში და როგორც გამოცემა აღნიშნავს, კვლევაში მოყვანილი ბრენდების საერთო ღირებულება არის $1.4 ტრილიონ. 75-ს ვერ ჩაგეკითხავთ, მაგრამ ათეულის წევრები აი ასე გამოიყურება. Amazon-ი $315 მილიარდ არის ამ რეიტინგში მოხვედრილი ამერიკული კომპანია ონლაინ მომსახურებისა და ზოგადად გაყიდული პროდუქციის მიხედვით მსოფლიო მასშტაბით არის პირველი. ონლაინ პლატფორმა მომხმარებელს 34 კატეგორიის პროდუქციას თავაზობს და მათ შორის არის ელექტრონული წიგნები, ტექნიკა, საბავშვო სათამაშოები, საკვები პროდუქტები, საყოფა ცხოვრების აქონელი, სპორტული ინვენტარი და ასე შემდეგ. სათა ოფისი კი სიეტლში მდებარეობს. კიდევ ერთი კომპანია, რომელიც ამ რეიტინგშია, ეს არის Alibaba Group-ის $321 მილიარდ 250 მილიონი დოლარით. ეს ჩინური კომპანია, რომელიც ასევე ონლაინ ვაჭრობის მიმართულებით მუშაობს და საიტის Alibaba.com-ის მფლობელია. კომპანიის სათა ოფისი კი ხანჩჟოუში არის. კიდევ ერთი McDonald's-ი არის კომპანია ამ რეიტინგში. საერთო მოცულობით $130 მილიარდ 370 მილიონი დოლარით. სწრაფი კვების რესტორნების ქსელი პოპულარულია არა მხოლოდ შეერთებულ შტატებში, არამედ ნებისმიერ ქვეყანაში მსოფლიოში. შემდეგი არის The Home Depot-ი 53 მილიარდ 510 მილიონი დოლარით. ეს ამერიკული სავაჭრო ქსელია, რომელიც მთელ მსოფლიოში ყველაზე დიდია და კომპანია სამშენებლო და სარემონტო მასალების რეალიზაციას ახდენს მსოფლიო მასშტაბით 2144 მაღაზიაში, ჯამში კი 355,000 თანამშრომელი ყავს. Nike-ის საერთო ღირებულება არის 47 მილიარდ 360 მილიონი დოლარი, ამერიკული კომპანიის მიერ შექმნილი სპორტული ტანსაცმელი და ფეხსაცმელი მთელ მსოფლიოშია ცნობილი, საქართველოში საკმაოდ პოპულარულიც. Nike-ის ბრენდით კი არაერთი პოპულარული სპორტსმენი იმოსება და სხვათა შორის ძირითადად სპორტსმენები არიან ხოლმე მისი სახეებით სარეკლამო ბანერებზე. ექსპერტები ამბობენ, რომ მსოფლიოს მასშტაბით კალათბურთელების ფეხსაცმელების 95% სწორედ Nike-ზე მოდის. Louis Vuitton-ი 47 მილიარდ 210 მილიონი დოლარის ღირებულებით, ეს არის ფრანგული მოდის სახლი, სადაც ჩანთები, აქსესუარები, პარფიუმერია და ტანსაცმელი იქნება. Starbucks-ი კიდევ ერთი კომპანია ამ ჩამონათვალიდან 45 მილიარდ 880 მილიონი დოლარით. ამერიკული კომპანია ცნობილია ყავით, რომელსაც ქსელი აქვს მთელ მსოფლიოში. კომპანია სიეტლში 1971 წელს არის დაფუძნებული. Chanel-ი 27 მილიარდი დოლარით პოზიციონირებს ტანსაცმლის აქსესუარების და პარფიუმერიის მწარმოებელი კომპანია. მე-20 საუკუნიდან არის ცნობილი ბრენდი Coco Chanel-მა დააფუძნა და დღეს მდგომარეობით მსოფლიოს მასშტაბით მას 310 ბუტიკი აქვს. Walmart-ი 36 მილიარდ 800 მილიონი დოლარით არის წარმოდგენილი და ეს არის მსოფლიოს მასშტაბით უმსხვილესი საბითუმო და საცალო სავაჭრო ქსელი, რომლის სათავო ოფისიც არკანზასის შტატში მდებარეობს. Hermes-ი 30 მილიარდ 970 მილიონი დოლარით გვხვდება, ფრანგული მოდის სახლი, რომელიც 1827 წელს დაფუძნდა, თავდაპირველად ეკიპირებასა და საცხენოსნო მოწყობილობებს აწარმოებდა, თუმცა ცოტა მოგვიანებით ის შეიცვალა და ამჟამად სუნამოებს ტანსაცმელს, აქსესუარებს ქმნის და საკმაოდ პოპულარულიც არის. მოკლედ ასეთი არის მსოფლიო მასშტაბით ბრენდების ჩამონათვალი, რომელსაც ამ კონკრეტულმა ბრენდ Z-მა მოუყარა თავი, ისევ როგორც ყველა გასული წლის განმავლობაში. ისევ ქართულ რეალობაში დაბრუნების დრო მოდის, ბიზნეს სიახლეები არის ჩვენი შემდეგი კოლაჟი თქვენთვის დაანონსებული და მოკლედ ვიწყებთ. დოლარი გაიაფთა საქართველოს ეროვნული ბანკის მიერ გამოქვეყნებული მონაცემების მიხედვით 4 ივნის 1 ამერიკული დოლარი 2 ლარი და 77 თეთრი ღერს 78-ზე მრგვალდება, ევროს ღირებულება კი 3 ლარზე და 11 თეთრზე შეგვიძლია დავამრგვალოთ. Დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტმა ეროვნული ბანკის საბჭოს წევრების კანდიდატებს პარლამენტში გუშინ მხარი დაუჭირა. საქართველოს მთავრობა გადახდის უნარობის სფეროს მომწესრიგებელ ახალ კანონზე მუშაობას ასრულებს, რომელიც საკანონმდებლო ორგანოს უახლოეს მომავალში წარედგინება.
1,631,603 ლარი მოქალაქეების სასარგებლოდ სამინისტროების წაგებული დავების შესახებ IDFI ასეთ ანგარიშს აქვეყნებს. მათ სასამართლო დავები 89 საჯარო დაწესებულების წინააღმდეგ შეისწავლეს და გაირკვა, რომ მას შემდეგ, რაც მოქალაქეებმა დავები მოიგეს საჯარო დაწესებულებებს, მათ სასარგებლოდ სწორედ ამდენი 1,631,603 ლარის გადახდა დაეკისრათ. თავისუფლების განვითარების ინსტიტუტის ინფორმაციით, კონკრეტული თანამდებობის პირთა დანაშაულის გამო ბიუჯეტი ასობით 1000 ლარს ზარალობს. ჩატარებული კვლევის მიხედვით, რომელიც 2013-2017 წლებს მოიცავს, სტატისტიკა ასე გამოიყურება. ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა განსახლებისა და ლტოლვილთა სამინისტროს შემთხვევაში 831 წაგებული საქმეა. თავდაცვის სამინისტრომ ამ პერიოდში 352 საქმე წააგო, საკპატენტმა 37 საქმე, საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციამ კი 31. პასუხისმგებლობის სახით ყველაზე დიდი რაოდენობის თანხა შინაგან საქმეთა სამინისტროს დაცვის პოლიციას დაეკისრა 188,780 ლარი. 2019 წლის იანვარ-მარტში საქართველოში ექსპორტი 12,8%-ით გაიზარდა, იმპორტი კი 4,7%-ით შემცირდა. ეს აღნიშნული არის საქართველოს პრემიერ-მინისტრის წლიურ ანგარიშში, რომელიც პარლამენტის ბიუროს სხდომას წარედგინება. დოკუმენტში აღნიშნული არის, რომ იმპორტის შემცირების და ექსპორტის ზრდის ტემპის შესაბამისად სავაჭრო ბალანსის გაუმჯობესების ტენდენცია ნარჩუნდება. უარყოფითი სალდოს წილი ბრუნვაში კი არის 6,8%-ით შემცირებული და 41,1% შეადგინა, ხოლო ექსპორტის წილი ბრუნვაში 3,4%-ით გაიზარდა და 29,4%-ით განისაზღვრა. 31 მარტის მდგომარეობით საქართველოს მთავრობის ვალმა მთლიანში და პროდუქტარ მიმართებით 42,2% შეადგინა, მათ შორის საგარეო ვალი არის 34,2%. ამასთან დაკავშირებით პრემიერ-მინისტრის წლიურ ანგარიშში წაიკითხავთ მონაცემებს, რომელიც პარლამენტისთვის უკვე წარდგენილი არის და დოკუმენტში ასევე აღნიშნული არის, რომ 31 მარტის მდგომარეობით საგარეო ვალის პორტფელი მთლიანი მთავრობის ვალის 81%-ს უტოლდება. რესურსის დიდი ნაწილი მიღებულია მრავალმხრივი და ორმხრივი პარტნიორებისაგან პროექტების და პროგრამების დაფინანსებისათვის. აღნიშნული ამ ანგარიში და მითითებულია, რომ მთავრობის ვალის მდგომარეობის ანალიზის შედეგებით მთავრობის ვალის პორტფელი საშუალოვადიან პერიოდში ხელსაყრელ ფინანსურ პარამეტრებს ინარჩუნებს. მთავრობა პენსიის გაზრდას 2020 წელსაც აანონსებს. 2019-20 წლებში პენსიების ზრდისთვის 600 მილიონი ლარი იქნება გამოყოფილი. ამასთან დაკავშირებითაც მამუკა ბახტაძის წლიურ მოხსენებაში ამოიკითხავთ ინფორმაციას. დოკუმენტში კი ნათქვამია, რომ 2019-20 წლებში გათვალისწინებულია პენსიების ზრდა, კერძოდ 2019 წელს ამ მიზნით გათვალისწინებულია 200 მილიონი ლარი, ხოლო 2020 წელს 400 მილიონი ლარი. პენსია საქართველოში 2019 წელს 20 ლარით გაიზარდა და 2020 წელს კი პენსიის ზრდა ასევე 20 ლარით არის დაგეგმილი. საქართველოს მთავრობა გადახდის უნარობის სფეროს მომწესრიგებელ ახალ კანონზე მუშაობას ასრულებს. მამუკა ბახტაძის პირველ წლიურ მოხსენებაში აღნიშნული არის, რომ კანონპროექტით მეტი სტიმული გაჩნდება საწარმოების რეაბილიტაციისათვის, მეტი გარანტიები შეიქმნება ერთი მხრივ კრედიტორებისათვის და მეორეს მხრივ მომავალთა უფლებებისა და კანონიერი ინტერესების უზრუნველსაყოფად. დოკუმენტში ასევე აღნიშნულია, რომ თავად ეს საკანონმდებლო პაკეტი უახლოეს მომავალში პარლამენტსა და მთავრობისთვის იქნება წარდგენილი და მისი მიმართულება უნდა იყოს, რომ შეცვალოს არსებული პრაქტიკა, რომლის პირობებშიც გადახდის უნარობის საქმეთა დიდი ნაწილი გაკოტრებით სრულდება. კანონპროექტთან დაკავშირებით განხორციელდა რეგულირების ზეგავლენის შეფასება, რომლის ფარგლებშიც განხილული იქნება რეგულირების რამდენიმე შესაძლო მოდელი, ხოლო კანონპროექტი კიდევ ერთხელ გაანალიზდა შეფასების ძირითადი მიგნებების ჭრილში, აღნიშნულია მოხსენებაში. სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში 40 მილიონი ლარის დახარჯვაა დაგეგმილი. ეს პროგრამის თაობაზე ისევ პრემიერის წლიურ ანგარიში შეგვიძლია მეტი ინფორმაცია მივიღოთ, რომელიც პარლამენტში იქნება დამატებით განხილული. ამ დოკუმენტში კი წავიკითხავთ, რომ სოფლის მხარდაჭერის პროგრამა 2019 წელს განახლდა, რომელზეც 40 მილიონი ლარის ღირებულების 4833 მცირე ბიუჯეტიანი ინფრასტრუქტურული პროექტი განხორციელდება. მთავრობა განმარტავს, რომ სოფლის მხარდაჭერის პროგრამა
პროგრამის ფარგლებში განსახორციელებელი პროექტები მოსახლეობის უშუალო ჩართულობით არის შერჩეული, რაც მნიშვნელოვანი ნაბიჯი იყო დეცენტრალიზაციისათვის. შეერთებულ შტატებში ვიზის მიღების მსურველებისათვის ახალი რეგულაცია ამოქმედდა. ყველა განცხადებელი ვალდებული არის, რომ წარადგინოს ბოლო 5 წლის განმავლობაში გამოყენებული სოციალური ქსელების მონაცემები, ტელეფონის ნომრები და იმეილები. ახალი წესი წელიწადში დაახლოებით 14,700,000 ადამიანს შეეხება. გამონაკლისი არის მხოლოდ გარკვეული დიპლომატიური მისიების და ოფიციალური ვიზა აპლიკანტებისათვის დაშვება. რეგულაცია ძირითადად შეერთებულ შტატებში სამუშაო და სასწავლებლად წამსვლელი პირებისათვის იმუშავებს. მუდმივად მუშაობთ სკრინინგის მექანიზმების დახვეწაზე, რათა გავაუმჯობესოთ მიგრაციის პროცესები და დავიცვათ ამერიკის მოქალაქეები და ხელი შევუწყოთ ლეგიტიმურ მოგზაურობას, ნათქვამია სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ გავრცელებულ განცხადებაში. აზერბაიჯანმა Boeing 737 MAX 8-ის შესყიდვაზე თქვა უარი. ეს ინფორმაცია აზერბაიჯანის ავიახაზებმა თავად გაავრცელა. ხელმოწერილი კონტრაქტის მიხედვით აზერბაიჯანულ ავიაკომპანიას Boeing-ისაგან 10 ასეთი ახალი თვითმფრინავი უნდა ეყიდა. კონტრაქტის გაწყვეტის მიზნად კი Boeing 737 MAX 8-ის ტექნიკური გაუმართლობა დასახელდა. იაპონიის საფონდო ბირჟებზე სავაჭრო კვირა წაგებით დაიწყო. Nikkei 225-ის ინდექსი ორშაბათის ვაჭრობის შემდეგ 1%-ით დაეცა და შეადგინა დაახლოებით 20,394,000 პუნქტი. Topix ინდექსიც ასევე 1%-ით არის დაწეული და 1497 პუნქტს აფიქსირებს. დაახლოებით მსგავსი კლება ჰქონდა Topix-მალ ინდექსსაც. საფონდო ბირჟაზე წაგების ერთ-ერთ მთავარ მოტივად კი ექსპერტები შტატებსა და ჩინეთის სავაჭრო კონფლიქტს ასახელებენ. განმარტავენ, რომ ორი დიდი ეკონომიკის მქონე ქვეყნის მწვავე დამოკიდებულება ერთმანეთთან ტოკიოს საფონდო ბირჟაზე ნეგატიურად მოქმედებს, რასაც გასულ კვირას შტატების მექსიკის სავაჭრო სანქციების დაემატა. მათივე შეფასებით მსგავსი კრიზისული მდგომარეობა გადამდებია, რაც ინვესტორებში არასტაბილურობის განცდას იწვევს. როგორც დაგვირდით, ჩვენც ვაგრძელებთ თავის მხრივ ამერიკა-ჩინეთის სავაჭრო ომზე აქტიურად თვალისდევნებას, გამომდინარე იქიდან, რომ ის უდიდეს გავლენას ახდენს გლობალურ ეკონომიკაზე და მათ შორის საქართველოსაც. ამის მაგალითი თუნდაც გამყარებული დოლარიც არის რაღაც ნაწილში. ლევან თაღიაშვილი გვერდება კვლავ ახლა სიახლეებით, რომელიც ბოლო პერიოდში მოხდა და საინტერესო იქნება მორგან სტენლის კვლევების პროგნოზით, რომელიც ასევე საერთაშორისო ეკონომიკურ პროგნოზებს ეხება. ლევან, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. კიდევ ერთხელ დილამშვიდობის, ანა მივესალმები ისევ ჩვენ მაყურებელს. ჩინეთსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის სავაჭრო ომი 2018 წლის 6 ივლისიდან მიმდინარეობს. მალე შესრულდება 1 წელი მას შემდეგ, რაც დონალდ ტრამპის ადმინისტრაციამ პირველი სავაჭრო ტარიფები დაუწესა ჩინეთს, თუმცა შედეგად ასეულობით $1 მილიარდზე დაწესებული ტარიფები, გლობალური ეკონომიკის შემცირება, არასტაბილური პოლიტიკური გარემო, ასევე არასტაბილური ბირჟები და ორ ზესახელმწიფოს შორის ისეთი დაპირისპირებაც კი მივიღეთ, როდესაც ფილმ შურის მაძიებლების ბოლო ნაწილის ჩვენება ჩინეთში სწორედ სავაჭრო ომის გამო არ მოხდა. ერთადერთი რითიც თავი შეგვიძლია დავიმშვიდოთ, არსებული სიტუაციით გაიაფებული ნავთობის ფასია. თუმცა ლარის კურსისა და ინფლაციის გამო ამით სარგებლის მიღებას მაინც ვერ ვახერხებთ. როგორც CNBC წერს, მსოფლიოს მასშტაბით ინვესტორები ძალიან ცუდ მდგომარეობაში არიან და მათ მარტივი მიზეზების გამო უბრალოდ აღარ სურთ ინვესტიციების განხორციელება და შესაბამისად არსებობს ვარაუდი, რომ ამ ყველაფერმა შესაძლოა გლობალური რეცესია გამოიწვიოს. უფრო კონკრეტულად რომ ვისაუბროთ, მორგან სტენლიმ დადო დასკვნა, რომლის მიხედვითაც ინვესტორები სავაჭრო ომის გამო გამოვო მდგომარეობაში არიან ჩავარდნილები და ამ ყველაფერმა მორიგი ეკონომიკური კრიზისის შესაძლოა 1 წელზე ნაკლებ დროშიც კი გამოიწვიოს. აქვე შეგახსენებთ, რომ გლობალური ეკონომიკის შემცირებას IMF-ის ხელმძღვანელიც კრისტიან ლაგარდიც ვარაუდობდა, როდესაც რამდენიმე თვის წინ საერთაშორისო სავალუტო ფონდმა 0,2%-ით შეამცირა გლობალური ეკონომიკური ზრდის პროგნოზი. რაც შეეხება მექსიკას, თეთრი სახლის ლიდერი ამჯერად მექსიკიდან ამერიკული კომპანიების გაწვევით იმუქრება. დონალდ ტრამპის განცხადებით, იმ შემთხვევაში თუ ოფიციალური მეხიკო არალეგალური მიგრაციის შესაჩერებლად რადიკალურ ზომებს არ მიიღებს, ვაშინგტონი ლათინური ამერიკის სახელმწიფოდან ფირმებს უკან გაიწვევს. გასულ კვირას ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა არალეგალური მიგრაციის გამო მექსიკისთვის საბაჟო გადასახადის გაძვირების გადაწყვეტილება მიიღო. როგორც თეთრი სახლის მიერ გავრცელებულ განცხადებაში იყო ნათქვამი, მექსიკიდან შტატებში იმპორტირებულ ყველა სახის პროდუქციაზე საბაჟო მოსაკრებელი 5%-ული პუნქტით გაიზრდება. ამ განცხადების გაკეთებისთანავე ბუნებრივია დაეცა მექსიკური პესოს ღირებულება და ფაქტია ეს ყველაფერი ინვესტორებისთვის ბოლო წვეთი აღმოჩნდა. აქვე შეგახსენებთ, რომ მექსიკა შეერთებული შტატებისთვის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი სავაჭრო პარტნიორია და 2019 წლის პირველ კვარტალში მათი სავაჭრო
რომ ბრუნვა 150 მილიარდ დოლარზე მეტი იყო. მადლობა ლევან, ტრადიციულად საინტერესო მიმოხილვისათვის და მაქვს დიდი ეჭვი რომ ეს თემა არ სრულდება და კიდევ ბევრჯერ გვექნება ამაზე მიმოხილვები. ახლა უკვე დრო არის რომ ამინდის პროგნოზსაც გავეცნოთ. გარემოს ეროვნული სააგენტო გვაწვდის ტრადიციულად ინფორმაციას და მათი ცნობის მიხედვით ამინდი განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი, შედარებით გრილი და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. საქართველოში მოსალოდნელია პრობლემების მომატება. გადაცემის სპონსორია ნოვა. ორასამდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. ოჯახურ შეკრებებს მიზეზი არ სჭირდება. Silk Plus-ი მთელი ოჯახისთვის. Silk TV-ის ყველა არხი, უსასრულო სასაუბრო დრო, SMS-ები და 5 გიგაბაიტი უსწრაფესი მობილური ინტერნეტი Geocell-ის 5 ნომერზე. Silknet-ი. ყველაფერი კავშირშია. ყველაფერი, რაც გიყვარს და რაც შენია. ნამდვილი. ცოცხალი ხილის განუმეორებელი გემო და ნაყინი. ერთდროულად გემრიელი და სასარგებლო. ვიტამინებით მდიდარი ცოცხალი ხილისა და ნაყინის ჰარმონიული შერწყმა. ცოცხალი ხილის ნაყინის უკვე საყვარელი. უნიკალური, დაუვიწყარი და განსაკუთრებული გემოები, რომელსაც ახალი დაემატა. ტყის განუმეორებელი კენკრა. ნაყინი ცოცხალი ხილით. მხოლოდ ბარამბოსგან. ამის ყურება მთელი დღე შემიძლია. სამწუხაროდ ეს რეკლამა მთელი დღე ვერ იქნება, მაგრამ როდესაც ლუდი იდეალურია, 10 წამიც კი საკმარისია. ჰარპი, ნამდვილი ირლანდიული ლუდი გინესისგან. 8 ივნის ვაგონჩენში ჯგუფი მგზავრები ახალი პროგრამით კონცერტის საინფორმაციო მხარდამჭერია TV პირველი სკუპია ვანილის ნაყინი შოკოლადის გრანულებით სკუპი გოგოებისთვის და ბიჭებისთვის სკუპი განსაკუთრებულია მისი ჭიქის ქვედა ნაწილში სათამაშო და კოზი გელოდებათ სკუპი ნაყინი სათამაშოთი რემონტების სეზონი დაიწყო. მოაკითხეთ უმაღლესი ხარისხის სარემონტო მასალებს მოდენაში. კერამიკული ფილები, ბუნებრივი და დეკორატიული ქვები, სააბაზანო ავეჯის ფართო არჩევანი. მოდენა ჯორჯია, მაღალი ხარისხი, მისაღებ ფასად. სლო
სლოტ კლუბების ქსელი 3/7-იანი გთავაზობთ საუკეთესო აპარატებს. ყველაზე მაღალ 20%-იან cashback-ს კლუბის VIP წევრებისთვის. ყოველ სამშაბათს და პარასკევს იმართება 7-იანების ტურნირი. ყოველ 4 შაბათს თამაშდება ფულადი პრიზები, 7 ახალი ავტომობილი და სუპერპრიზი Toyota Prado. სრული საპრიზო ფონდი შეადგენს 1.221.000 ლარს. სლოტ კლუბების ქსელი 3/7-იანი. დღეს იმდენი საქმეა. ახლა ფაღარათი ძალიან უდროა. მიიღეთ იმოდიუმი. იმოდიუმის სულ 2 კაფსულა ხელს უწყობს ფაღარათის შეწყვეტას. იმოდიუმი. სულ 2 კაფსულა ფაღარათის დროს. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდით იმოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. პროფესიონალი სამუშაო ხელსაწყოები. ინკკო, შექმენი სამყარო შენივე ხელით. როდესაც თქვენი პატარა კოტრიალობს და დაღოხავს, საფენი რთული ჩასაცმელია. პამპერსის ტრუსები ბავშვის წელს ყველა მხრიდან ერგება. ადვილი ჩასაცმელია და თქვენს პატარას სიმშრალეს 12 საათამდე უნარჩუნებს, რამდენიც არ უნდა იხოხოს. პამპერსის ტრუსები, სიყვარულის, ძილისა და თამაშისათვის. პამპერსი თავისი ხარისხით ნომერ პირველი ბრენდია საქართველოში და მას შესანიშნავი სიახლე აქვს. პამპერსის ადვილად ჩასაცმელი საფენი ტრუსი. თავად სცადეთ რამდენად მარტივი და კომფორტულია. იმოგზაურეთ სიყვარულით. Love Travel-თან ერთად. 11 ივნისი ოპერისა და ბალეტის თეატრი რადიო ჰოლდინგი ფორტუნა წარმოგიდგენთ წლის მთავარ მუსიკალურ მოვლენას ოქროს ტალღა სპეციალური სტუმარი მარკ მარტელი ეძღვნება Queens. ბილეთები იყიდება TKG-ზე და თეატრის სალაროში. ავერსი გთავაზობთ განსაკუთრებულ ფასებს საბავშვო პროდუქციაზე. პამპერსის საფენი 25 ლარი და 90 თეთრი. კამბებე საფენი 11 ლარი და 95 თეთრი. ჰაგისის საფენი Elite Soft 34 ლარი და 90 თეთრი. აგრეთვე ბიბესტის, პიკოლას და ჩიკოვიტას საფენები 20%-იანი ფასდაკლებით, ხოლო კომილის და ლიბეროს საფენები 25%-იანი ფასდაკლებით. ლეკვი და მათი ტექნოლოგიების მოყვარული დედა ბიგლი. 3 მობილური, 4 სათვალე და 3 პულტია ლუნას ანგარიშზე. როგორ შეითავსა ერთდროულად კინოლოგობა და ბებიობა პოლიტოლოგმა ხათუნა ლაგაზიძემ. მე ვარ ხათუნა ბებო. 22 წყვილი თათი რუბრიკაში ჩვენი 4 ფეხა მეგობრები. რას ირჩევს საცობებით გადატვირთული თბილისი? 2 ბორბლიანი ტრანსპორტი 4 ბორბლიანის წინააღმდეგ. სკუტერის მოყვარულები გრანდიოზული შეკრების მზადებაში. სახელით პირველი მერცხლები და დევიზით მთელი ქალაქი ჩვენ ვიქნებით, 2 ბორბლიანები სვლელობას გეგმავენ. ორბელიანის მოედნის რეაბილიტაცია დასრულდა. რა შეიცვალა, რა აშენდა, როგორ მოეწყო მიმდებარე ქუჩები და როგორ გამოიყურება კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები ორბელიანზე. ნახეთ პირველამდე პირდაპირ ეთერში. ქუთაისის საკრებულოს სკანდალურმა დეპუტატმა გადადგომა გადაიფიქრა. სიძულვილის ენით მოსაუბრე ნანა კოსტავა საკრებულოდან წასვლას არაპირებს. მე მგონი დავრჩები საკრებულოში არ დამტოვებ. ყველა მეუბნება რომ შეცდომა ვის არ დაუშვია გოგო რა შვები არ მიგვატოვო შენი მართალი სიტყვა გაგვაგონა ძალიან ცუდად გამომივიდა კი ბატონო ვაღიარებ. ვის ვირჩევთ პარლამენტსა და საკრებულოებში და როგორი უნდა იყოს საზოგადოების რეაქცია, როცა ნებისმიერი პოლიტიკური ჯგუფის წევრი, საჯარო პირი, გარდაცვლილი ახალგაზრდების ტრაგედიაზე მათი ოჯახის წევრებს ნიშნის მოგებით ესაუბრება. მე მასთან ერთად ნამდვილად არ ვაპირებ მუშაობას საკრებულოში, იმ ფორმატში ჩვენ ფრაქციაში ერთად ვიყავით, ვართ, თუმცა მე ვფიქრობ, რომ იმ ფრაქციაში აღარ გავაგრძელებ მასთან ერთად მუშაობას. რეაქციაში საღამოს 8-ზე რატომ გვიბედავენ საჯარო მოხელეები სიძულვილის ენით საუბარს.
ყვირას მთაწმინდის არჩევნებია, ვის დარჩება გამარჯვება მეორე ტურში, ლადო კახაძეს თუ შალვა შალგულიძეს. ოცნების ფავორიტი აცხადებს, რომ დებატზე მხოლოდ საზოგადოებრივ მაუწყებელზე წავა. არ მიმაჩნია სწორად ერთი და იგივე ოპონენტთან, ერთი და იგივე საკითხზე რამდენიმე დებატის გამართვა. ამისი არც დრო არის, თუ საზოგადოებრივ მაუწყებლის მზაობაც იქნება, ვეპატიჟები ყველა ტელეარხს, ყველა ჟურნალისტს იმ სივრცეში მათ მიერ დასმული ნებისმიერი კითხვა პასუხგაცემული იქნება დებატის ფორმატში. პირადად კახაძის თუ ოცნების გაუგებარი გადაწყვეტილება უარი უთხრას ყველა არხს დისკუსიაზე და ის მხოლოდ საზოგადოებრივ მაუწყებელზე შედგეს. რეაქცია პოლიტიკური გავლენების მიღმა კიდევ ერთხელ სთავაზობს ორივე კანდიდატს დებატს დღეს საღამოს პირდაპირ ეთერში. მოხდება თუ არა ოპონენტების წინასაარჩევნო შეხვედრა სტუდიაში. ბატონი ანზორ ბიცაძე. ნინო ბურჯანაძის ვაჟი აქტიურ პოლიტიკაში მოდის. საკუთარ პოლიტიკურ გეგმებზე ის დღეს რეაქციაში ისაუბრებს. მაქსიმუმს გავაკეთებ და პარტიულ ცხოვრებაშიც, პოლიტიკურ ცხოვრებაშიც დღეს დადგა დრო, როდესაც ყველამის უნდა გააკეთოს რაც შეუძლია და მინდა გავამხნევო ჩვენი მხარდაჭერები და მინდა გითხრათ რომ გამარჯვება დაიწყო დღეს. რა შანსები აქვს ქართულ პოლიტიკაში ნინო ბურჯანაძის უფროს ვაჟს, რომელიც 2011 წლის საპროტესტო მოძრაობის ერთ-ერთი ორგანიზატორი და სკანდალური ფარული ჩანაწერის მთავარი ფიგურანტი გახლდათ. როგორია ანზორ ბიცაძის პოლიტიკური გემოვნება, ევროპა თუ რუსეთი? საღამოს 8-ზე TV პირველზე რეაქციის დროა. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. ერთ თბილისზე საუბრით უნდა განვაგრძოთ გადაცემა, არც დიდი ხნის ისტორიის მატარებელია ეს კომპანია, თუმცა ბაზარზე ფეხი მყარად აქვს მოკიდებული. მაშინ, როდესაც 5 წლის წინ $5,000 ინვესტიციით დაწყებული ბიზნესი არარეალურად ეჩვენებოდა, დღეს პირველი ბიზნეს კონსიერჟ კომპანია, რომელიც თანამედროვე საქმიანი ადამიანების და კომპანიებისათვის საჭირო ფაქტობრივად ყველა სახის მომსახურებას აერთიანებს. კომპანიის ძირითად მიმართულებებზე სასაუბროდ ნინო ლონგურაშვილი კომპანიის დამფუძნებლებთან ერთად გვერდება. ნინო დილომშვიდობისა და მივესალმებით. დილომშვიდობის ანა, მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენ მაყურებელს და უკვე ჩვენთან ერთად არიან სტუმრები და მათთან ერთად საუბარს ზუსტად 1 წუთში განვაგრძობ, იქამდე მოკლედ. მეც მივაწვდი მაყურებელს ინფორმაციას კონსიერჟზე, რომელიც ბიზნესის კომფორტს წარმოადგენს და კონსიერჟული მომსახურება, რომელსაც კონსიერჟ თბილისი სთავაზობს კომპანიებს, მოიცავს სტუმრის ვიზიტის დაგეგმვასა და განხორციელებას, ასევე ღონისძიებების ორგანიზებას, დიდი კომპანიებისათვის ყოველდღიური ლოჯისტიკის მოგვარებას, რაც დამკვეთებს ყოველგვარი ზედმეტი საფიქრალისგან ათავისუფლებს. არ ვიცი ჩვენთვის მათ ახლა რისი შემოთავაზება შეუძლიათ, მაგრამ დარწმუნებული ვარ რომ ამასაც მოიფიქრებენ. აი მაგალითად გადაცემაში სტუმრის მასპინძლობა თუ არის თქვენ საქმიანობაში ერთ-ერთი შემავალი მხარე. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. პირველ რიგში დილომშვიდობისა, ლიზი ხაბაზიშვილი არის ჩვენთან ერთად, კონსიერჟ თბილისის დამფუძნებელი და აღმასრულებელი დირექტორი და ნინო სხირტლაძე, ასევე კონსიერჟ თბილისის გენერალური დირექტორი. მადლობა კიდევ ერთხელ გადაცემაში მონაწილეობისთვის და მაყურებელს კიდევ ერთხელ ავუხსნათ, რაც გულისხმობს კონსიერჟ თბილისის მომსახურება და ბოლო დროს ერთ-ერთი ყველაზე გახმაურებული ფილმი თუ გახსენდება ეს გრანდ ბუდაპეშტი, იქ ერთ-ერთი ეს მისი გუსტავი თუ სასტუმროში ასახიერებს კონსიერჟის მომსახურებას, თქვენ შემთხვევაში ეს ფარგლებს ცდება სასტუმროს კონსიერჟების ფარგლებს და რას წარმოადგენს კონსიერჟ თბილისი დღეს? მოგესალმებით, პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. მოკლედ მოგახსენებთ, რას წარმოადგენს კონსიერჟი. კონსიერჟი ეს არის ექსპერტი, ადამიანი ექსპერტი, რომელიც ძალიან კარგად იცის თქვენი მოთხოვნების და სურვილების შესახებს. ის ცდილობს, რომ მაქსიმალურად მეტი დრო გამოგინთავისუფლოთ და თქვენ დაუთმოთ ეს დრო საყვარელ ადამიანებს და საქმეს. სწორედ ეს იყო შემართება, რამაც 2014 წელს მომცა мотиваცია, რომ შემექმნა ეს კომპანია, რომელიც ქართულ ბაზარს შესთავაზებდა მაღალი ხარისხის
ხარისხის მომსახურებას, აბსოლუტურად კლიენტზე მორგებულს და აბსოლუტურად კომპლექსურს. ანუ მე პირობითად მომინდეს და დაგეგმვა, გაფრენა, ფრენების ჩვენება და ასე ამ ყველაფერში თქვენ გირეკავთ, გიკავშირდებით და კონსიერჟ თბილისი ყველანაირ მომსახურებას მიწევს. კონსიერჟ თბილისის მომსახურება არის ძალიან კომპლექსური, როგორც ლიზი მახსენა და ამასთანავე ძალიან ინდივიდუალური. მუშაობთ სამი ძირითადი მიმართულებით. პირველი და ერთ-ერთი ყველაზე მთავარი არის ბიზნეს კონსიერჟი და ცხოვრების სტილის მართვა, ღონისძიებების ორგანიზება და ტურების დაგეგმვა. ბიზნეს კონსიერჟს ორი სიტყვით შევეხები, ეს პროდუქტი ჩვენ შევქმნით იქიდან გამომდინარე, რომ დავინახეთ საქმიან ადამიანებს ძალიან ბევრი დრო ეხარჯებოდათ ისეთი დეტალების მოგვარებაში, როგორიც არის მაგალითად მნიშვნელოვანი დელეგაციის დახვედრა, მათი გართობა, გამასპინძლება, რაც დამეთანხმებით, რომ არ არის მათი საქმე და შეიძლება რომ სხვა ადამიანი ითავსებდეს. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ დავაგროვეთ ძალიან დიდი გამოცდილება და ცოდნა, თქვით რომ რატომაც არ შევთავაზოთ ესეთი მომსახურება და ამ ხალხს გაუმარტივოთ ცხოვრება, გაუმარტივოთ თავის ბიზნეს მიზნებზე ორიენტირება და სწორედ ამიტომ ჩვენ შევქმნით კონსიერჟი, რომელიც რეალურად არის ბიზნესის მარჯვენა ხელი. რაც შეეხება ღონისძიებებს, აქ ძალიან საინტერესო მიდგომა გვაქვს, ჰარმონიულად გავაერთიანეთ ღონისძიების როგორც შემოქმედებითი ნაწილი, ისე შინაარსობრივი, რადგან იყო ბაზარზე ერთგვარი სიცარიელი ამ ორ სფეროს შორის, როდესაც კომპანიებს ან მხოლოდ ერთი დარგის გაკეთება შეეძლოთ კარგად, მაგალითად შემოქმედებითი ნაწილის და არ შეეძლოთ შინაარსი. ჩვენმა ყველა კლიენტმა იცის, რომ თუ საჭირო არის ჩვენ მათ მისასალმებელ სიტყვასაც დაუწერთ, ბროშურების შინაარსიც ვიზუნებთ და ზოგადად დავეხმარებით ყველანაირი დეტალის მოგვარებაში, რაც კი კონცეპტუალურად უკავშირდება ღონისძიებას და ამიტომ შეუძლიათ უბრალოდ პროფესიონალებს მიენდონ, რადგან ჩვენი გუნდი ძალიან მრავალმხრივი გამოცდილებით არის აი ეს მოსული. მეინტერესებდა, როცა შეგიძლიათ აი ამდენი რამე შეითავსოთ. რამდენი ადამიანისგან არის დაკომპლექტებული კონსიერჟ თბილისი და როგორ რა პროფესიის ადამიანებს აერთიანებს, ასე რომ ვთქვათ, ყველა შემავალი უნდა იყოს როგორც წესი, ხო, როცა აი ამდენ მომსახურებას ერთდროულად შეგიძლია მოემსახურო. ძალიან ლიზი იტყვის პრინციპში. ჩვენი გუნდი შედგება 10 ადამიანისგან, სხვადასხვა პროფილის ადამიანები არიან, გაქვთ გამოცდილება როგორც მარკეტინგში, PR-ში, ასევე ბიზნესში, ინვესტორებთან ურთიერთობის კუთხით, აქვთ გამოცდილება საერთაშორისო ორგანიზაციებთან და კომპანიებთან ურთიერთობისა, ასევე ყავს ახალგაზრდა ბავშვები, რომლებიც ძალიან მოტივირებულები არიან, ჩართულები არიან მაქსიმალურად ამ ყოველდღიურ პროცესებში და იმდენად დიდი არის მოტივაცია და შემართება, რომ ასე ვთქვათ, ყოველგვარი ჩვენი საქმიანობა, ჩვენი ცხოვრების სტილია და ეს ჩვენი ასე ვთქვათ, მიმართულება არის. ჩვენთვის ყველაზე მთავარი რაც არის, ვამბობთ, რომ არ არის გამოსავალი და ყოველთვის ჩვენს კლიენტებს ვთავაზობთ ყოველნაირი ამოცანის ამოხსნას. ლიზი, საინტერესო, ეს იდეა დაიბადა 2014 წელს, მაშინ როცა დაგჭირდა და მივხვდი, რომ ბაზარს სჭირდებოდა აი ასეთი მომსახურება. ეხლა თუ არის, თუ გყავთ კონკურენტი აი ამ მიმართულებით და თუ გყავთ ამ შემთხვევაში როგორი უპირატესობებით და პრივილეგიით სარგებლობს კონსიერჟ თბილისი? იცით რა არის კონსიერჟ თბილისის მომსახურება იმდენად კომპლექსურია და ასევე ინდივიდებზე მორგებული, რომ გამიჭირდება დავასახელო რომელიმე ქართული კომპანია, რომელსაც შეიძლება შევადარო. ამ თქვა რომ გავს მომსახურებას ასე ვთქვათ აწარმოებენ. რიგ შემთხვევაში ის მომსახურება, რომელსაც ჩვენ ვაერთიანებთ, სხვადასხვა ცალკეული კომპანიები ერთი მიმართულებით ავითარებენ და სთავაზობენ მომხმარებლებს. შესაბამისად, ჩვენთან, როდესაც მოდის კლიენტი, აბსოლუტურად ვემსახურებით ერთი სარკმლის პრინციპით და ზუსტად ეს არის ჩვენი განმასხვავებელი ფუნქცია. და ამ 5 წლის მანძილზე რა ის ბაზა როგორ დაგროვდა, რამხელა კომპანიებს აერთიანებს კონსიერჟ თბილისი? ჩვენი მომხმარებლები არიან საკმაოდ დიდი კომპანიები, საერთაშორისო ორგანიზაციები, მაგალითად გამოვყოფდი მსოფლიოში ბლოკჩეინის ინფრასტრუქტურის განმავითარებელ კომპანიას, ასევე ყავს რომელსაც თქვენ ემსახურებთ. რომელსაც ჩვენ ვემსახურებთ. და რა შეუწევთ მომსახურებას, რა სჭირდებათ მათ თქვენგან? დავუმატებ, რომ ძალიან რთული არის ემსახურებოდა ესეთ კომპანიას, იმიტომ რომ არის ფილიალები წარმოდგენილია მსოფლიოს სხვადასხვა ქალაქებში და შესაბამისად ჩვენ მთლიანად უწევთ ბიზნეს კონსიერჟის მომსახურებას. გვაქვს 24 საათიანი ბილეთების მომსახურებაც, ანუ ავიასერვისი და ნებისმიერ მომენტში შეგვიძლია ნებისმიერი მიმართულებით შევთავაზოთ ფრენა, მაგრამ ამის გარდა ყოფილა ისეთი შემთხვევები, როდესაც მაგალითად რიჩარდ ბრენსონისთვის გაგიგზავნია საჩუქარი, იმიტომ რომ ამ კომპანიის ერთ-ერთ დამფუძნებელს უთხოვია რომ საქართველოს წარმოეჩინა საინტერესო კუთხით. არის ძალიან ისეთი შეკითხვები მათი მხრიდან და დავალებები, რომელიც ერთი შეხედვით აბსოლუტურად შეუსრულებელი ჩანს, თუმცა სწორედ აქ არის ჩვენი უპირატესობა, რომ ვართ
მორგებული კლიენტზე და გვაქვს მოქნილობა, რომელსაც გვაძლევს ის ცოდნა და კონტაქტები, რაც თავარია, რომელიც ჩვენ დავაგროვეთ ამ წლების მანძილზე. დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. წარმატებებს ვუსურებ კონსიერჟ თბილისს და როგორც ჩვენი საუბრიდან გაირკვა, გარდა იმისა, რომ საქართველოს ბაზარზე ქართულ კომპანიებს შეუძლიათ, რომ კონსიერჟ თბილისის იმედი ჰქონდათ და ყველანაირ მომსახურებას შესთავაზებმა, ასევე აღმოჩნდა, რომ კონსიერჟ თბილისის საქართველოს ფარგლებს გარეთაც უქმნის ქვეყანას იმიჯს. აი ასეთი გოგოებისგან არის შემდგარი კონსიერჟ თბილისი, ლიზი ხაბაზიშვილი, კონსიერჟ თბილისის დამფუძნებელი და აღმასრულებელი დირექტორი ყავდა სტუმრად და ასევე ნინო სხერტლაძე, კონსიერჟ თბილისის გენერალური დირექტორი. მადლობა მათ სტუმრობისათვის, საინტერესოების გაზიარებისთვის. დარწმუნებული ვარ, რომ BMG-ს მაყურებლებისათვის განსაკუთრებით საინტერესო შეთავაზებებზე მიიღეს დამატებით ინფორმაცია, თუ უკვე გამოცდილება მათთან თანამშრომლობის ჯერ არ ქონიათ. BMG-ს გუნდი კი ყოველდღიურად ჩვენი სატელევიზიო ეთერების საშუალებით სხვადასხვა საინტერესო რეიტინგს გთავაზობთ. დადგა ზაფხულის პირველი თვეც და ტრადიციულად BMG-ს ყველაზე კითხვადი ნიუსებით, ჩართობითა და საინტერესო სტუმრების ანალიტიკით უნდა შევხვდეთ ამ თვესაც. ანუკა ჯოხაძემ ყველაზე პოპულარულ სიახლეებთან ერთად ყველაზე პოპულარული სატელევიზიო პროდუქტები ერთ რეიტინგში შეკრა და დღეს უფრო მეტ დეტალს გაგვაცნობს ანუკა დილამშვიდობის. ანა დილამშვიდობისა. როგორც ჩვენს მაყურებელს გასულ თვეს დავპირდით, ამ თვეში შევახედებთ ჩვენს შიდა სამზარეულოში და მოვუყვებით იმ რიცხვების შესახებ, რომელსაც ყოველდღიურად თვალს ვადევნებთ. დავიწყოთ სატელევიზიო პროდუქტებით, რომელიც ეთერში გასვლის შემდეგ სოციალურ ქსელში იტვირთება. მეათე ადგილს თანაბარი ნახვებით ქართველი სტუდენტების მიერ შექმნილი სოციალური ქსელის დამფუძნებლის ნიკო კვარაცხელიას სტუმრობა და თბილისში მზის ენერგიაზე მომუშავე პირველი სასტუმრო შესახებ სტუმრობა იკავებს. მზის ენერგიაზე მომუშავე სასტუმროს თემამ 4600 ნახვა, 53 გაზიარება და 77 ემოცია დააგროვა. ხოლო რაც შეეხება ფიცის, ახალი სოციალური ქსელით 4600 ადამიანი დაინტერესდა, 92 კი გააზიარა კიდეც. როგორ გავზარდოთ შემოსავლები ბინის Airbnb-ზე გაქირავებით? ამ საკითხით კი 4700 ადამიანი დაინტერესდა. მარიამ ადამიანის სტუმრობა 4700 ნახვასთან ერთად 37 გაზიარება და ამდენივე ემოცია დააგროვა. 4 პრემიერი, 4 ფინანსთა მინისტრი და 6 ეკონომიკის მინისტრი. სწორედ ამდენი ცვლილება განხორციელდა 2012 წლის შემდეგ ქართული ოცნების ეკონომიკურ გუნდში. სალომე მეცხვარიშვილის სიუჟეტმა ამ თემაზე მერვე ადგილი 5200 ნახვით, 25 გაზიარებით და 26 ემოციით დაიკავა. მეშვიდე ადგილზე კი სალომე ჭიპაშვილის სიუჟეტია, რომელიც ბარისახოში ვიზიტისას მომზადდა. სიუჟეტი იქ მდებარე სკოლა-პანსიონზე გვყვება. თემით 6600 ადამიანი დაინტერესდა, ხოლო 62-მა გააზიარა კიდეც. მე-6 ადგილზეა მანენა მანჯგალაძის რუბრიკა საქმიანები. ოკუპაციაზე მოლაპარაკე ღვინის ისტორია 6700 ადამიანის ყურადღება მიიპყრო. საქმიანების რუბრიკის გმირების შესახებ მომზადებულ სიუჟეტს 77 გაზიარება და 90 ემოცია აქვს. ხუთეულს კი ჩვენი პარტნიორების მიერ დასპონსორებული სიუჟეტი იკავებს, რომელიც ნინი ლონგურაშვილმა მოამზადა. წისქვილი ჯგუფის მიერ ღვინის ეზოს ოფიციალურმა გახსნათ 15000 ნახვა, 47 გაზიარება და 91 ემოცია დააგროვა. ანუკა, როგორც ვიცი, მხოლოდ საქართველოში მიმდინარე ამბებით არ ინტერესდება საქმიანი მკითხველი, რომელიც უცხოეთის სიახლეებსაც აქტიურად ადევნებს თვალს. ამ მიმართულებით თუ არის რეიტინგში რომელიმე, ვთქვათ, მასალა მოხვედრილი, რომელსაც უხვად გთავაზობს ხოლმე ასევე BMG? დიახანა, უცხოეთის სიახლეებსაც ადევნებს თვალს BMG-ს ერთგული მაყურებელი, როგორც ჩვენ აღნიშნე, მათგან განსაკუთრებული ინტერესი კი გერმანიაში პირველი ელექტროავტობანის გახსნამ გამოიწვია. მიშა ხაჩიძის სიუჟეტმა, რომელიც გერმანელების ინოვაციურ იდეაზე გვყვება, 15100 ადამიანი დაინტერესდა ამ სიუჟეტით. სიუჟეტს ნახევთან ერთად 47 გაზიარება და 91 ემოცია აქვს. სამეულში კი მესამე ადგილზეა ექიმი ნევროლოგი ზაზა კაცარავას ისტორია. საქმიანების მორიგი გმირის ისტორიამ 17000 ნახვისა და 113 გაზიარების დაგროვება შეძლო. მეორე ადგილზე კი გიორგი ისაკაძის ექსკლუზიური ინტერვიუა ეკონომიკის ყოფილ მინისტრთან გიორგი ქობულიასთან. ინტერვიუს საერთო ჯამში 18000 ნახვა და 25 გაზიარება აქვს. პირველ ადგილზე კი ჩვენი პარტნიორების დასპონსორებული სიუჟეტი მოხდა, საქართველოს ენქას წევრი გახდა. თათია ჩაფიჩაძის მომზადებულმა სიუჟეტმა პირველი ადგილი 37000 ნახვით, 53 გაზიარებით და 259 ემოციით დაიკავა. სატელევიზიო პროდუქტებთან ერთად BMG-ს გუნდი ჩვენი ვებგვერდის საშუალებით ყოველდღიურად ბიზნესისა და ეკონომიკის სიახლეებსაც გაცნობთ. რომელმაც სიახლეებმა გამოიწვია ყველაზე დიდი ინტერესი ჩვენს მკითხველში, ეს კი უკვე ჩვენს მიერ მომზადებულ მცირე ვიდეო კოლაჟში ვნახოთ. 2019 წლის მაისისთვის მონაცემებით BMG-ს ყველაზე კითხვადი სიახლეებია.
ვებგვერდის 6534 მკითხველი დაინტერესდა სიახლით, რომლის მიხედვითაც მართვის მოწმობის აღების მსურველებს თეორიულ გამოცდაზე დარეგისტრირება ელექტრონულად შეეძლებათ. მიუხედავად იმისა, რომ ლარის კურსი მიუახლოვდა 2 ლარსა და 80 თეთრს, ჩვენ ვერ ვხედავთ ინფლაციურ ზეწოლას. საქართველოს ფინანსთა მინისტრის ეს კომენტარი 7356 ადამიანმა წაიკითხა. ეკონომიკის მინისტრის ნათია თურნავას განცხადება APM ტერმინალსის წინასწარი ხელშეკრულების გაუქმების შესახებ ყველაზე კითხვადი სიახლეების ათეულში მერვე ადგილზე 7635 ნახვით მოხვდა. ეს არის კერძო საკუთრება და ამიტომაც გადაურჩა გაკორპუსებას თუ ბეტონიზაციას, რადგან ეს ბიძინა ივანიშვილის საკუთრებაშია. განაცხადა თბილისის მერმა, რა იგეგმება იპოდრომის ტერიტორიაზე, ამ თემით 7828 მკითხველი დაინტერესდა. მე-6 ადგილზეა მამუკა ხაზარაძის რეაქცია. ფოთში ახალი ღრმაწყლოვანი ნავსადგურის მიწის ნაკვეთის სამშენებლოდ გამოყენებისთვის გაცემულ ნებართვაზე. სიახლე 8509 ადამიანმა წაიკითხა. ოჯახში 3 და მეტი მანქანის ფლობისთვის შესაძლოა მოსაკრებელი დააწესონ. 9440 ნახვით მეხუთე ადგილი პარლამენტის გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების კომიტეტის მიერ გამოქვეყნებული ანგარიშიდან ამონარიდმა დაიკავა. არანაკლებ საინტერესო აღმოჩნდა ამერიკის საელჩოს ფულბრაიტის პროგრამაზე გამოცხადებული მიღების შესახებ სიახლე, რომელიც 9758 ადამიანმა წაიკითხა. მასიმო დუტის ოფიციალურმა განცხადებამ კი მესამე ადგილი 10879 ნახვით დაიკავა. კომპანიამ კომენტარი ყალბი პროდუქციის ამოღებასთან დაკავშირებით გააკეთა. ბახმაროს ტერიტორია მთავრობამ ორბი ჯგუფს ერთლარად გადასცა. ეს სიახლე მეორე ადგილზე 10972 ნახვით მოხვდა. რეიტინგის ლიდერი კი მძღოლებისთვის დაწესებული ახალი ჯარიმებია, რომელიც საგზაო წესების დარღვევაზე პარლამენტმა 86 ხმით დაამტკიცა. 13622 ადამიანი დაინტერესდა აღნიშნული სიახლით. გადაცემის სპონსორია ნოვა, 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. Online shopping-ის სრულყოფილი გამოცდილება მთელი საქართველოს მასშტაბით. ბრენდი, შენთან სურვილის სისწრაფით. სიახლე გალფში. განახლებული ეკომეგობრული საწვავი G4C Green Booster-ის დანამატით. მისი უნიკალური ფორმულა მნიშვნელოვნად ამცირებს მავნე ნივთიერებების გამოყოფას ჰაერში. ჩვეულებრივი საწვავისგან განსხვავებით G4C ზრდის განვლილ მანძილს. შესაბამისად ამცირებს ხარჯს საწვავზე, ეფექტურად ასუფთავებს ძრავს ნადებისგან და ამცირებს წვეთას. გადადი G4-ზე, მხოლოდ გალფის ქსელში. ახლა ფაღარათი ძალიან უძროა. მიიღეთ იმოდიუმი. იმოდიუმის სულ 2 კაფსულა ხელს უწყობს ფაღარათის შეწყვეტას. იმოდიუმი სულ 2 კაფსულა ფაღარათის დროს. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას გვერდით მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. ფინას ბიჭებზე პრინციპულად არ ვაქირავებ. რამდენჯერ გვსმენი? თავი ისე იგრძენი, როგორც საკუთარ სახლში. ავეჯი ძველია არ გადაადგილო. ჭურჭელს გავფრთხილდი. ეს ნახატი სამი თაობა აკიდია. ერთადერთი ადგილი, სადაც შეგიძლია იგრძნო თავი საკუთარ სახლში, არის შენი საკუთარი სახლი. საქართველოს ბანკის სპეციალური იპოთეკური სესხით ჩემი პირველი სახლი მოიწყო კუთხე შენგემოზე, რადგან არ არსებობს ადგილი, სადაც იგრძნობ თავს ისე, როგორც საკუთარ სახლში. ისარგებლე სპეციალური იპოთეკური სესხით ლარჩი 7%-ში 2 წელი ფიქსირებულად ეფექტური 8.77%-დან და შეიძინებინა ქირის ფასად. ამ ზაფხულს ჩემთვის ყველაფერი საუკეთესო მინდა. დავიყენებ პანტენის მკვებავი კოქტეილის სერიას, რომ ზაფხულს ძლიერად შევხვდე. პანტენი მკვებავი კოქტეილი პროვინაზავით, ანტიოქსიდანტებით და ლიპიდებით აღწევს თქვენს თმაში. 100%-ით უფრო ძლიერი თმა.
აღმოაჩინე შენი თმის ძალა პანტენის მკვებავი კოქტეილით. ეწვიეთ ევროპული ცივილიზაციის აკვანს, მზის, ზღვის და სიყვარულის კუნძულ კრეტას. აქ თქვენგელით დაუვიწყარი ემოციები, ულამაზესი სანაპიროები და აქტიური ღამის ცხოვრება. გეძლევათ უნიკალური შანსი ერთდღიანი ექსკურსიით მოინახულოთ კუნძული სანტორინი. 64 დედამიწაზე, თეთრი შენობებით, ლურჯი გუმბათებითა და ფირუზის ფერისხმით. დაუვიწყარი 10 დღე კუნძულ კრეტაზე. საგზურების ღირებულება 1000 ლარიდან. პირდაპირ რეისები 17 ივნისიდან თბილისი ჰერაკლიონი, ავიაკომპანია ელინეარით. მუზენიდის ტრეველი, მთელი საბერძნეთი მხოლოდ თქვენთვის. მიუხედავად იმისა, რომ შენ გსურს ყოველდღიურ ცხოვრებაში ყველაფერი ისე იყოს, როგორც შენ მინდა, ზოგჯერ არჩევანის გაკეთება გიწევს. Always Platinum-ის ახალი თაობის საფრენი გამოირჩევა დაუჯერებელი სირბილით და სრულყოფილი დაცვით გაჟონისგან. 1000-მდე მიკრობალიში ორივე მხარეს. ნომერ პირველი Always-ი, დაცვა და სირბილე. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად. ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total აერთიანებს ორ ბუნებრივ კომპონენტს, ცინკს და არგინინს. იბრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ღრძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში. იმისთვის, რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. ახალი Colgate Total უზრუნველყოფს მინანქრის აქტიურ დაცვას, პირის ღრუდან არასასიამოვნო სულის მომენტალურ ნეიტრალიზაციას და ებრძვის კბილების მომატებულ მგრძნობელობას. ახალი Colgate Total მოწინავე ფორმულა მთელი პირის ღრუს ჯანმრთელობისთვის. კბილეული ჩემს სახლში ყოველთვისაა. ამიტომ ჩემთვის მნიშვნელოვანია ის არა მარტო გემრიელი, არამედ ჯანსაღიც იყოს. როცა ჩემი შვილები სანდომის კბილეულს მიირთმევენ, შვიდად ვარ, რადგან ვიცი, რომ ის ყოველთვის ახალი და ეკოლოგიურად სუფთაა. სანდომი ფართო ასორტიმენტს გვთავაზობს და არჩევანშიც არ ვარ შეზღუდული. სანდომი, ბრენდი, რომელსაც ვენდობი. ათი ლეკვი და მათი ტექნოლოგიების მოყვარული დედა ბიგლი. 3 მობილური, 4 საფრთხე და 3 პულტია ლუნას ანგარიშზე. როგორ შეითავსა ერთდროულად კინოლოგობა და ბებიობა პოლიტოლოგმა ხათუნა ლაგაზიძემ. მე ვარ ხათუნა ბებო. 22 წყვილი თათი რუბრიკაში ჩვენი 4 ფეხა მეგობრები. რას ირჩევს საცობებით გადატვირთული თბილისი? 2 ბორბლიანი ტრანსპორტი 4 ბორბლიანის წინააღმდეგ. სკუტერის მოყვარულები გრანდიოზული შეკრების მზადებაში. სახელით პირველი მერცხლები და დევიზით მთელი ქალაქი ჩვენ ვიქნებით, 2 ბორბლიანები სვლელობას გეგმავენ. ორბელიანის მოედნის რეაბილიტაცია დასრულდა. რა შეიცვალა, რა აშენდა, როგორ მოეწყო მიმდებარე ქუჩები და როგორ გამოიყურება კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები ორბელიანზე. ნახეთ პირველამდე პირდაპირ ეთერში. ქუთაისის საკრებულო სკანდალურმა დეპუტატმა გადადგომა გადაიფიქრა. სიძულვილის ენით მოსაუბრე ნანა კოსტავა საკრებულოდან წასვლას არაპირებს. მე მგონი დავჩები საკრებულოში არ დამტოვებ. ყველა მეუბნება რომ შეცდომა ვის არ დაუშვია გოგო რა შვები არ მიგვატოვო შენი მართალი სიტყვა გაგვაგონა ძალიან ცუდად გამომივიდა. კი ბატონო ვაღიარებ. ვის ვირჩევთ პარლამენტსა და საკრებულოებში და როგორი უნდა იყოს საზოგადოების რეაქცია, როცა ნებისმიერი პოლიტიკური ჯგუფის წევრი, საჯარო პირი, გარდაცვლილი ახალგაზრდების ტრაგედიაზე მათი ოჯახის წევრებს ნიშნის მოგებით ესაუბრება. მე მასთან ერთად ნამდვილად არ ვაპირებ მუშაობას საკრებულოში, იმ ფორმატში ჩვენ ფრაქციაში ერთად ვიყავით, ვართ, თუმცა მე ვფიქრობ, რომ იმ ფრაქციაში აღარ გავაგრძელებ მასთან ერთად მუშაობას. რეაქციაში საღამოს 8-ზე რატომ გვიბედავენ საჯარო მოხელეები სიძულვილის ენით საუბარს.
კვირას მთაწმინდის არჩევნებია, ვის დარჩება გამარჯვება მეორე ტურში, ლადო კახაძეს თუ შალვა შალგულიძეს. ოცნების ფავორიტი აცხადებს, რომ დებატზე მხოლოდ საზოგადოებრივ მაუწყებელზე წავა. არ მიმაჩნია სწორად ერთი და იგივე ოპონენტთან, ერთი და იგივე საკითხზე რამდენიმე დებატის გამართვა. ამისი არც დრო არის, თუ საზოგადოებრივი მაუწყებლის მზაობაც იქნება, ვეპატიჟები ყველა ტელეარხს, ყველა ჟურნალისტს იმ სივრცეში მათ მიერ დასმული ნებისმიერი კითხვა პასუხისმგებელი იქნება დებატის ფორმატში. პირადად კახაძის თუ ოცნების გაუგებარი გადაწყვეტილება უარი უთხრას ყველა არხს დისკუსიაზე და ის მხოლოდ საზოგადოებრივ მაუწყებელზე შედგეს. რეაქცია პოლიტიკური გავლენების მიღმა კიდევ ერთხელ სთავაზობს ორივე კანდიდატს დებატს დღეს საღამოს პირდაპირ ეთერში. მოხდება თუ არა ოპონენტების წინა საარჩევნო შეხვედრა სტუდიაში. ბატონი ანზორ ბიცაძე. ნინო ბურჯანაძის ვაჟი აქტიურ პოლიტიკაში მოდის. საკუთარ პოლიტიკურ გეგმებზე ის დღეს რეაქციაში ისაუბრებს. მაქსიმუმს გავაკეთებ პარტიულ ცხოვრებაშიც, პოლიტიკურ ცხოვრებაშიც დღეს დადგა, როდესაც ყველამის უნდა გააკეთოს რაც შეუძლია და მინდა გავამხნევო ჩვენი მხარდაჭერები და მინდა გითხრათ რომ გამარჯვება დაიწყო დღეს. რა შანსები აქვს ქართულ პოლიტიკაში ნინო ბურჯანაძის უფროს ვაჟს, რომელიც 2011 წლის საპროტესტო მოძრაობის ერთ-ერთი ორგანიზატორი და სკანდალური ფარული ჩანაწერის მთავარი ფიგურანტი გახლდათ. როგორია ანზორ ბიცაძის პოლიტიკური გემოვნება, ევროპა თუ რუსეთი? საღამოს 8-ზე TV პირველზე რეაქციის დროა. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. საქართველოს პარლამენტში სემეკის 2018 წლის ანგარიშის განხილვა შედგა. მარეგულირებელი კომისიის თავმჯდომარემ დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის ხდომაზე ენერგოსექტორში არსებულ გამოწვევებზე ისაუბრა, რაც იმპორტირებული ელექტროენერგიის ზრდას უკავშირდება. სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში 40 მილიონი ლარის დახარჯვაა დაგეგმილი. მთავრობა პენსიის გაზრდას 2020 წელსაც აანონსებს. 2019-20 წლების პერიოდში პენსიების ზრდისათვის 600 მილიონი ლარი დაიხარჯება. შემოსავლების სამსახურის მიერ მოწოდებული ინფორმაციით BMG-სათვის საქართველოს საბაჟო ტერიტორიაზე შემოტანილი სამშენებლო პროდუქტებიდან უკან 47.000-მდე კილოგრამი ცემენტი, 11.000-მდე კილო პლასტმასის მილები, 1 ტონაზე მეტი არმატურა და 39.000-მდე კილოგრამი ელექტროკაბელებია გაბრუნებული. ამასთან შემოსავლების სამსახურის საბაჟო დეპარტამენტის მიერ განხორციელდა განკარგვის ღონისძიება 407.000 კილოგრამ ცემენტზე. ეს კი იმას ნიშნავს, რომ პროდუქცია ან ჩამოერთვა ბიზნეს ოპერატორს ან გადაეცა სახელმწიფოს და ასე შემდეგ. უწყების მიერ BMG-სათვის გამოგზავნილ წერილში აღნიშნულია, რომ 15 იანვრიდან აპრილის ჩათვლით შემოწმდა საბაჟო გამშვები პუნქტებიდან შემოსული 758 სამშენებლო პროდუქტის ტექნიკური დოკუმენტაცია. შედეგად არმატურის 47 შემოწმებული დოკუმენტიდან ნახევარზე მეტი, 24 არის დახარვეზებული, ელექტროკაბელების 264 შემოწმებული დოკუმენტაციიდან 99 დახარვეზებულია და პლასტმასის მილის 431 შემოწმებული დოკუმენტაციიდან დახარვეზებულია 49. ყველაზე ნაკლები შემოწმება დახარვეზებაც ცემენტში არის 14 შემოწმებული დოკუმენტიდან 2-ზე არის ხარვეზე აღმოჩენილი. შემოწმების შედეგად ასევე დაფიქსირდა დოკუმენტური შეუსაბამობები, რომლებიც ბიზნეს ოპერატორებმა გამოასწორეს სააგენტოს სპეციალისტების მიერ მითითებულ ვადაში. უნდა აღინიშნოს, რომ რეგლამენტის ამოქმედებამდე მის ძალაში შესვლას ყველაზე მეტად ცემენტისა და არმატურის წარმოებლები ითხოვდნენ.
რუსთავის ფოლეთში არსებულ მონაცემებთან დაკავშირებით ჯერჯერობით კომენტარს BMG-თან არ აკეთებენ. ჰაიდელბერგ ცემენტში კი ამბობენ, რომ ისინი ბაზარზე დაკვირვებას აგრძელებენ, თუმცა კონტროლის მექანიზმებით არც ისე კმაყოფილები არიან. აღნიშნავენ, რომ მათ ჩაატარეს ცემენტის ხარისხის შემოწმება პირველ კვარტალში და შედეგები არ იყო სახარბიელო. მიუხედავად იმისა, რომ რეგლამენტი ამ დროს უკვე ამოქმედებული იყო. ჩვენ დავახა გასაკუთრებული რამვიდან იმის შემდეგ რაც ამოქმედა ეს კანონი განაცხადა აუცილებლია დიდად ასთან ძირ წარმოებლების შემცირების შესახებ თუ ჩვენ შემდეგს ვაკეთებთ ცენტრალურ კომარაზე დავიტანს და კონკრეტულ მაჩვენებელს შესაბამისად შეფასებული ეს მასად რომელსაც შემთხვევაში ცენტრალურ დავაქმნათ უნდა შეესაბამებოს ამ კონკრეტულ ნორმას და სტანდარტებს, რაც ხშირ შემთხვევაში ნამდვილად არ არის. საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის თავმჯდომარის ირინა მილორავას განცხადებით, ბუნებრივი გაზის ტარიფის ზრდა ინვესტიციებს უკავშირდება, როგორც მან დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის ხდომაზე გუშინ განაცხადა, თანხების დაბანდება ძირითადად გაზიფიცირების მიმართულებით ხდება. ამასთან სემეკის თავმჯდომარის ინფორმაციით, ბუნებრივი აირის შესასყიდი ფასი არ იზრდება. გამოგონებაში იმდენად არაპროპორციულია ეს და 2018 წლის სექტემბრიდან 2019 წლის მარტის ჩათვლით საქართველოს დაცულ ტერიტორიებს 350,627 ვიზიტორი ჰყავდა. ამასთან დაკავშირებით პრემიერ-მინისტრმა წლიურ ანგარიშიც მიუთითა და ამ დოკუმენტში ნათქვამია, რომ 350,627 ვიზიტორიდან 53% იყო საქართველოს მოქალაქე და 47% უცხოელი. მთავრობა დამატებით განმარტავს, რომ 2017 წლის სექტემბრიდან 2018 წლის მარტამდე პერიოდთან შედარებით ვიზიტორთა რაოდენობა 26%-ით არის გაზრდილი. საქართველოში Samsung-ის ტელეფონებს 2,600-ჯერ მეტი აბონენტი იყენებს, ვიდრე მაგალითად Apple-ისას. საქართველოში კომპანია Samsung-ის პროდუქციას მთლიანი მობილური აბონენტების მესამედი იყენებს, ანუ 33,77%. მათი რაოდენობა კი 1,736,445 მომხმარებელია, რაც სხვა ბრენდებთან შედარებით ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. წარმოებლების მიხედვით მობილური აპარატების განაწილების რეიტინგში Apple-ის პროდუქციაც მოხვდა, რომელსაც დღეს საქართველოში 660,474 მომხმარებელი ყავს, რაც დაახლოებით 13%-ია საერთო მობილური ტელეფონების მომხმარებლებისა. კომუნიკაციების ეროვნული კომისიის 2018 წლის ანგარიშის მიხედვით არსებულ მობილურ აპარატებს შორის ლიდერ სამეულში Microsoft-ის Nokia-ც მოხვდა, რომელსაც ჯამში საქართველოში 729,379 მომხმარებელი ყავს. მძღოლების მიერ საგზაო მოძრაობის წესების დარღვევაზე ახალი ჯარიმები დაწეს და ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის თანახმად ეგრეთ წოდებულ ბას ლაინზე და ველობილიკზე საგზაო მოძრაობის წესების დამრღვევი პირი 50-დან დაახლოებით 100 ლარამდე დაჯარიმდება. უფრო კონკრეტულად, სამარშრუტო საშუალებების მოძრაობისათვის განკუთვნილ სპეციალურ ზოლში მოძრაობა, გაჩერება ან დგომა გამოიწვევს 100 ლარით დაჯარიმებას. გარდა ამისა, 50 ლარის ოდენობით დაჯარიმება მოხდება, თუკი ველოსიპედის ბილიკზე ან ველოსიპედის მოძრაობის ზოლზე სხვა სატრანსპორტო საშუალებით მოძრაობა, გაჩერება ან დგომა დაფიქსირდება. ეს გადაწყვეტილება და ეს რეგულაცია უკვე ძალაში არის. ინფექციური პათოლოგიის, შიდსის და კლინიკური იმუნოლოგიის სამეცნიერო პრაქტიკული ცენტრის პროექტირებაზე ქართული კომპანია Apex Studio 1 იმუშავებს. კომპანია მუნიციპალური განვითარების ფონდის მიერ გამოცხადებულ ტენდერში გაიმარჯვა და ის ვალდებულია, რომ 6 თვეში წარმოადგინოს ინფექციური პათოლოგიის, შიდსის და კლინიკური იმუნოლოგიის სამეცნიერო პრაქტიკული ცენტრის პროექტი. მას შემდეგ, რაც ადგილობრივი და საერთაშორისო ექსპერტების მონაწილეობით შემუშავდება და მიღებული იქნება საავადმყოფოს სრულფასოვანი საპროექტო დოკუმენტაცია, მუნიციპალური განვითარების ფონდი ამ დოკუმენტაციაზე დაყრდნობით მშენებლობის ტენდერს გამოაცხადებს. პროექტი კი ითვალისწინებს 100 საწოლზე გათვლილი საერთაშორისო სტანდარტების ინფექციური პათოლოგიის, შიდსის და კლინიკური იმუნოლოგიის სამეცნიერო პრაქტიკული ცენტრის მშენებლობას.
ხევნისა და სკვერის გაკეთება 2017 წლისათვის არის დაგეგმილი. გაკეთება სკვერის, თუმცა ხევნის მოწყობის სამუშაოები გადაიდო. ასეთი არის ახალციხის ყოფილი მერის ვლადიმერ ზედგენიძის განმარტება, რომელიც 2017 წლის ხევნის გასაკეთებელი თანხის გამო დაუსვეს კითხვაზე საპასუხოდ, თუმცა სამუშაოების დასაწყებად პროექტი დამზადებული არ ყოფილა. ამ წელს 330,000 ლარი იყო გამოყოფილი, 8 თვეში რაც მოვასწარით გავაკეთეთ, მოსახლეობასაც ვესაუბრეთ და საკრებულოს ხმამაზეც გავიტანეთ, ამბობს ახალციხის ყოფილი მერი. მუნიციპალიტეტის მერიაში კი თავის მხრივ განმარტავენ, რომ ამ ეტაპზე 4,000 მესხის სახელობის ხევნის მოსაწყობად საპროექტო დოკუმენტების მომზადება ჯერ მიმდინარეობს და 2018 წელს ის ტერიტორია დასუფთავებული იყო, სადაც ხევანი უნდა გაკეთდეს. არსებობდა დაბრკოლებები, რომელიც ხევნის საომავლო პროექტს უშლიდა ხელს, მერიის თანამშრომლების კონსულტაციისა და მოლაპარაკებების შემდეგ კი ტერიტორია მოსახლეობამ თავად გაასუფთავა. წყალტუბოს მუნიციპალიტეტის სოფელ მაღლაკში 2000-ზე მეტი ადგილობრივი მაცხოვრებელი წყალს უწყვეტ რეჟიმში უახლოეს პერიოდში მიიღებს. თანამედროვე ინფრასტრუქტურის მოსაწყობად კი პროექტს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია განახორციელებს. მათი ინფორმაციით, სამშენებლო სამუშაოების შემსრულებელი კონტრაქტორი კომპანიის შესარჩევი ტენდერი უკვე მიმდინარეობს. პრეტენდენტებს წინადადების წარდგენა 10 ივნისის ჩათვლით შეეძლებათ. პროექტის სავარაუდო საერთო ღირებულება 4 მილიონ ლარს აჭარბებს. ქუთაისის მესხიშვილის და ოპერის თეატრების რეაბილიტაცია ასევე დაგეგმილი. ამასთან დაკავშირებით კულტურის მინისტრის მოადგილემ ქუთაისში თეატრალური ფესტივალის გახსნის დროს ისაუბრა. მესხიშვილის თეატრის, ასევე ოპერის თეატრის სრული რეაბილიტაციის პროექტი მზადება და მუშაობა, რომელიც დაწყებულია, წელს დასრულდება. მომავალი წლიდან კი უკვე ფიზიკური სამუშაოები დაიწყება. ჩემი ღირსების საქმეა და მე ეს შევასრულებ, გულისხმობ თოჯინების თეატრს. წელს სრულიად რეაბილიტირებული თანამედროვე ტექნიკით აღჭურვილი თოჯინების თეატრი ჩვენს ბავშვებს შემოდგომაზე კარს გაუღებს. ამ ქალაქს ეკუთვნის, რომ თანამედროვე სტანდარტით გამართული თეატრები ჰქონდეს, ამბობს მიხეილ გიორგაძე. ამ დროისათვის ქუთაისში თოჯინების თეატრის რეაბილიტაცია მიმდინარეობს. ახლა ცოტა ისევ სტატისტიკა. იანვარ-მაისში საქართველოდან ყველაზე მეტი ღვინო ექსპორტზე რუსეთშია გასული. ღვინის ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით კი 2019 წლის 5 თვეში ქართველმა მეღვინეებმა რუსეთის ბაზარზე ჯამში 21,372,581 ბოთლი ღვინო გაიტანეს. ღვინის ექსპორტის ბოლო ტენდენციებს თათია ჩაფუჩაძე წარმოგვიდგენს. ექსპორტირებული ღვინის რაოდენობა წლიურად 6%-ით, ღირებულება კი 16%-ით გაიზარდა. 2019 წლის იანვარ-მაისში საქართველოდან მსოფლიოს 39 ქვეყანაში ექსპორტზე სულ 33.6 მილიონი ბოთლი ღვინო გავიდა. ღვინის ეროვნული სააგენტოს მონაცემებით ყველაზე მსხვილი საექსპორტო ბაზარი კვლავ რუსეთია. ზრდამ რუსეთის შემთხვევაში 5%-ი შეადგინა ბოთლების ჯამური რაოდენობა კი 21,312,581 იყო. ხუთეულში მეორე ადგილზეა უკრაინა, რომელსაც ჩინეთი, პოლონეთი და ყაზახეთი მოჰყვება. ექსპორტი 126%-ით გაიზარდა ამერიკის შეერთებულ შტატებში, თუმცა ბოთლების ჯამური რაოდენობა დაახლოებით 323,000-ით განისაზღვრა. 27%-იანი ზრდა ფიქსირდება ჩინეთში, 18%-იანი კი პოლონეთში. წელს 5 თვეში 46,254 ბოთლი ღვინო გავიდა საფრანგეთში, 121,000-ზე ცოტა მეტი კი ისრაელში. ზრდა ასევე ფიქსირდება ნიდერლანდებში, კანადასა და გერმანიაში. ადგილწარმოშობის დასახელებიდან ყველაზე დიდი რაოდენობით ექსპორტირებულია ქინძმარაული, მუკუზანი, წინანდალი, ახაშენი და ხვანჭკარა. წლის დასაწყისში სხვადასხვა მოცულობების ღვინის ექსპორტი 203 კომპანიამ განახორციელა. ამასთან მსოფლიოს 17 ქვეყანაში ექსპორტირებულია 10,7 მილიონი ბოთლი ბრენდი, რაც 2018 წლის ანალოგიურ მაჩვენებელს 60%-ით აღემატება. ბრენდის ექსპორტით მიღებულმა შემოსავლებმა 23 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა. მსოფლიოს 19 ქვეყანაში ექსპორტირებულია 216,500 ბოთლი ჭაჭა. ექსპორტის ზრდამ 61% შეადგინა. ჭაჭის ექსპორტით მიღებული შემოსავალი 572,200 ამერიკულ დოლარს აღწევს. როგორია ინტერნეტის ღირებულება საქართველოში და მსოფლიოში? Deutsche Bank-მა საანგარიშო პერიოდად 1 თვე აიღო. დაითვალა 8 გიგაბაიტი წამში სიჩქარის ინტერნეტის, შეადარა ერთმანეთს და შედგა რეიტინგიც. როგორია ფასთა დინამიკა, რომელი ქვეყნები მოხვდა ათეულში და როგორია საქართველოს პოზიციები? მარიამ ადამიამ დაამუშავა მონაცემები.
Deutsche Bank-ის კვლევის თანახმად ყველაზე ძვირი ინტერნეტი დუბაის აქვს და მაგალითად 1 თუ 8 გიგაბაიტი წამში სიჩქარის ინტერნეტით სარგებლობა $82 ჯდება. საამეროებში ტელეკომუნიკაციების სფეროში მომსახურება 2 მსხვილმა მოთამაშემ გაინაწილა. არიან პატარა პროვაიდერებიც, თუმცა მათი არსებობა ბაზარზე შემჩნეველია. მომხმარებელსა და კომპანიებს შორის კი ხელშეკრულება არც მეტი, არც ნაკლები 2 წლით ფორმდება და მისი დარღვევის შემთხვევაში აბონენტს ჯარიმის გადახდა უწევს. $52 ჯდება ინტერნეტი დუბლინში. ქვეყანაში ჯამში 85 ინტერნეტ პროვაიდერი ფუნქციონირებს, მათგან უმსხვილესი კი იარკომია. დუბლინის მსგავსად $52 ღირს ინტერნეტი სან-ფრანცისკოში და ნიუ-იორკში. მას კი კიდევ ერთი ამერიკული ქალაქი ბოსტონი მოსდევს, სადაც 1 თვის განმავლობაში 8 გიგაბაიტი წამში სიჩქარის ინტერნეტით სარგებლობისთვის მომხმარებლები $50 იხდიან. ყველაზე ძვირად ღირებული ინტერნეტის მქონე ქალაქების რეიტინგშია ოკლენდიც, სადაც 1,594,700 ადამიანი ცხოვრობს და თითქმის ყველა აქტიური ინტერნეტ მომხმარებელია. $46 ინტერნეტის ღირებულება ველინგტონში, ახალ ზელანდიაში, ისევე როგორც საუდის არაბეთის დედაქალაქ რიადში და სამხრეთ აფრიკის დედაქალაქ იოჰანესბურგში. ათეულს კი კეიპტაუნი ასრულებს, სადაც ინტერნეტის ფასი თვიურად საშუალოდ $43 უტოლდება. ზუსტად რა ღირს 8 გიგაბაიტი წამში ინტერნეტის სიჩქარე საქართველოში თქმა გაგვიჭირდება, თუმცა გვაქვს კომუნიკაციების ეროვნული კომისიის 2018 წლის ანგარიში, სადაც წერია, რომ ფიზიკური პირი აბონენტები ოპტიკურ ინტერნეტში თვეში 17 ლარს, Wi-Fi 25 ტექნოლოგიაზე 15 ლარსა და 80 თეთრს, LTE ტექნოლოგიებზე 15 ლარს და 70 თეთრს, ხოლო XDSL ინტერნეტზე 17 ლარსა და 40 თეთრს გადაიხდიან. ნაწილობრივ ევროპაში რჩებით, უბრალოდ საქართველოს კავშირს ავიწყოთ ევროპასთან. 15-16 იუნის გერმანული პროფესიული განათლების დღეების ფარგლებში თბილისის შუაგულში ძალიან საინტერესო ამბები გეგმება რესპუბლიკის მოედანზე. ყველას, ვისაც პროფესიული განათლების მიღება სურს, ეს თარიღი უნდა დაიმახსოვრონ. ქართულ-გერმანული პროფესიული განათლების დღეები პროფესიული განათლების დახვეწასა და მოდერნიზებას ემსახურება და ინფორმაციულ, ილუსტრირებულ, ინტერაქციულ ფორმატში ღონისძიებისათვის ტერიტორია კონკრეტულ სივრცეებად გადანაწილდება და იმ სექტორებს, რომელშიც დუალური პროფესიული განათლების კუთხით საქართველო და გერმანია თანამშრომლობენ, განსხვავებულად წარმოადგენს. პროექტში მონაწილე ყველა პარტნიორი პროფესიული კოლეჯების სტუდენტებს კერძო კომპანიები შესთავაზებენ გადამზადებას და ადგილზე სწავლას, თეორიულ განათლებას კოლეჯში და პრაქტიკული უნარების შეძენას, რაც საწარმოებსა და კომპანიებშია შესაძლებელი. ტექნიკური და პროფესიული განათლების მოდერნიზებაში კი თავის მხრივ საქართველოს და გერმანიის კერძო სექტორები არიან ჩართულები. უფრო მეც და უფრო კონკრეტულად კი ჩვენი სტუმრები გვეტყვიან, შემოგვიერთდნენ სტუდიაში ირინა წეროძე, განათლების სამინისტროს პროფესიული განათლების განვითარების დეპარტამენტის უფროსი და აკაკი კერვალიშვილი, კოლეჯი მოდუსის დირექტორი. მოგესალმებით, მადლობა ამისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ნებისმიერ დუალური სწავლების გახსენებაზე ან გაგონებაზე ყველას გერმანია გვახსენდება ხოლმე, იმიტომ რომ საქართველოში ძალიან ბევრჯერ ახსენებენ და მთელ მსოფლიოში აღიარებული პრაქტიკაა გერმანული, რომელიც სწორედ ამ მეთოდით სწავლებას უკავშირდება. საქართველოში დღეს მიუხედავად არაერთი დაანონსებისა, სად ვართ, ქალბატონო ირინა? ვიდრე უშუალოდ ამ ღონისძიებაზე ვისაუბრეთ, რა საჭიროებების წინაშე და გამოწვევების წინაშე ვართ ჯერ ისევ და რა შეიქმნა იმ პერიოდის განმავლობაში, რაც აქტიურად დაიწყო მათ შორის მთავრობის მხრიდან ამ თემაზე მუშაობა და ანონსება და კონკრეტული მიზნების საზოგადოებისათვის წარდგენა. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. თქვენს კითხვაზე საპასუხოდ მინდა დავიწყო სწორედ იმ დიდი პრობლემიდან, რომელიც დღეს პროფესიული განათლების განვითარების პროცესში აღინიშნება, ეს გახლავთ სწორედ საზოგადოებაში ცნობიერების ამაღლება პროფესიული განათლების შესახებ სარგებლის თაობაზე. ადამიანებმა იმისათვის, რომ მიიღონ უფრო მეტი შემოსავალი, იმისათვის, რომ იშოვონ უფრო კარგი სამსახური, აუცილებელია მათ ჰქონდეთ ის უნარები, რომელიც დაკავშირებულია მათ მეტ შემოსავალთან და უკეთეს სამსახურთან. ბუნებრივია, ეს პრობლემა კიდევ უფრო მეტად აქტუალურია 21 საუკუნეში, როდესაც ახალი უნარები შემოდის უკვე შრომის ბაზარზე, ამიტომ პროფესიული განათლება არის სწორედ ის სფერო, სადაც შესაძლებელია ძალიან მოკლე დროში შევიძინოთ ის უნარი, რომელიც არის მოთხოვნადი, ან რომელიც უბრალოდ გვაინტერესებს და ამისათვის სახელმწიფო გვაძლევს უნიკალურ შესაძლებლობას, იმიტომ რომ პროფესიული განათლება არის უფასო. რაც შეეხება სხვა მიღწევებს, რომელიც ამ დრომდე განხორციელდა, ეს სწორედ აღნიშნეთ, რომ გერმანიასთან პარტნიორობის ფარგლებში ჩვენ დავიწყეთ აბსოლუტურად ახალი მიდგომების დანერგვა. ეს გახლავთ დამსაქმებლების ჩართულობა და დუალური პროგრამები არის, როგორც ვიცით, სწორედ ესეთი პროგრამა. გერმანული კომპანიების მხრიდან რა ფორმით ხდება ჩართვა, ისინი თქვათ რა რეკომენდაციებს გასცემენ და რამდენად იყო მათთვის ბაზარზე არსებული ფაქტობრივად ცარიელი სივრცე რამდენიმე წლის წინ ამ ნაწილში ის თქვათ მასალა, რომლიდანაც შეიძლება რომ რაღაცა პერიოდის შემდეგ კონკრეტული შედეგი მივიღოთ.
გერმანია არის სწორედ ის ქვეყანა, სადაც ახალგაზრდებში უმუშევრობის დონე არის ძალიან დაბალი. შესაბამისად, ეს განპირობებულია რამოდენიმე ფაქტორით. ეს გახლავთ სწორედ პროფესიული განათლება და ის, რომ ახალგაზრდების უმეტესობა იქ ირჩევს პროფესიულ განათლებას და ეს ხდება სწორედ იმ შემთხვევაში და იმ პირობებში, როდესაც გერმანული კომპანიები თვითონ იღებენ მონაწილეობას განათლების მიწოდების პროცესში. შესაბამისად, ის კომპანიები დაახლოებით 300-მდე გერმანული კომპანია, რომელიც საქართველოში არის რეგისტრირებული, მათი мотиваცია სწორედ მაღალკვალიფიციური ადგილობრივი კადრების დასაქმება და მიღება არის. შესაბამისად, მათი ინიციატივა და მათი მიმღებლობა სწორედ იმ პარტნიორების, რომელსაც დღეს თავაზობს საქართველოს განათლების სამინისტრო, სწორედ გერმანიის მთავრობასთან პარტნიორობით განხორციელებულ პროექტში, რომელსაც GIZ-ი ახორციელებს, სწორედ ეს გახლავთ ის უნიკალური შეთავაზება, რომელსაც დუალური პროფესიული განათლება ქვია და რომელშიც გერმანული კომპანიები დღეს ძალიან აქტიურად არიან ჩართული. ეს არ არის მხოლოდ თქვა თეორიული რეკომენდაცია ხელისუფლებისათვის, რომელიც შემდეგ იმპლემენტაცია უნდა დაიწყოს, ამა თუ იმ თქვა გეგმის, ეს არის უკვე პრაქტიკულად შესაძლებლობა იმის, რომ სწორედ ასეთი კომპანიების მხრიდან იყოს მათ შორის პროფესიული განათლება მიცემული? ეს გახლავთ შეთავაზება, რომელიც ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ კერძო კომპანიებისათვის სამშენებლო მიმართულებით, ტურიზმის მიმართულებით, საინფორმაციო ტექნოლოგიების მიმართულებით, ასევე ლოჯისტიკისა და ტრანსპორტის მიმართულებით და ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ის სპექტრი პროგრამებისა, რომელსაც ჩვენ ვთავაზობთ, რომ განხორციელდეს დუალური მიმართულებით. შესაბამისად, დანახარჯები კომპანიების არის ძალიან მცირე, როდესაც ისინი იღებენ კვალიფიციურ სამუშაო ძალას, იმიტომ რომ სწავლების პროცესში ისინი უხდიან მინიმალურ ანაზღაურებას სტიპენდიის სახით. შესაბამისად, ვფიქრობთ, რომ ეს პარტნიორობა, რომელიც სახელმწიფოს და კერძო სექტორს შორის ხორციელდება, არის ორმაგად მომგებიანი, იმიტომ რომ ჩვენ ვიღებთ უფრო კვალიფიცირებულ ადამიანებს, ახალგაზრდებს, რომლებიც სამუშაო ბაზარზე გასვლის შემდეგ უფრო კონკურენტუნარიანები არიან და გერმანული კომპანიები, რომლებიც დღეს უშუალოდ სთავაზობენ დასაქმების ადგილებს, ასევე სასწავლო ადგილებს, კოლეჯებს და ზოგადად საზოგადოებას და ახალგაზრდებს, სწორედ 15 ივნისს იქნებიან წარმოდგენილი. ეს გახლავთ ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი ბრენდული კომპანიები, რომელთა სახელები ძალიან კარგად იცის საზოგადოება და სადაც მუშაობა დაკავშირებულია ძალიან მაღალ უნარებთან, მაღალ ანაზღაურებასთან და ვფიქრობ, რომ 15 ივნისის ღონისძიება სწორედ მოსახლეობისათვის განმარტავს. აუცილებლად კი დაგიბრუნდები და მეტ დეტალზე ვისაუბრეთ, თუმცა აკის მინდა ვკითხო, თქვენ ღონისძიებაზე ვიდრე იმას გვეტყოთ, როგორ იქნება წარდგენები, თქვენ შემთხვევაში ამ დუალური განათლების ნაწილში გერმანიის როლი რაზე აისახა და რა იყო ის თქვათ გამოცდილება, რომელიც მოდუსმა გადაწყვიტა, რომ კარგი იქნებოდა მიეღო და ვისი დახმარებით, რა ფორმით მოხდა ამ ყველაფრის გაზიარება? მოგახსენებთ, ქალბატონმა ირინამ სწორედ აღნიშნა, რომ საზოგადოების ცნობიერება ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იყოს ამაღლებული და ასევე კერძო სექტორის ცნობიერება ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ყოფილიყო ამაღლებული ამ მიმართულებით. დაახლოებით 3-4 წლის წინ კომპანიები ძალიან ფრთხილობდნენ და ესეთი ერთგვარი შიშით უყურებდნენ კოლეჯებთან ერთად დუალური პროგრამების განხორციელებას. თუმცა სწორედ გერმანული სახელმწიფოს და GIZ-ის დამსახურება არის კომპანიებთან მუშაობა, მათ ცნობიერებაზე მუშაობა, რომ გადაწყვიტა უკვე გერმანულმა კომპანიებმა და მათ შორის ქართულმა კომპანიებმაც, რომ დუალური სწავლება კოლეჯებთან ერთად მათთვის ძალიან საინტერესო არის და მომგებიანი. ასე რომ ძალიან დიდი იყო როლი გერმანიის სახელმწიფოს და GIZ-ის უშუალოდ კომპანიებთან ურთიერთობის ნაწილში, რათა მათ ქონოდათ ნდობა და დანამდვილებით ცოდნოდათ იმ შედეგების შესახებ, რასაც მიიღებდნენ კოლეჯებთან თანამშრომლობით. შესაბამისად, ამჯერად მოთხოვნილება და მოთხოვნა კერძო სექტორის მხრიდან ძალიან მაღალია, თუ ადრე ჩვენ გვიწევდა მათი დარწმუნება და ჩართვა ამ პროცესში, ეხლა უკვე ძალიან იმდენად დიდი არის მოთხოვნა კერძო სექტორის მხრიდან, რომ რთულია ყველა მოთხოვნის დაკმაყოფილება. რას ფიქრობთ, რომ 15-16 ივნისს იქნება თქვენი მხრიდან წარმოდგენილი და რის მიმართ არის უფრო მეტად ინტერესი? ამ კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენი მხრიდან იქნება სამშენებლო მიმართულებით წარმოდგენილი პროგრამები, გავაკეთებთ სამშენებლო მიმართულებაზე აქცენტს, თუმცა ჩვენი კოლეჯი ფარავს როგორც თემის მიმართულებას, ისე სატრანსპორტო ლოჯისტიკის მიმართულებას. თანაბარი არის მოთხოვნა, თანაბრად არის მოთხოვნა ყველა ნაწილზე? იცით რა მეტნაკლებად ამასაც კერძო სექტორის შესაბამისად თქვათ არსებული კადრების მოთხოვნა განაპირობებს. რა თქმა უნდა, კერძო სექტორის მხრიდან მოთხოვნა განაპირობებს, თუმცა არის დამოუკიდებელი ადამიანები, ვისაც უნდა დამოუკიდებლად მიიღოს ახალი პროფესია
და სამშენებლო სექტორშიც არის ესეთი განსხვავებული მიმართულებები, რაზეც განსხვავებულია მოთხოვნა, მაგალითად შედუღება არის ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი მიმართულება სამშენებლო სექტორში. ასევე STEM არის ერთ-ერთი ლიდერი ყველა მიმართულებას შორის. აი რა მოხდება დაახლოებით რამდენიმე დღეში 15-16-ში რესპუბლიკის მოედანზე, რა ფორმით იქნება საინტერესო დუალური განათლებით, თქვათ, დაინტერესებული ადამიანებისათვის, ახალგაზრდებისათვის და არა მხოლოდ მათთვის, ამ თქვათ დღეს მოსვლა ადგილზე და თქვათ რა შეიძლება ინფორმაცია მიიღონ, ან რის მიმართ შეიძლება გქონდეთ მათ კონკრეტულად იმ დღეს შედეგზე ორიენტირი გაკეთებული. პირველ რიგში როგორი ინფორმაციაც მე მაქვს იქნება ყველაზე გრანდიოზული ღონისძიება, რაც კი პროფესიული განათლების მიმართულებით ჩატარებულა ოდესმე და ეს ვფიქრობ უკვე თავისთავად ძალიან მნიშვნელოვანია და საინტერესო იქნება. ამასთან აბსოლუტურად ამომწურავი ინფორმაცია შეუძლია მიიღოს ყველა დაინტერესებულმა პირმა ყველა კონკრეტულ პროგრამასთან დაკავშირებით, დასაქმების შესაძლებლობებთან დაკავშირებით, მისაღების შედეგების და კომპეტენციებთან დაკავშირებით. ასე რომ ვფიქრობ, ესეთი აბსოლუტურად ამომწურავი ინფორმაციის მიღება არის შესაძლებელი. კარგი, დეტალები ქალტერინო, მაშინ თქვენ გაგვიმხილეთ, ანუ როგორ იგეგმება ეს ღონისძიება და ვისთან ერთად იგეგმება და რა ფორმით მოხდება ამ მთელი ინფორმაციის გაზიარება დაინტერესებული ადამიანებისათვის? ღონისძიების მთავარი კონცეფცია მდგომარეობს იმაში, რომ ამდენწლიანი პარტნიორობა, რომელიც საქართველოს გერმანიასთან აკავშირებს პროფესიული განათლების განვითარების მიმართულებით, იყოს წარმოდგენილი სწორედ ვიზუალურად ძალიან კარგად აღქმადი ფორმით. ანუ ადამიანებისათვის, ჩვეულებრივი მოქალაქეებისათვის, არა მხოლოდ თბილისში, არამედ რეგიონებსაც მოვიცავთ სპეციალური მაუწყებლობის საშუალებით, ჩვენ გვინდა, რომ ადამიანებმა გაიგონ რამოდენიმე ასპექტი. ეს არის რა პროფესია დღეს მოთხოვნადი შრომის ბაზარზე, ანუ საქართველოში რა პროფესია უნდა ავირჩიოთ, იმიტომ რომ ადამიანებს უჭირთ დღეს პროფესიის, ასე ვთქვათ, სასარგებლო პროფესიის არჩევის შემთხვევაში იმ სერვისის მიღება, რომელსაც პროფორიენტაცია ჰქვია. მეორე ასპექტი ეს იქნება სად უნდა ვისწავლოთ, ანუ რა შესაძლებლობები არსებობს დღეს საქართველოში სასწავლებლების მიმართულებით და მესამე ასპექტი, რომელი კერძო კომპანიები ეძებენ კვალიფიციურ კადრებს. ანუ ეს სამი ასპექტი იქნება სრულად მოცული და ეს კონცეფცია ჩვენი, რომელიც 15 ივნისს იქნება ვიზუალურად წარმოდგენილი, იქნება ყველა კუთხეში. ანუ ასოციაციები, კერძო კომპანიები, საგანმანათლებლო დაწესებულებები, ყველა ასაკის ადამიანისათვის შესაძლებელი იქნება ძალიან ხელშესახებად, ასე ვთქვათ, მოსინჯონ კიდევაც ის პროფესიები, ანუ ის რაღაცა უნარები, რომელიც დაკავშირებულია, იმიტომ რომ ეს იქნება პავილიონებში წარმოდგენა უფრო ახლოს და ასევე კომპანიებს დაელაპარაკონ, ასევე დაელაპარაკონ სახელმწიფო სტრუქტურის წარმომადგენლებს, რომლებსაც აქვს შესაძლებლობა, ასე ვთქვათ, იყვნენ შუამავლები საგანმანათლებლო დაწესებულებასა და დასაქმების ბაზარს შორის. ამიტომ ჩვენი მთავარი ამოცანა არის, როდესაც ადამიანები ამ ინფორმაციას მიიღებენ საბოლოო ჯამში, სახელმწიფო სერვისების შესახებ მათ ჰქონდეთ ძალიან სრულყოფილი წარმოდგენა, ის რომ დღეს მაგალითად პროფესიულ განათლებას სრულად აფინანსებს სახელმწიფო, ის რომ მაგალითად მომზადება-გადამზადების კურსები არის აბსოლუტურად უფასო და ხელმისაწვდომი მათთვის, სად შეიძლება მივიღოთ ეს მოკლევადიანი გადამზადება იქნება თუ სადიპლომო პროგრამებზე სად ვისწავლოთ. მეორე პარალელური სესია, რომელიც ასე ვთქვათ, ღონისძიება, რომელიც გაიმართება, ეს იქნება კონფერენცია, რომელიც ძირითადად ექსპერტების მონაწილეობით იქნება უზრუნველყოფილი და მისი მთავარი ამოცანა გახლავთ ის, რომ საბოლოო ჯამში ჩვენ მომდევნო წლების განვითარებისათვის მივიღოთ გერმანიისაგან ძალიან კარგი რეკომენდაციები და პრაქტიკული რეკომენდაციები სხვადასხვა ასპექტებთან დაკავშირებით, რომელიც უკავშირდება საერთაშორისო სერტიფიცირებას პროფესიული განათლების კურსდამთავრებულებისათვის, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია შრომითი მიგრაციის პირობებში ის, როდესაც ადამიანები უნარებს ინვითარებენ საზღვარგარეთ, შემდგომ ბრუნდებიან და აქ როგორც მაღალკვალიფიციური სამუშაო ძალა, ისე მოქმედებენ, ასევე როგორც მასწავლებლები, ისე საქმდებიან პროფესიულ კოლეჯებში და ასევე მეორე დღეს ჩვენ გვექნება ასევე ექსპერტული საუბრები, რომელიც ძალიან საინტერესო და ინსპირაციული ხასიათის იქნება ბევრი ახალგაზრდისთვის და თუნდაც ზრდასრულებისთვისაც. წარმატებას გესურვებთ და დაძნებულად ბევრისთვის ძალიან საინტერესო ღონისძიებას მოუყვრით 15-და 16-ში. თავს საუბარი არის ივნისის თვეზე, ანუ სულ რამდენიმე დღეში ხდება ეს ყველაფერი და დაძნებული ვარ, რომ ყველას ვისაც დასაქმების თუ კონკრეტულად პროფესიული განათლების მიმართულებით ინტერესი აქვს, სწორედ ამ დღესთან დაკავშირებით გერმან ჯეიზეთთან ერთად შესაძლებელი იქნება, რომ უფრო მეტი ინფორმაცია მიიღოთ. ირინა წეროძეს განათლების სამინისტროს პროფესიული განათლების განვითარების დეპარტამენტის უფროს და აკაკი კერვალიშვილს კოლეჯი მოდუსის დირექტორს მასპინძლობით საქმე ენდილის ეთერში. ახლა მცირე სარეკლამო პაუზა გველდება და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით.
გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. ბინას ბიჭებზე პრინციპულად არ ვაქირავებ. რამდენჯერ გსმენია? თავი ისე იგრძენი, როგორც საკუთარ სახლში. ავეჯი ძველია არ გადაადგილო. ჭურჭელს გავფრთხილდი. ეს ნახატი სამი თაობა აკიდია. ერთადერთი ადგილი, სადაც შეგიძლია იგრძნო თავი საკუთარ სახლში, არის შენი საკუთარი სახლი. საქართველოს ბანკის სპეციალური იპოთეკური სესხით ჩემი პირველი სახლი მოიწყვე კუთხე შენგემოზე, რადგან არ არსებობს ადგილი, სადაც იგრძნობ თავს ისე, როგორც საკუთარ სახლში. ისარგებლე სპეციალური იპოთეკური სესხით ლარჯი 7%-ში 2 წელი ფიქსირებულად ეფექტური 8.77%-დან და შეიძინებინა ქირის ფასად. აირჩიე მაგთის ახალი პაკეტი მარტივი 5 და მიიღე სრული მობილური მომსახურება. ულიმიტო საუბარი მაგთის ქსელში, ულიმიტო SMS-ი და 1000 მეგაბაიტი მობილური ინტერნეტი. მარტივი 5, მარტივი კომუნიკაცია. მაგთი ხარისხია. პროფესიონალი სამუშაო ხელსაწყოები. ინკო, შექმენი სამყარო შენივე ხელით. დღეს იმდენი საქმეა. ახლა ფაღარათი ძალიან უდროა. მიიღეთ იმოდიუმი. იმოდიუმის სულ 2 კაფსულა ხელს უწყობს ფაღარათის შეწყვეტას. იმოდიუმი. სულ 2 კაფსულა ფაღარათის დროს. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდით იმოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. წარმოიდგინეთ, მაცოცხლებელი შავი ჩაის, უგემრიელესი ხილის და დამამშვიდებელი მცენარეების გემო და იდეალური შერწყმა. ეს არის ფიუს ჩაი. ეს გასაოცარი ნაზავი, გაგრილებისა და განახლების საუკეთესო კომბინაციაა. ეს არის ამაღელვებელი შეხება შენი გრძნობების გამოსახვეწებლად. დააგემო ფიუს ჩაის საამური მიქსი. კალცემინი ადონსი აკავებს კალციუმს და უნარჩუნებს ძვლების სიმტკიცეს. კალცემინი ადონსი თქვენი ძვლების სიმტკიცისთვის. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდით იმოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. ბაია. გაზინჯე ფიუს ჩაის ახალი, უგემრიელესი ნაზავი ჩაისა და დღის გენგრის გემოთი. გლოვო, მიტანის სერვისის აპლიკაცია. ხინკალი ამბურგერი მოგინდა? შეუკვეთე გლოვოს. რამე დაგჭირდა სუპერმარკეტიდან. შეუკვეთე გლოვოს. დილით საუზმე მოგინდა? შეუკვეთე გლოვოს. ლუდი შემოგაკლდათ? შეუკვეთე გლოვოს და განაგრძე გართობა. ჩამოტვირთე გლოვოს აპლიკაცია. შეუკვეთე რაც გინდა და წუთებში მოგიდანთ. გლოვო, შენ უკვეთა, ჩვენ მოგვაქვს. ახალი Head & Shoulders-ი Derma & Pure ფორმულა არ შეიცავს პარაბინებს, ებრძვის ქავილს, ხიმიანობას და სიმშრალეს. Head & Shoulders-ი 100%-მდე დაცვა ქერტლისგან. კარტლისის მომხმარებლებს აქვთ შესაძლებლობა მიიღონ პროდუქცია 6 თვიანი 0%-იანი განვადებით. ხელმისაწვდომი სესხის თანხა 500,000 ლარამდე. ბაზის ბანკის თანამშრომლები მოგემსახურებიან თქვენთან ადგილზე მოსვლით. აგროსესხი მოქმედებს პროდუქციის სრულ ასორტიმენტზე. კარტლისი არის კომპანია, რომელიც ყოველთვის ზრუნავს თავის მომხმარებელზე. რბაიბნის
ვაგონჩენში. ჯგუფი მგზავრები ახალი პროგრამით. კონცერტის საინფორმაციო მხარდამჭერია TV პირველი. ათი ლეკვი და მათი ტექნოლოგიების მოყვარული დედა ბიგლი. 3 მობილური, 4 საფალე და 3 პულტია ლუნას ანგარიშზე. როგორ შეითავსა ერთდროულად კინოლოგობა და ბებიობა პოლიტოლოგმა ხათუნა ლაგაზიძემ. მე ვარ ხათუნა ბებო. 22 წყვილი თათი რუბრიკაში ჩვენი 4 ფეხა მეგობრები. რას ირჩევს საცობებით გადატვირთული თბილისი? 2 ბორბლიანი ტრანსპორტი 4 ბორბლიანის წინააღმდეგ. სკუტერის მოყვარულები გრანდიოზული შეკრების მზადებაში. სახელით პირველი მერცხლები და დევიზით მთელი ქალაქი ჩვენ ვიქნებით, 2 ბორბლიანები სვლელობას გეგმავენ. ორბელიანის მოედნის რეაბილიტაცია დასრულდა. რა შეიცვალა, რა აშენდა, როგორ მოეწყო მიმდებარე ქუჩები და როგორ გამოიყურება კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები ორბელიანზე. ნახეთ პირველამდე პირდაპირ ეთერში. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. საქართველოში რამდენიმე თვეა მსოფლიოს საუკეთესო ბიზნეს სკოლებს შორის ერთ-ერთი უპირობო ლიდერი, პირველი ბიზნეს სკოლა დიდ ბრიტანეთში, Henley Business School საქართველოში ხელმისაწვდომი ხდება. პროგრამა დიდ ბრიტანეთში არსებულ სამაგისტრო პროგრამებს შორის რეიტინგში მესამე ადგილს იკავებს და მსოფლიო რეიტინგის მიხედვით უმაღლეს ლიგაში 33 პოზიციაზეა. გარდა იმისა, რომ Henley პირველი ბიზნესის სკოლა დიდ ბრიტანეთში, რომელიც 1945 წელს დაარსდა, ის არის ერთ-ერთი იმ 75 ბიზნესის სკოლიდან მსოფლიოში, რომელსაც სამმაგი აკრედიტაცია გააჩნია. ქართველი კანდიდატებისათვის კი ეს არის შესაძლებლობა სრულიად უნიკალური, რადგან Henley-ის ბიზნესის სკოლა განსაკუთრებით ფასთა და პირობით აპირებს, რომ BTU-სთან პარტნიორობით საქართველოშიც ყველასთვის სამმაგი აკრედიტაციის მიღების შესაძლებლობა იყოს. მოკლედ, ენდრიუ გოდლი, Henley-ის მეწარმეობის სკოლის აკადემიური დირექტორი, მანანა უგულავა, Henley-ის ბიზნესის სკოლის პარტნიორი, ლორენცო მულე სტანგო, მალტის ბიზნესის სკოლის ხელმძღვანელი და ლევან დიასამიძე, სტუდენტი არიან ჩვენთან ერთად. მოგესალმებით. მადლობა ამისთვის, რომ ხართ საქმიანი დილის სტუმრები და ჩვენს ყოველთვის საინტერესოა შესაძლებლობები, რომელიც საქართველოში ამ ფორმით ჩნდება და მით უმეტეს, როდესაც გვაქვს საუბარი ასეთ საერთაშორისო ბრენდზე და გამოტოვე მანანა მინდა დავიწყოთ თქვენგან პარტნიორობით საქართველოში როგორ აღმოჩნდა ასეთი ისტორიის და დღეს არსებული მონაცემებით ასეთი რეიტინგის და პრესტიჟის მქონე სკოლა, იმიტომ რომ საქართველოს არც ისე განებიურებული არის ამ მიმართულებით. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს. 2017 წელს დაიწყო პარტნიორობა და 2018-ში ბიზნესის და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის ბაზაზე მალტის ბიზნეს სკოლასთან ერთად დავიწყეთ ბიზნეს ადმინისტრირების პროგრამის განხორციელება. უნდა ვახსენო სულიკო ქადაგიძე, ჩვენი სკოლის ერთ-ერთი დამფუძნებელი, რომლის ძალიან დიდ ძალისხმევას უკავშირდება აი შედეგი, რა შედეგიც ჩვენ დღეს გვაქვს. ჩვენ უკვე პრინციპში შეგვიძლია პირველ შედეგებზე ვისაუბროთ, რადგან პირველი ნაკადი მივიღეთ და დღეს ჩვენთან ერთად არის ლევან დიასამიძე, ერთ-ერთი გამორჩეული სტუდენტი ჩვენი პირველი ნაკადის. ასევე ჩვენ მასპინძლობთ Henley ბიზნეს სკოლის წარმომადგენლებს, რომლებიც თავად ისაუბრებენ სკოლის შესახებ, პროგრამის შესახებ. თქვენ როგორც ახსენეთ, სკოლა არის ყველაზე ძველი ბიზნეს სკოლა ბრიტანეთში. ძალიან საინტერესო ისტორიით და გამოცდილებით, ტრადიციებით, იმ 73 სკოლათა შორის, რომელიც ფლობს სამმაგ აკრედიტაციას და ნამდვილად ვთვლით, რომ ეს ჩვენთვის, ქვეყნისთვის, ჩვენი მომავალი თაობისთვის ძალიან მნიშვნელოვანი რამაა. ძალიან მხოლოდ ქვეყნისთვის, იმიტომ რომ ძალიან ბევრისთვის არის შესაძლებლობა და მაინც ვისთვის არის ეს სკოლა, ვისი არის გათვლილი და რა ტიპის სტუდენტებზე აკეთებთ თქვენ, თქვათ, გეგმას, რომ
შეიძლება მათთვის იყოს საინტერესო საქართველოში ასეთი განათლების მიღება, ვიდრე უკვე ლევანისგან მივიღებთ უფრო მეტი ინფორმაცია სამნაწილში. მოგახსენებთ, პროგრამა განკუთვნილია საშუალო და მაღალი რგოლის მენეჯერებისთვის, უკვე წარმატებული ადამიანებისთვის, ვინც არის დასაქმებული. ძალიან რთულია მოგახსენებათ ქვეყნის დატოვება, ამას ლევანიც აღნიშნავს და თქვათ გარკვეული პერიოდით სასწავლებლად წავშვის არ არის მარტივი გადაწყვეტილება. სწორედ ეს გაჩნდა თავდაპირველად ინსპირაციაც და მიზეზიც, რომ ჩვენ გვეფიქრა მსგავსი პროგრამის შემუშავებაზე და ეს გამოგვივიდა. ხო, ლევანისგან გავიგოთ უფრო მეტი თქვენი არჩევანი, ინტერესი და შედეგი. რა იყო, აი ეს როგორ გაიარეთ ეს ეტაპები, როცა გაიგეთ რომ საქართველოში არის ეს შესაძლებლობა, მეორეს მხრივ სწავლის პროცესი რამდენად საინტერესო იყო და თქვენთვის პროდუქტიული და შედეგი რა არის უკვე ფაქტობრივად პირველი გამოშვების შემდეგ. მოგესალმებით. დავიწყებ იმით, რომ პარამეტრები რომლითაც ვარჩევდი სკოლას, სადაც უნდა გამეგრძელებინა სწავლა, თქვენ უკვე ჩამოთვალეთ და ეს პარამეტრები ჩემ მხრივ რა მოთხოვნებიც ჰქონდა დაკმაყოფილებული იყო. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, რაც ჩემთვის გადამწყვეტი იყო, ეს იყო ოჯახს და ბიზნესს არ მომეკლოდ რო ოჯახისთვის და ბიზნესისთვის შესაბამისად, ჰენდი გაძლევს საშუალებას, რომ მხოლოდ რამოდენიმეჯერ გიწევს ჩასვლა სასწავლებლად, ესე ვთქვა, დანარჩენი დისტანციურად ხდება სწავლა და არ წყდები იმ რეალურ გარემოს, სადაც იმყოფები და აღფრთოვანებული დავრჩი პირდაპირ გეუბნებით ინფრასტრუქტურით, რომელიც დამხდა უნივერსიტეტში, ეს არის საოცარი გარემო, ყველა ნაბიჯი სტუდენტის არის გათვლილი, ყველაფერზე მზა პასუხი. დღეს შემიძლია ვთქვა, რომ მოლოდინები რაც მქონდა, ამას ჰენლი აჭარბებს, ესე ვთქვათ. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი და ხაზი მინდა გაუსვა იმ кейსებს, რომელსაც განვიხილავთ და სწავლობთ, ეს არის უთანამედროვესი кейსები, რომლებიც ყოველდღიურად დღეს ხდება და არა ის, რაც ხდებოდა 2-3 წლის წინ, თუნდაც ხვალ გვაქვს გამოცდა და წარმატებას გისურვებთ. იმედია კარგად ჩავაბარებთ, სადაც განვიხილავთ იანვარ-თებერვალში ლონდონის ბირჟაზე მომხდარ ერთ-ერთ კომპანიასთან დაკავშირებულ кейს. მაგალითისთვის. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და მინდა ხაზი გაუსვა იმასაც, რომ ძალიან კარგ სამეგობრო წრეს იძენ მენეჯერები სხვადასხვა ქვეყნებიდან, რომლებსაც ნებისმიერ დროს, ნებისმიერ საკითხზე კითხვით შეგიძლია მიმართო და მიიღო საოცარი პასუხები, საოცარად განსხვავებული პასუხები და ეს შესაძლებლობას გაძლევს, რომ თქვენ ბიზნესშიც ბევრად წარმატებული იყო და სწორი გადაწყვეტილებები მიიღო. მოდი სწავლების მეთოდზე ახლა ვისაუბროთ ჩვენ სტუმრებთან. მისტერ ლორენცო, რას ლევანმა ფაქტობრივად აღწერა, რომ ეს არის უახლესი кейსები, რომელზეც ბიზნესი, ანუ მოქმედი ბიზნესმენები და მენეჯერები თავიანთ რეალობაში ხედავენ. თვითონ სწავლის მეთოდი ამას ეფუძნება, რაში მდგომარეობს, რითი არის განსაკუთრებული და როგორ მოახერხა ამ სკოლამ, რომ ამდენი წლის განმავლობაში ყოფილიყო ისეთი პოზიციით წარმოდგენილი მთელ მსოფლიოში, როგორიც დღეს არის. და საქართველოში რამდენად განსხვავდება მათ შორის სწავლის მეთოდები, თუ არის რაიმე სხვაობა? That's a long question. საკმაოდ გრძელი კითხვა დამისვით. I think ფიქრობ, რომ the first answer to that question პირველი პასუხი კითხვაზე იქნებოდა that from the start, რომ დასაწყისიდან you can correct me on this. და ჩემი კოლეგა შემისწორებს, actually the oldest ჰენლი გახლავთ ყველაზე უფრო მწვავანი სკოლა, ასე ვთქვათ, ევროპაში. და დასაწყისიდან directed the focus was always the business accent იყო ბიზნესმენი, the manager, the high flying executive, მაგალი დონის აღმასრულებელი პირი. Because of that, და ამის გამო they married the idea of vocational with მოხდა შერწყმა პროფესიული და უმაღლესი განათლების მიმართულებების. ანუ ის რასაც I don't like saying taught. It's more about სწავლობენ, მე არ ვამბობ, არ მიყვარს სიტყვა ასწავლიან, უფრო სწავლებას ხმარობ
იმიტომ რომ პროფესორები ასწავლიან და ჩვენი სტუდენტები სწავლობენ ყველაფერს ასაც ვასწავლით. ძირითადად პრაქტიკულია, ეს არა მხოლოდ ჰარვარდის what Levan is doing in his environment კონკრეტული მაგალითების განხილვა, არამედ ის ასაც ლევანი აკეთებს თავის გარემოში სხვა სტუდენტები და ამას თეორიასთან ვაჯერებ. და ერთ-ერთი საუკეთესო პროფესორი გახლავთ ჩემს გვერდით, რომელიც უფრო მეც მოგიყვებათ, მაგრამ ჩვენთვის აღნიშნული პროგრამა is the ultimate. It's difficult to beat that. Because when we have students, we prefer calling them program members, but student is fine as well. ვიდრე ბატონი ენდრიუ დეტალებზე გაგზავნებს, aber საქართველოს შემთხვევაში რა იყო განსაკუთრებული, რა კავშირი ჰქონდათ საქართველოსთან, რა დაინახეთ შესაძლებლობა და იყო თუ არა რაიმე ფორმით გადახედილი თუნდაც ეს მთავარი მიზანი საქართველოს შემთხვევაში. So the connection with Georgia is not because I like it, although არ იყო იმიტომ რომ მომწონს საქართველოს, თუმცა საქართველოს ძალიან მომწონს. ეს ქალბატონი მანას მეშვეობით მოხდა, რომელიც ძალზე აქტიურად იყო ჩართული იმისთვის, რომ აი ამ კავშირებს ემუშავა. Somehow it's working. So I can say I knew very little about Georgia. ბევრი არაფერი ვიცოდი საქართველოს მანამდე, სანამ ქალბატონმა ანა შევხვდებოდი. Beautiful country for the first time. და პირველად ვარ თქვენ ლამაზ ქვეყანაში. Henley Business School. და Henley's business me and my business. სკოლამ დამავალა მე ჩემ ბიზნეს მარტოზე რათა დამეწყო ეს თანამშრომლობა. I think Georgian culture is quite similar to Maltese culture. I don't know why. მალტის კულტურასთან შეიძლება ითქვას შესაბამისი, არ ვიცი რატომ, მაგრამ ბევრი გვაქვს საერთო. And it works. და ეს სისტემა მუშაობს. ეს ფაქტია და მე მიხარია რომ საქართველოს შესაძლებლობა შედგა. ბატონო ენდრიუ, თქვენ მინდა რომ ახლა თავად სკოლის შესახებ უფრო მეტი მოგყვეთ იმ სწავლებაზე და იმ შედეგებზე, რომელიც დგება. იყო ნახსენები რომ თავარი ამოცანა არის სტუდენტმა მიიღოს სასურველი, თქვათ, შედეგი ამ სწავლების შემდეგ. რა არის თქვენი გადმოსახედი და თავარი მიზანი რომ სკოლაში შემოსული სტუდენტი უკან გასვლისას ამბობდეს რომ აი ეს ამ შედეგით გავდივარ ამ სასწავლო კურსის დასრულების შემდეგ. I think as you've already heard, როგორც თქვენ უკვე მოისმინეთ, emphasis of Henley Business School Henley's business სკოლის აქცენტები გახლავთ უმაღლესი და შუარგოლის და მომავალი მენეჯერების ხარდაჭერა, რათა მაქსიმალურად განვითარდეს მათი პოტენციალი. ანუ მთელი ძალიან ბევრი აქცენტი კეთდება იმაზე, არა მხოლოდ რომ შეიძინონ ცოდნა ბიზნესზე, არამედ რეალურად გაიგონ ბიზნესის არსი და აი ჯგუფებშიც როგორც მოისმინეთ, მათ შეუძლიათ გაცილებით უკეთესი მენეჯერები გახდნენ. ჩვენ ვიცით მაგალითად OECD-ის მონაცემებიდან პარიზიდან რომ ერთ-ერთი ყველაზე უფრო გავლენიანი სწავლების მეთოდი ეკონომიკაში გახლავთ მენეჯმენტის განათლება. იქ სადაც ქვეყნებმა უნდა მოახდინონ ინვესტიცია, რათა პროდუქტიულობამ გაიზარდოს, თელ ქვეყანაში. გაცილებით უფრო მაღალ მაჩვენებლებს განახებს ეს ინვესტიციები ვიდრე ტექნიკურში და პროფესიულ განათლებაში და 75 წელია Henley's Business School აქ მოღვაწეობს და ვიცით როგორ მუშაობს. რეიტინგები ვახსენე და ეს რეიტინგები ბევრზე მეტყოლებს, მაგრამ თვითონ კურსდამთავრებულების შესახებაც მინდა რომ ცოტა მეტი მოგვიყვეთ. ვინ არიან ისინი? მთელი მსოფლიოს მასშტაბით არიან დარწმუნებული ვარ და რამდენიმე კონკრეტულ მაგალითზე შეგიძლიათ თუ არა რომ ვისაუბროთ. Well, we're very fortunate that over the years we've had a lot of people who have gone through the business. წლების განმავლობაში ძალიან ბევრმა დაამთავრა ჩვენი ბიზნეს სკოლა. 75,000 all around the world. კურსდამთავრებული ყავს მთელ სოფლიოში. The number exactly. But all around every country, every major country in the world. ყველა ქვეყანაში არსებობს Henley's კურსდამთავრებულები. არსებობენ ეს ჯგუფი. უმრავლესობა ბევრი მუშაობს. სამბანკო კომპანიებში. In the United States we've got some of our alumni. თქვენ ერთიან ქსელს ეს ადამიანები ხო? ან როგორც ვიცი, მათ აქვთ კავშირი მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება სხვა სოფლიოდან არიან. Absolutely. We just launched this year an app
ამ წელს სპეციალური აპლიკაცია გამოაქვეყნეთ ჩვენი კურსდამთავრებულებისთვის, რომელთაც შეუძლიათ ერთმანეთს დაუკავშირდეთ მსოფლიო მასშტაბით. ქალაქები დავაკავშირეთ, რეგიონები და 7,000 ჩვენი კურსდამთავრებული შევიდა აღნიშნულ აპლიკაციაში და დაიწყო ერთმანეთთან კავშირი. ძალიან კარგია დარწმუნებული, რომ მათი შემდგომი წარმატებისთვისაც იქნება განსაკუთრებული. ცოტა კიდევ უფრო მეტი მინდა მოვისმინო ბატონი ლორენცოსაგან ლექტორების შესახებ. როგორ ირჩევიან ისინი ამ წლების განმავლობაში დარწმუნებული, რომ ძალიან ბევრი ეტაპი გაიარეთ თავად თქვენ სამნაწილში. მათ შესახებაც მინდა რომ მოგიყვეთ და საქართველოში ვინ იქნებიან წარმოდგენილები. So I have to be very careful because I have one of them. ძალიან ხილვად უნდა ვიყო, იმიტომ რომ ერთ-ერთი ამ პედაგოგთაგანი გვეძებიზის, მაგრამ ძალზე მკაცრი პრინციპი გვაქვს გამომდინარე ჩვენი ძირითადი მიმართულებიდან, ჰენლის მიმართულებიდან პედაგოგებს, რომლებსაც ჩვენ ვირჩევთ, დამტკიცებული უნდა იყვნენ ჰენლის ბიზნეს სკოლის მიერ ბრიტანეთში, ყავს პედაგოგების ჯგუფი მალტაში, მაგრამ ისინი არიან ჰენლის სკოლის პროფესორები. Of course, it's nice to know that you are a professor, but we like the word tutors. Because it's ამგზელებს უფრო ხმარობთ ვიდრე პედაგოგებს, შეიძლება ითქვას. The way we like to have our professors to have them as specialists in their particular field of იყვნენ მაღალი გამოცდილებისა და ცოდნის მქონე თავის სფეროში, მაგალითად სტრატეგიაზე ვლაპარაკობთ. ადამიანს უნდა გამოცდილება ჰქონდეს სტრატეგიაში და ცოდნა. რა თქმა უნდა, მაღალკვალიფიციური პედაგოგები უნდა გახდნენ. შემდეგ გადიან ძალიან კაც პროცესს, რათა დამტკიცება მოხდეს მათი. ჩვენ ვაგვირდებით როგორ ასწავლიან, ჩვენ ასევე Henley professors Henley's პედაგოგებთან and finally they get ვახორციელებთ მათ დაკვირვებას და ასე საკმაოდ პროცესი. მე დავამატებ რომ great for someone like me as one of the teams, the leaders, the deans of the business school. What's great when you're in a position as we are with our rankings in the top 20 in the world, that it means that we're then very attractive for people wanting to work. კვალიფიკაცია იზიდავს ადამიანებს, რომლებიც ჩვენთან თანამშრომლობენ, ჩვენთან სწავლობენ და საუკეთესო ადამიანები ყავს სოფლიო მასშტაბით, რომელთაც სურთ ჩვენთან მუშაობა, ჩვენთან თანამშრომლობა და გაცილებით მარტივია, როდესაც რეალურად ასეთი მოსახლეობის საწდომია საქართველოში და მანამ მინდა რომ თქვენ დაგიბრუნდეთ, მე სამაგი აკრედიტაცია ვახსენე და აი ამ მთელი პროგრამის შემდეგ, როდესაც ადამიანი ამ ადამიანებთან კომუნიკაციით ასეთი საერთო ქსელის წევრობის მიღებით და კიდევ ძალიან ბევრი სარგებლით ადამიანი იღებს სამაგი აკრედიტაციის დიპლომს, რას ნიშნავს ეს კონკრეტულად, რა შესაძლებლობა არის და აქვე შეჯამებისათვის გითხავთ, საქართველოსთვის რა არის ეს, იმიტომ რომ მე თულად არ მიხსენები, ეს არ არის მხოლოდ ქართული სტუდენტებისთვის, დარწმუნებული რეგიონში ნებისმიერი სხვა მეზობელი ქვეყნის თქვა ახალგაზრდებისთვისაც იქნება საინტერესო, იმიტომ რომ თუ დისტანციაზე ვსაუბრობ, თქვა იგივე ევროპაში წასვლაზე მეტად საქართველოს მათთვის უფრო მოსახერხებელი უნდა იყოს. აი ამ ნაწილით მინდა რომ შევაჯამოთ ელის საქართველოში არსებობა რამდენიმე თვიანი. კი ბატონო, მოგახსენებთ, თქვენ სწორად აღნიშნეთ, რეგიონი ძალიან მნიშვნელოვანია, ეს არა მარტო საქართველო, რაც საკვირველია. და ჩვენ ძალიან აქტიურად დავიწყებთ რეგიონში მუშაობას, ასევე ჩვენი მთავარი მიზანი არის ის, რომ კურსდამთავრებულები დარჩნენ საქართველოში. ეს მნიშვნელოვანია. მიუხედავად იმისა, რომ კი ეს არის პასპორტი მთელ მსოფლიოში და ნებისმიერ ქვეყანაში შეუძლიათ წავიდნენ, მაგრამ ამოცანა ეს არ არის. ამოცანა ის არის, რომ დარჩენ საქართველოში და ემსახურონ ჩვენს ქვეყანას. აუცილებლად მინდა რომ აღვნიშნო ძალიან მჭიდრო კავშირი და ახალი ინიციატივა კერძო სექტორთან. ეს არის მნიშვნელოვანი, საერთოდ განათლების და ბიზნესის მეტად დაკავშირება არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან საინტერესო ინიციატივა გვაქვს ჩართულია
ძალიან ბევრი წამყვანი კერძო კომპანია, სწორედ დღეს 11 საათზე ბიზნეს და ტექნოლოგიების უნივერსიტეტში გვექნება პირველი საინფორმაციო შეხვედრა და ჩვენ როდესაც განვიხილავთ ამ საკითხს, ყოველთვის აღვნიშნავთ, რომ ეს უნდა იყოს ეს ინიციატივა უნდა იყოს გადამდები და საგანმანათლებლო ინსტიტუციები, კერძო კომპანიები მეტად უნდა დაუახლოვდნენ ერთმანეთს. ჩვენ ამას დავიწყებთ და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს იქნება წარმატებული თანამშრომლობა და Henley-ის შემოსვლა საქართველოში ხელს შეუწყობს ქვეყნის განვითარებას, ჩვენი მომავლის განვითარებას და ცოტა მაინც შეაჩერებს იმ გადინებას, რაც დღეს სახეზე. კიდევ დაარწმუნებული რომ ეს იქნება აუცილებლად წარმატებული და მადლობა იმისათვის რომ შესაძლებლობა გქონდა ამ ყველაფრის შესახებ მოგვა ყველა საქმიანი დილის მოყოლებას. დიდი მადლობა, ყოველთვის მიხარია თქვენ. მადლობა თქვენ და წარმატება მინდა ლევოს უსურო ხოლ გამოცდაზე და მადლობა თქვენთვის რომ იყავით ჩვენთან ერთად და მათ შორის საქართველოში უზრუნველყავით შესაძლებლობა როგორც არის Henley-ის სკოლის სტუდენტობა ადგილზე ყოფნით. ენდრიუ გოდლის Henley-ის მეწარმეობის სკოლის აკადემიურ დირექტორს, მარინა უგულავას, Henley-ის ბიზნეს სკოლის პარტნიორს, ლორენცო მულე სტანგოს, მალტის ბიზნეს სკოლის ხელმძღვანელს და ლევან დიასამიძეს ამ სკოლის სტუდენტს მასპინძლობთ საქმიანი დილის ეთერში. წარმატებები მათ და წარმატებები საქართველოს, იმიტომ რომ განათლების ნაწილში ეს არის ის შესაძლებლობა, რომელიც დაარწმუნებული ვარ, რომ ყველასთვის კარგი პერსპექტივის შემათავაზებელი არის და ქვეყნისთვის განსაკუთრებული საჭიროება წარმატების მისაღწევად. მადლობა მათ კიდევ ერთხელ საქმიანი დილის ეთერში ყოფნისათვის. მცირე სარეკლამო პაუზა გველდება და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. გადაცემის სპონსორია Nova. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. Nova 12 წელი თქვენს გვერდით. ჰიპერმარკეტების ქსელი მოდუსი, ყველა საერთაშორისო ბრენდი და შიდა წარმოების სამშენებლო, სარემონტო მასალები ერთ სივრცეში, სრული ასორტიმენტი ავეჯის, შპალერის, საღებავების, სველი წერტილების, ჭურჭლის და სხვა უამრავი პროდუქტის კატეგორიიდან. ჩვენ გაძლევთ ფასისა და ხარისხის გარანტიას. დაგვიკავშირდით 2060101 modus.com.g. Valhalla. It's Sakatuelo. Kagvi Marchus. Ragnar, Royal Viking Beer. მოემზადე ზაფხულისთვის. გამოიწერე სასურველი ნივთები ამერიკიდან მალეოს დახმარებით და ისარგებლე უფასო საკურიერო სერვისით. შოპინგი მალეოსთან ერთად უკეთესია. ბინას ბიჭებზე პრინციპულად არ ვაქირავებ. რამდენჯერ გსმენია? თავი ისე იგრძენი? როგორც საკუთარ სახლში. ავეჯი ძველია, არ გადაადგილო. ჭურჭელს გავფრთხილდი. ეს ნახატი სამი თაობა აკიდია. ერთადერთი ადგილი, სადაც შეგიძლია იგრძნო თავი საკუთარ სახლში, არის შენი საკუთარი სახლი. საქართველოს ბანკის სპეციალური იპოთეკური სესხით ჩემი პირველი სახლი მოიწყვე კუთხე შენგემოზე, რადგან არ არსებობს ადგილი, სადაც იგრძნობ თავს ისე, როგორც საკუთარ სახლში. ისარგებლე სპეციალური იპოთეკური სესხით ლარჯი 7%-ში 2 წელი ფიქსირებულად ეფექტური 8.77%-დან და შეიძინებინა ქირის ფასად. შეხვდით ორეოს. სიახლე ორეო თინს. სითხელე ხას უსვამს გემოს. გჭირდება სახურავი.
გინდა იყო დაცული ნებისმიერ ამინდში. მონტერეი ლუქსის მეტალოკრამიტის სახურავები, უმაღლესი ხარისხი და საუკეთესო მომსახურება. ენდე ლიდერებს გადახურე და დაივიწყე პრობლემები. მონტერეი ლუქსი, კაიროს ქუჩა 42. მონტერეი ახლა უკვე ქუთაისშიც. კაპიტანო ბარნი, ადამიანი ბორტს გარეთა. ზღვის თავგადასავლები გველის. დაარეგისტრირეთ ბარნის შეფუთვების კოდები. მოიგეთ საჩუქრები და იმოგზაურეთ ბარსელონას აკვაპარკში. დღეს იმდენი საქმეა. ახლა ფაღარათი ძალიან უდროა. მიიღეთ იმოდიუმი. იმოდიუმის სულ 2 კაფსულა ხელს უწყობს ფაღარათის შეწყვეტას. იმოდიუმი სულ 2 კაფსულა ფაღარათის დროს. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდით იმოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. აღმოაჩინე ნამცხვარი მილკას ჯადოსნური სამყარო. დახვდი სიახლეს მილკას sensations. ნამცხვარი, რომელიც გაგაოცებს ჯადოსნურად. გააცხელე მიკროტალღურ ღუმელში და მოიხიბლები ნამცხვრის მილკა sensations ნაზი მდნარი შოკოლადის შიგთავსით. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად. ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total აერთიანებს ორ ბუნებრივ კომპონენტს, ცინკს და არგინინს. იბრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ღრძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში. იმისთვის, რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. ახალი Colgate Total უზრუნველყოფს მინანქრის აქტიურ დაცვას, პირის ღრუდან არასასიამოვნო სულის მომენტალურ ნეიტრალიზაციას და ებრძვის კბილების მომატებულ მგრძნობელობას. ახალი Colgate Total მოწინავე ფორმულა მთელი პირის ღრუს ჯანმრთელობისთვის. მოგწინდა? ტიროლი. აღავთო ვანებს გემოთი. რამდენხან შეიძლება გაგრძელდეს სიგრილის გემო? 60 წუთი, მთელი 60 წუთი. დახტის სიახლეს, ტიროლის 60 წუთი. ახალი ხანგრძლივი სიგრილე. უნიკალური ბუნება, ფირუზის ფერისხმა და 300 კილომეტრზე გადაჭიმული ხავერდოვანი ქვიშის სანაპიროები. ჰალკიდიკი, ადგილი, სადაც თავს ნამდვილ ღმერთად იგრძნობთ. სასტუმროები, როგორც ოჯახური, ასევე რომანტიული დასვენებისთვის. 21 მაისიდან პირდაპირი რეისები თბილისიდან ავიაკომპანია ელინეარით. საგზურების ღირებულება 600 ლარიდან. მუზენიდის ტრეველი, მთელი საბერძნეთი, მხოლოდ თქვენთვის. კბილეული ჩემს სახლში ყოველთვისაა. ამიტომ ჩემთვის მნიშვნელოვანია ის არა მარტო გემრიელი, არამედ ჯანსაღიც იყოს. როცა ჩემი შვილები სანდომის კბილეულს მიირთმევენ, შვიდად ვარ, რადგან ვიცი, რომ ის ყოველთვის ახალი და ეკოლოგიურად სუფთაა. სანდომი ფართო ასორტიმენტს გვთავაზობს და არჩევანშიც არ ვარ შეზღუდული. სანდომი, ბრენდი, რომელსაც ვენდობი. ათი ლეკვი და მათი ტექნოლოგიების მოყვარული დედა ბიგლი. 3 მობილური, 4 სათვალე და 3 პულტია ლუნას ანგარიშზე. როგორ შეითავსა ერთდროულად კინოლოგობა და ბებიობა პოლიტოლოგმა ხათუნა ლაგაზიძემ. მე ვარ ხათუნა ბებო. 22 წყვილი თათი რუბრიკაში ჩვენი 4 ფეხა მეგობრები. რას ირჩევს საცობებით გადატვირთული თბილისი? 2 ბორბლიანი ტრანსპორტი 4 ბორბლიანის წინააღმდეგ. სკუტერის მოყვარულები გრანდიოზული შეკრების მზადებაში. სახელით პირველი მერცხლები და დევიზით მთელი ქალაქი ჩვენ ვიქნებით, 2 ბორბლიანები სვლელობას გეგმავენ. ორბელიანის მოედნის რეაბილიტაცია დასრულდა. რა შეიცვალა, რა აშენდა, როგორ მოეწყო მიმდებარე ქუჩები და როგორ გამოიყურება კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები ორბელიანზე. ნახეთ პირველამდე პირდაპირ ეთერში. ქუთაისის საკრებულო სკანდალურმა დეპუტატმა გადადგომა გადაიფიქრა. სიძულვილის ენით მოსაუბრე ნანა კოსტავა საკრებულოდან წასვლას არაპირებს. მე მგონი დავჩები საკრებულოში არ დავტოვებ. ყველა მეუბნება რომ შეცდომა ვის არ დაუშვია გოგო რა შვები არ მიგვატოვო შენი მართალი კითხვა გაგვაგონა ძალიან ცუდად გამომივიდა. კი ბატონო ვაღიარებ. ვის ვირჩევთ პარლამენტსა და საკრებულოებში და როგორი უნდა იყოს საზოგადოების რეაქცია, როცა ნებისმიერი პოლიტიკური ჯგუფის წევრი, საჯარო პირი გარდაცვლილი ახალგაზრდების ტრაგედიაზე მათი ოჯახის წევრებს ნიშნის მოგებით ესაუბრება.
მე მასთან ერთად ნამდვილად არ ვაპირებ მუშაობას საგრებულოში, იმ ფორმატში ჩვენ ფრაქციაში ერთად ვიყავით, ვართ, თუმცა მე ვფიქრობ, რომ იმ ფრაქციაში აღარ გავაგრძელებ მასთან ერთად მუშაობას. რეაქციაში საღამოს 8-ზე რატომ გვიბედავენ საჯარო მოხელეები სიძულვილისენით საუბარს. კვირას მთაწმინდის არჩევნებია, ვის დარჩება გამარჯვება მეორე ტურში, ლადო კახაძეს თუ შალვა შავგულიძეს. ოცნების ფავორიტი აცხადებს, რომ დებატზე მხოლოდ საზოგადოებრივ მაუწყებელზე წავა. არ მიმაჩნია სწორად ერთი და იგივე ოპონენტთან, ერთი და იგივე საკითხზე რამდენიმე დებატის გამართვა. ამისი არც დრო არის, თუ საზოგადოებრივ მაუწყებლის მზაობაც იქნება, ვეპატიჟები ყველა ტელეარხს, ყველა ჟურნალისტს იმ სივრცეში მათ მიერ დასმული ნებისმიერი კითხვა პასუხგაცემული იქნება დებატის ფორმატში. პირადად კახაძის თუ ოცნების გაუგებარი გადაწყვეტილება უარი უთხრას ყველა არხს დისკუსიაზე და ის მხოლოდ საზოგადოებრივ მაუწყებელზე შედგეს. რეაქცია პოლიტიკური გავლენების მიღმა კიდევ ერთხელ სთავაზობს ორივე კანდიდატს დებატს დღეს საღამოს პირდაპირ ეთერში. მოხდება თუ არა ოპონენტების წინასაარჩევნო შეხვედრა სტუდიაში. ბატონი ანზორ ბიცაძე. ნინო ბურჯანაძის ვაჟი აქტიურ პოლიტიკაში მოდის. საკუთარ პოლიტიკურ გეგმებზე ის დღეს რეაქციაში ისაუბრებს. მაქსიმუმს გავაკეთებ პარტიულ ცხოვრებაშიც, პოლიტიკურ ცხოვრებაშიც დღეს დადგა დრო, როდესაც ყველამის უნდა გააკეთოს რაც შეუძლია და მინდა გავამხნევო ჩვენი მხარდაჭერები და მინდა გითხრათ რომ გამარჯვება დაიწყო დღეს. რა შანსები აქვს ქართულ პოლიტიკაში ნინო ბურჯანაძის უფროს ვაჟს, რომელიც 2011 წლის საპროტესტო მოძრაობის ერთ-ერთი ორგანიზატორი და სკანდალური ფარული ჩანაწერის მთავარი ფიგურანტი გახლდათ. როგორია ანზორ ბიცაძის პოლიტიკური გემოვნება, ევროპა თუ რუსეთი? საღამოს 8-ზე TV პირველზე რეაქციის დროა. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. საქმე ინტირის ეთერს ბექა ბაციკაძესთან ერთად ვაგრძელებთ, რომელიც უკვე შემოგვერდა სტუდიაში. დილომშვიდობის. რამდენიმე კვირის წინ საქართველოსა და უკრაინას შორის თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების ცვლილება შევიდა. ეს მაშინ, როცა უკრაინის დედაქალაქ კიევში ევროკავშირისა და DCFTA-ის პარტნიორების ვაჭრობის საკითხებზე მეორე არაფორმალური მინისტერიალის პლენარული სხდომა იმართებოდა. ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს ინფორმაციით ცვლილებებით ევროკავშირში ექსპორტის გამარტივების საშუალება სიძლება ცვლილებები და მაინც რა იცვლება ჯამში ამ სიახლით მარიამ გაბუნია ეკონომიკის სამინისტროს საგარეო ვაჭრობის პოლიტიკის დეპარტამენტის უფროსია საქმიანობის სტუმარი. დილომშვიდობის ლაბორატორი მარია, მადლობა გადაცემაში მოგზაურობისთვის. დილომშვიდობისა, მადლობა მოწვევისათვის. დასაწყისში რომ გითხრათ ახალ ხელშეკრულებაზე, რომელიც უკრაინაში გაფორმდა განახლებაზე ხელშეკრულების და ახალი კომპონენტის დამატების, რა იცვლება ჯამში ჩვენთვის, უკრაინისთვის, ზოგადად საექსპორტო პოტენციალისთვის. რაც შეეხება უკრაინაში ხელმოწერილ ოლქს, მინდა აღვნიშნო, რომ ეს არის ცვლილება ჩვენ შორის თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებაში, რომლის შედეგად ჩვენ საშუალება მოგვეცემა ავამოქმედოთ დიაგონალური კუმულაცია უკრაინას, საქართველოსა და მაგალითად ევროკავშირს შორის. ეს ძალიან მნიშვნელოვანია იმ ფაქტორის გათვალისწინებით, რომ როგორც მოგეხსენებათ, საქართველოს საკმაოდ პატარა ქვეყანა არის, ანუ სანედლეულო ბაზა შედარებით მწირი არის და ამ შემთხვევაში ჩვენ შესაძლებლობა მოგვეცემა ამ შეთანხმების ამოქმედების შემდეგ, ანუ ამ ხელი მოვაწერეთ და პარლამენტში რატიფიცირება უნდა გაიაროს ორივე ქვეყანაში. ამ ცვლილების ამოქმედების შემდეგ უკვე უკრაინიდან იმპორტირებული ნედლეულის საფუძველზე საქართველოში წარმოებული პროდუქცია, რომ გავიტანოთ ევროკავშირში, მიუხედავად იმისა, რა დოზით იქნება გამოყენებული უკრაინული ნედლეული. როდესაც ჩვენ წარწერით Made in Georgia გაგვაქვს ევროპულ ბაზარზე რაიმე სახის პროდუქტი, არის კონკრეტული პროცენტული მაჩვენებლები დასაცავე, რომ ნედლეული, ანუ პროდუქტი საქართველოში ამდენი პროცენტით უნდა იყოს ქართული. ანუ Made in Georgia
ჯორჯია ცოტა შეცდომაში შემყვალი იქნება, იმიტომ რომ Made in Georgia-ს წარმოშობასთან არა აქვს კავშირი, ანუ წარმოშობილი უნდა იყოს საქართველოში, შესაბამისი წარმოშობის სერტიფიკატი, ანუ Euro-1 უნდა ახლდეს ამ საქონელს. ამ შემთხვევაში ის ისარგებლებს ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმით. რაც შეეხება რა პროცენტული მაჩვენებელი უნდა იყოს, ანუ ცოტა რთული არის წარმოშობის წესები, მაგალითად თქვენ თუ ჩახედავთ ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებას, 300 გვერდიანი წარმოშობის წესების დანართი აქვს, ანუ თითოეულ პროდუქტზე სასაქონლო კოდის მიხედვით გაწერილი არის, რა წარმოშობის წესებს უნდა აკმაყოფილებდეს. ზოგ შემთხვევაში ეს როგორც თქვენ ახსენეთ, არის მაგალითად რომ გარკვეული პროცენტული რაოდენობა იმპორტირებული ნედლეული რა უნდა იყოს გამოყენებული ამ წარმოებაში. ზოგ შემთხვევაში ეს არის გარკვეული ტექნოლოგიური პროცესი, რომელიც აუცილებლად პროდუქტმა საქართველოში უნდა გაიაროს, რომ ჩაითვალოს საქართველოში წარმოშობილად, ანუ განსხვავებული არის წესები და ამ ცვლილებით უკრაინასთან ერთად ჩვენ ფაქტობრივად ეს ზღვარი მოშლილი გვექნება ამ პროცენტული ვთქვათ განაწილებისა. ოღონდ მხოლოდ უკრაინულ პროდუქტზე იქნება, ხო? უკრაინიდან მიღებულ ნედლეულზე იქნება. უკრაინიდან მიღებულ ნედლეულზე ან პირიქით არის შესაძლებელი, ან ორმხრივად იმუშავებს ეს დიაგონალური კუმულაცია. არსებობდა თუ არა, ბოდიშბეკ, არსებობდა თუ არა რაიმე სახის ანალიზი დაახლოებით რა მოცულობის საექსპორტო პროდუქტს უქმნიდა ეს დაბრკოლებას, იგივე წარმოშობის სერტიფიკატის აღებისას, ან გათვლებით, რომელიც იმ პროდუქტის, რომელსაც ჩვენ უკრაინიდან ვიღებთ, ან ჩვენ ვაგზავნით, შეიძლება რომ საქართველოს და უკრაინამ გაზარდონ ევროპის ბაზარზე შესაბამისად პროდუქტის მიწოდების შესაძლებლობა და პოტენციალი. მინდა გავუშვათ, რომ სწორედ საქართველოს DCFTA მინისტერიალზე, რომელიც თქვენ ახსენეთ 21 მაისს ჩატარდა უკრაინაში, სწორედ ამ ინიციატივით გამოვიდა საქართველოს ქალბატონი დათია თურნავა, ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი, რომ ჩატარდეს, ანუ ჩვენ ანალოგიური პროცესის ინიცირებას ვაპირებთ მოლდოვასთანაც, რომ ჩატარდეს გარკვეული კვლევა ევროკავშირის დახმარებით, ამ ქვეყნების პოტენციალი რა არის იმისა, რომ დიაგონალური კუმულაციის საშუალებით გარკვეული პროდუქტები გავიდეს ევროკავშირის ბაზარზე. სწორედ ასეთი კვლევის ჩატარების ინიციატივით გამოვედით, იმ პროდუქტების იდენტიფიცირება უნდა მოხდეს, რომლებიც ისარგებლებენ სავარაუდოდ ამ არსებული შესაძლებლობებით. მარტივად თქვათ იმპორტირებული ნედლეულით რამდენი იმპორტირებული ნედლეული უკრაინიდან, რომელთაც ქართული პროდუქტს აწარმოებენ, ეს თუ ვიცით ციფრებში. ანუ როგორ არის იცით, შეიძლება ეხლა მაგალითად არ იყოს არანაირი წარმოება ამისთვის, იმიტომ რომ არ არსებობდა ეს შესაძლებლობა. ანუ როდესაც ინტერესიც არ იყო ამისა, იმიტომ რომ რაც არ უნდა შემოგეტანა უკრაინიდან, ვერ დააკმაყოფილებდა წარმოშობას და ევროკავშირში თავისუფალი ვაჭრობით ვერ გაიტანდი. შესაბამისად, ანუ იმის გათვლა, რომ აქამდე რა იყო და ამის მერე რა იქნება, ამ შემთხვევაში კვლევა არის საჭირო, რომ ჩატარდეს, იმისათვის, რომ სწორედ ასეთი პროდუქტი დაიდენტიფიცირდეს, თუმცა ჩვენი გათვლებით ეს არის საკმაოდ დიდი შესაძლებლობა, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ უკრაინასთან საკმაოდ აქტიური ვაჭრობა გვაქვს, ანუ ჩვენთვის ისტორიული ბაზარია, ასე ვთქვათ, უკრაინა და შესაბამისად უფრო ცნობადი არის ჩვენი მეწარმეებისათვის, ანუ უკრაინასთან კომუნიკაცია ამ მხრივ უფრო მარტივია, რომ იქ დაამყარონ კავშირები უკვე ამ შესაძლებლობის ამოქმედების შემდეგ და ისარგებლონ არსებული შესაძლებლობებით. თუ ფლობთ ინფორმაციას, როდისთვის იგეგმება რატიფიცირება უკვე ამ არსებული ხელშეკრულების, რომ თქვათ იგივე ბიზნესისთვისაც იყოს რაღაცა საორიენტაციო დრო აღებული. რა თქმა უნდა, სწორად ზანეთ, ანუ უკრაინაში ცოტა სიტუაცია როგორც ისიც შეიცვალა, ანუ ორივე მხრიდან პარლამენტის მიერ რატიფიცირება არის საჭირო. ჩვენ რა თქმა უნდა მაქსიმალურად შევეცდებით, რომ ეს პროცესი სწრაფად გაიაროს პარლამენტში, მაგრამ მეორე მხრიდანაც ანალოგიური პროცესი უნდა გატარდეს, თუმცა უკრაინელების мотиваციაც ჩვენ როცა შევხვდით და ვისაუბრეთ ამ თემაზე, იყო ის, რომ რაც შეიძლება სწრაფად შევიდეს ეს ცვლილება ძალაში. ანუ თქო სარგებელი უფრო მეტად მე ესე ვფიქრობ, რომ ჩვენ უფრო უნდა მივიღოთ, იმიტომ რომ რეალურად თქო უკრაინიდან უფრო ბევრი თქვათ იგივე კონცენტრანტის შემოყვანა შეიძლება, ვიდრე ანუ მათი ინტერესი ამ შემთხვევაში რა იყო, როდესაც ამ თემებზე საუბარი მიდიოდა ჩვენსა და მათ შორის. და მოლდოვასთანაც თქვათ იგივე ხელშეკრულება ამოქმედება, იგივე ოქს უნდა მოეწეროთ. დიახ, მოლდოვასთანაც იგივე ოქს უნდა მოვაწეროთ ხელ. ჩვენ ამ DCFTA მინისტერიალის ფარგლებში უკვე მოლდოვასთანაც ჰქონდა ორმხრივი შეხვედრა და ამ ორმხრივი შეხვედრაზე უკვე მოვახდინეთ ამისი ასე ვთქვათ ინიცირება, რომ დავიწყოთ ამ თემაზე მოლაპარაკებები
მოლდოვის მხარესთანაც და იმედი გვაქვს რომ ძალიან სწრაფად წავა მოლდოვის მხარესთანაც ეს პროცესი წინ. ვისთან რო დაასრულო თქვა მათი мотиваცია რა არის და მათი ინტერესი უკრაინის და მოლდოვის ჩვენი გასაგებია და კიდევ ერთი ვისთან გვაქვს ახლა დიაგონალური კუმულაცია ვისთან მოქმედებს გვაქვს თუ არა რომელიმე ქვეყანასთან ანუ რომელი ეხლა როგორც ესეთი ამოქმედებული დიაგონალური კუმულაცია არც ერთთან არ გვაქვს როგორც იცით თურქეთთან მოვაწერეთ დიდი ხანია უკვე ამ ცვლილებას ხელი და ველოდებით თურქეთის პარლამენტის მიერ რატიფიცირებას რომ ევროკავშირის თურქეთსა და ჩვენ შორის დიახ ამოქმედეს ეს შეთანხმება შესაბამისად ამ შესაძლებლობით სარგებლობა შეიძლება მხოლოდ მას შემდეგ რაც ორმხრივი თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებაში რჩება ანალოგიური ცვლილებები ზოგადად ყველა იმ ქვეყანასთან შეგვიძლია დიაგონალური კუმულაციით ვიმოქმედოთ რომელიც არის პან ევრო ხმელთაშუა ზღვის კონვენციის წარმოშობის შესახებ კონვენციის წევრი ანუ ჩვენ ვართ წევრები უკრაინა მოლდოვა არის ევროკავშირი არის EFTA არის წევრი ამ შემთხვევაში EFTA-სთანაც შეგვიძლია ეს ავამოქმედოთ უკვე ჩვენს ევროკავშირსა და EFTA-ს შორის საინტერესოა თურქეთთან რატო გაიწელა ეს პროცესი როგორც მოგეხსენებათ საკმაოდ ისეთი დიდი ქვეყანა დიდი ბიუროკრატია შესაბამისად და ანუ ჩვენ მუდმივად გვაქვს კომუნიკაცია თურქეთთან ჩვენ უკვე დიდი ხანია რატიფიცირებული გვაქვს ეს ცვლილება თურქებს შეულოდებით დიახ იმ არაფორმალურ მინისტრიების ფარგლებში რომელიც კიევში შედგა თქვენ უკვე თქვით რომ სწორედ იყო გაჟღერებული ქალბატონი მინისტრისაგან ინიციატივა რომ მათ შორის ამ ფორმით სხვა ქვეყნებთანაც გაგრძელდეს მოლაპარაკებები რომ დიაგონალური კუმულაცია იყოს იგივე ევროპის სხვა ქვეყნებთან დაკავშირებით შეთანხმება ამაზე გაფორმებული კიდევ რა შეგვიძლია ვთქვათ ამ ხელმოწერით DCFTA-ის მიმართულებით ამ მინისტერიალზე რაც იყო განხილული საქართველოსთვის რა იცვლება და რა ვთქვათ ახლებს უნდა ველოდოთ. როგორც ასეთი მინდა უბრალოდ ორი სიტყვით ვთქვა, რომ ეს თვითონ DCFTA მინისტერიალი საკმაოდ მნიშვნელოვანი ფორმატია, რომელიც ევროკომისარ სესილია მალსტრომის ინიციატივით წინა წელს შეიქმნა, ასე ვთქვათ, ეს ფორმატი DCFTA-ის ქვეყნებისათვის, სადაც DCFTA-ის სამი ქვეყანა საქართველო, უკრაინა, მოლდოვა და ევროკავშირი, ანუ საკმაოდ მაღალ დონეზე მინისტრების დონეზე იკრიბებიან და ანუ საუბარია ხდება გამოცდილების გაზიარება, ანუ რა წარმატებებს მივაღწიეთ ამ პროცესში და რა თქმა უნდა რა სიძნელეებს ხდება თითოეული ქვეყანა ამ პროცესში. ანუ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ ეს კარგად ვიცოდეთ, იმიტომ რომ ერთმანეთს უზიარებთ გამოცდილებას სიძნელეები როგორ გადაილახება. მათ შორის ევროკომისიას გვაქვს შესაძლებლობა ერთობლივად მივმართოთ ევროკომისიას გარკვეული ინიციატივებით, როგორც მაგალითად ახლა ჩვენ გავაჟღერეთ ამ DCFTA მინისტერიალის ფარგლებში ამ დიაგონალურ კუმულაციასთან დაკავშირებით. კიდე ერთი ინიციატივა გაჟღერდა ქალბატონი მინისტრის მიერ ამ DCFTA მინისტერიალის ფარგლებში ეს იყო რომ ასევე გამოკვლეული იქნეს შესაძლებლობა ღირებულებათა ჯაჭვში ამ სამი ქვეყნისა და ევროკავშირის ჩართვის კუთხით რომ ეს სამი ქვეყანა გარკვეული პროდუქციის ღირებულებათა ჯაჭვში ჩაერთოს უნდა დაიდენტიფიცირდეს ესეთი პროდუქცია რომ ჩვენ ვისარგებლოთ უფრო უკეთესად ამ შესაძლებლობით რასაც DCFTA იძლევა. ანუ სამუშაოები როდის შეიძლება დაიწყოს აი ამ ღირებულებათა ჯაჭვში ჩართვის პროცესში რა პროდუქტები შეიძლება იყოს ანუ იყო ამაზე საუბარი თუ უბრალოდ ეს ინიციატივა რომელიც სწორედ ამ კვლევამ უნდა დააიდენტიფიციროს სავარაუდოდ ესეთი პროდუქტები შესაბამისად ევროკავშირის დახმარებით უნდა ჩატარდეს ხო? დიდი იმედი გვაქვს რომ ჩვენ დავიწყებთ ამ პროცესს ევროკავშირთან. წარმატებას გისურვებთ. მადლობა იმისთვის რომ ვიყავით ჩვენთან ერთად მარიამ გაბუნიას ეკონომიკის სამინისტროს საგარეო ვაჭრობის პოლიტიკის დეპარტამენტის უფროს მასპინძლობდით საქმე ინტელის ეთერში. გრძელვადიანი ამოდის პროგნოზს გადავხედოთ და რამდენიმე წუთში უკვე მაია სიდამოინძესთან ერთად გვიბრუნდებით.
გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. გინდა მე რა? ჩვენ შეგვიძლია ერთმანეთი გავაღიმოთ. გუგლ შემატკივროთ ერთმანეთს. ერთმანეთით ვიამაყოთ. გავახაროთ ერთმანეთი. ჩვენ გულ შემატკივრობთ ერთმანეთს. რადგან გვჯერა, რომ ქართული ნიშნავს საუკეთესოს. ლუდი ზედაზენი. ახალი დიზაინი და დაუვიწყარი გემო. საქართველოს გულშემატკივარი. ზედაზენი აბარა. ბინას ბიჭებზე პრინციპულად არ ვაქირავებ. რამდენჯერ გსმენია? თავი ისე იგრძენი, როგორც საკუთარ სახლში. ავეჯი ძველია არ გადაადგილო. ჭურჭელს გავფრთხილდი. ეს ნახატი სამი თაობა აკიდია. ერთადერთი ადგილი, სადაც შეგიძლია იგრძნო თავი საკუთარ სახლში, არის შენი საკუთარი სახლი. საქართველოს ბანკის სპეციალური იპოთეკური სესხით ჩემი პირველი სახლი მოიწყვე კუთხე შენგემოზე, რადგან არ არსებობს ადგილი, სადაც იგრძნობ თავს ისე, როგორც საკუთარ სახლში. ისარგებლე სპეციალური იპოთეკური სესხით ლარჯი 7%-ში 2 წელი ფიქსირებულად ეფექტური 8.77%-დან და შეიძინებინა ქირის ფასად. პროფესიონალის სამუშაო ხელსაწყოები. ინკკო, შექმენი სამყარო შენივე ხელით. Cakes. Cake, start. Cake, start. მოგწინდა? ტიროლი. აღავთოვანებს გემოთი. რამდენხან შეიძლება გაგრძელდეს სიგრილის გემო? 60 წუთი, მთელი 60 წუთი. ტახტის სიახლეს, ტიროლის 60 წუთი. ახალი ხანგრძლივი სიგრილე. სლოტ კლუბების ქსელი 3/7-იანი გთავაზობთ საუკეთესო აპარატებს. ყველაზე მაღალ 20%-იან кэшბექს კლუბის VIP წევრებისთვის. ყოველ სამშაბათს და პარასკევს იმართება 7-იანების ტურნირი. ყოველ 4 შაბათს თამაშდება ფულადი პრიზები, 7 ახალი ავტომობილი და სუპერ პრიზი Toyota Prado. სრული საპრიზო ფონდი შეადგენს 1.221.000 ლარს. სლოტ კლუბების ქსელი 3/7-იანი. შეხვდით ორეოს. სიახლე ორეო თენს. სითხელე ხას უსვამს გემოს. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად. ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total აერთიანებს ორ ბუნებრივ კომპონენტს, ცინკს და არგინინს. იბრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ღრძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში. იმისთვის, რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. ახალი Colgate Total უზრუნველყოფს მინანქრის აქტიურ დაცვას, პირის ხრუდან არასასიამოვნო სულის მომენტალურ ნეიტრალიზაციას და ებრძვის კბილების მომატებულ მგრძნობელობას. ახალი Colgate Total მოწინავე ფორმულა მთელი პირის ხრუს ჯანმრთელობისთვის.
გამოაჩინე ნამცხვარი Milka-ს ჯადოსნური სამყარო. დახვდი სიახლეს Milka Sensations. ნამცხვარი, რომელიც გაგაოცებს ჯადოსნურად. გააცხელე მიკროტალღურ ღუმელში და მოიხიბლები ნამცხვრის Milka Sensations ნაზი მდნარი შოკოლადის შიგთავსით. ახლა ფაღარათი ძალიან უბრალოა. მიიღეთ იმოდიუმი. იმოდიუმის სულ 2 კაფსულა ხელს უწყობს ფაღარათის შეწყვეტას. იმოდიუმი სულ 2 კაფსულა ფაღარათის დროს. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდით მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. კაპიტანო ბარნი, ადამიანი ბორტს გარეთაა. ზღვის თავგადასავლები გველის. დაარეგისტრირეთ ბარნის შეფუთვების კოდები. მოიგეთ საჩუქრები და იმოგზაურეთ ბარსელონას აკვაპარკში. ათი ლეკვი და მათი ტექნოლოგიების მოყვარული დედა ბიგლი. 3 მობილური, 4 სათვალე და 3 პულტია ლუნას ანგარიშზე. როგორ შეითავსა ერთდროულად კინოლოგობა და ბებიობა პოლიტოლოგმა ხათუნა ლაგაზიძემ. მე ვარ ხათუნა ბებო. 22 წყვილი თათი რუბრიკაში ჩვენი 4 ფეხა მეგობრები. რას ირჩევს საცობებით გადატვირთული თბილისი? 2 ბორბლიანი ტრანსპორტი 4 ბორბლიანის წინააღმდეგ. სკუტერის მოყვარულები გრანდიოზული შეკრების მზადებაში. სახელით პირველი მერცხლები და დევიზით მთელი ქალაქი ჩვენ ვიქნებით, 2 ბორბლიანები სვლელობას გეგმავენ. ორბელიანის მოედნის რეაბილიტაცია დასრულდა. რა შეიცვალა, რა აშენდა, როგორ მოეწყო მიმდებარე ქუჩები და როგორ გამოიყურება კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები ორბელიანზე. ნახეთ პირველამდე პირდაპირ ეთერში. ქუთაისის საკრებულოს სკანდალურმა დეპუტატმა გადადგომა გადაიფიქრა. სიძულვილის ენით მოსაუბრე ნანა კოსტავა საკრებულოდან წასვლას არაპირებს. მე მგონი დავჩები საკრებულოში არ დავტოვებ. ყველა მეუბნება რომ შეცდომა ვის არ დაუშვია გოგო რა შვები არ მიგვატოვო შენი მართალი სიტყვა გაგვაგონა ძალიან ცუდად გამომივიდა. კი ბატონო ვაღიარებ. ვის ვირჩევთ პარლამენტსა და საკრებულოებში და როგორი უნდა იყოს საზოგადოების რეაქცია, როცა ნებისმიერი პოლიტიკური ჯგუფის წევრი, საჯარო პირი გარდაცვლილი ახალგაზრდების ტრაგედიაზე მათი ოჯახის წევრებს ნიშნის მოგებით ესაუბრება. მე მასთან ერთად ნამდვილად არ ვაპირებ მუშაობას საკრებულოში, იმ ფორმატში ჩვენ ფრაქციაში ერთად ვიყავით, ვართ, თუმცა მე ვფიქრობ, რომ იმ ფრაქციაში აღარ გავაგრძელებ მასთან ერთად მუშაობას. რეაქციაში საღამოს 8-ზე რატომ გვიბედავენ საჯარო მოხელეები სიძულვილის ენით საუბარს. კვირას მთაწმინდის არჩევნებია, ვის დარჩება გამარჯვება მეორე ტურში, ლადო კახაძეს თუ შალვა შალგულიძეს. ოცნების ფავორიტი აცხადებს, რომ დებატზე მხოლოდ საზოგადოებრივ მაუწყებელზე წავა. არ მიმაჩნია სწორად ერთი და იგივე ოპონენტთან, ერთი და იგივე საკითხზე რამდენიმე დებატის გამართვა. ამისი არც დრო არის, თუ საზოგადოებრივ მაუწყებლის მზაობაც იქნება, ვეპატიჟები ყველა ტელეარხს, ყველა ჟურნალისტს იმ სივრცეში მათ მიერ დასმული ნებისმიერი კითხვა პასუხისგაცემული იქნება დებატის ფორმატში. პირადად კახაძის თუ ოცნების გაუგებარი გადაწყვეტილება უარი უთხრას ყველა არხს დისკუსიაზე და ის მხოლოდ საზოგადოებრივ მაუწყებელზე შედგეს. რეაქცია პოლიტიკური გავლენების მიღმა კიდევ ერთხელ სთავაზობს ორივე კანდიდატს დებატს დღეს საღამოს პირდაპირ ეთერში. მოხდება თუ არა ოპონენტების წინასაარჩევნო შეხვედრა სტუდიაში. ბატონი ანზორ ბიცაძე. ნინო ბურჯანაძის ვაჟი აქტიურ პოლიტიკაში მოდის. საკუთარ პოლიტიკურ გეგმებზე ის დღეს რეაქციაში ისაუბრებს. მაქსიმუმს გავაკეთებ და პარტიულ ცხოვრებაშიც, პოლიტიკურ ცხოვრებაშიც დღეს დადგა, როდესაც ყველამის უნდა გააკეთოს რაც შეუძლია და მინდა გავამხნევო ჩვენი მხარდაჭერები და მინდა გითხრათ რომ გამარჯვება დაიწყო დღეს. რა შანსები აქვს ქართულ პოლიტიკაში ნინო ბურჯანაძის უფროს ვაჟს, რომელიც 2011 წლის საპროტესტო მოძრაობის ერთ-ერთი ორგანიზატორი და სკანდალური ფარული ჩანაწერის მთავარი ფიგურანტი გახლდათ. როგორია ანზორ ბიცაძის პოლიტიკური გემოვნება, ევროპა თუ რუსეთი? საღამოს 8-ზე TV პირველზე რეაქციის დროა.
დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. ბევრი ტურიზმი არსებობს და ბევრი შესაძლებლობაა ერთსა და იმავე მიმართულებიდან განსხვავებული ემოციების შევაგროვოთ, ან სულაც შევქმნათ უფრო ფართო პალიტრა საქართველოში სწორედ ტურიზმის მიმართულებებს შორის. ერთ-ერთი ასეთი და ძალიან პერსპექტიული მიმართულება სწორედ კულინარია. კულინარიული ტურისტები არიან ადამიანები, რომლებიც ასე ვთქვათ, ცხრანთას იქით მიდიან, რომ თავიანთი გასტრონომიული ინტერესები გაიფართონ. აქ საუბარი არის მხოლოდ ჭამის მოყვარულებზე, საუბარია გურმანებზე და ამ ისტორიის კვლევარებზე, ანთროპოლოგებზე და სხვა სფეროს წარმომადგენლებზე, რომლებიც ამ სფეროთ ინტერესდებიან, ჩამონათ რომ შეიძლება იყოს ძალიან ვრცელი, თუმცა კითხვები არსებობს და პასუხებიც უნდა გქონდეს ჩვენ მზა იმისათვის, რომ ასეთი ინტერესის მქონე ადამიანები დავაინტერესოთ. ვართ თუ არა მზად და რა გეგმით არის კულინარიის ასოციაცია ამ დროისათვის წარმოდგენილი, სწორედ ამაზე ვისაუბრებთ სტუმრებთან ერთად, რომელსაც მაია სიდამონიძე უმასპინძლებს, პროტროლ ჯორჯიას მართველი პარტნიორის დღევანდელი სტუმრობა ლევან ქოქიაშვილი, რესტორატორი, გასტრონავტის ხელმძღვანელი და საქართველოს გასტრონომიის ასოციაციის დამფუძნებელი და ლალით სატავა, ამავე საქართველოს გასტრონომიის ასოციაციის დამფუძნებელი არიან ჩვენთან ერთად მოგესალმებით. დილომშვიდობის დიდი მადლობა ანა წარდგენისთვის. ყველას თანხმდებით, რომ გასტრონომია ერთ-ერთი განუყოფელი და მნიშვნელოვანი ნაწილი არის ტურიზმის ინდუსტრიაში, განსაკუთრებით საქართველოში და სწორედ ახლა ხანს თქვენ შექმნით და დაარსეთ საქართველოს გასტრონომიის ასოციაცია, რომელსაც უკვე სიახლეების და დეტალებს მაყურებელი უკვე თქვენგან შეიტყობს. ლევან, პირველი შეკითხვა მექნება შენთან, რა იყო მთავარი მიზანი, რომ დაარსებულიყო, ასე ვთქვათ, გასტრონომიის ასოციაცია და ვართ თუ არა მზად ამ ერთობისთვის? გამარჯობათ, მოგესალმებით მაყურებელს, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ეს ეთერი ძალიან მიყვარს და ყოველთვის მიხარია აქ საუბარი ასეთ თემებზე, მით უმეტეს განსაკუთრებულ თემას ვეხებით, გასტრონომიას. როგორც მოგეხსენებათ, საქართველოს არც ნავთობი გვაქვს ბევრი და არც სხვა ისეთი ბიზნესში სხვა ბევრი რაღაც, ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი არის გასტრონომია, ფაქტიც არის სახეზე უკვე, ტურისტი რამდენად კმაყოფილი არის საქართველოში მიუხედავად იმ უამრავი პრობლემისა და საქართველოს ემატება ყოველწლიურად. რაც შეეხება თვითონ გასტრონომიის ასოციაციას, ეს ჩვენ იმ დროს გადავწყვიტეთ, როდესაც ჩავატარეთ ფოკუსდორი, გავემგზავრეთ, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ 95%-იანი დაფინანსება ქონდა სახელმწიფოდან, ანუ ამ პროექტის ფაქტიურად მათ სოფლის მეურნეობის სამინისტრომ დაგვეხმარა ამის განხორციელებაში, მიუხედავად ამისა, უამრავი პრობლემა არსებობდა, ანუ წავაწყდით 6 თვის განმავლობაში ძალიან ბევრ, ასე ვთქვათ, პრობლემებს, თუ გინდათ პრიმიტიულად იმ მიმართულებით, რომ ესეთი მსხვილი პროექტი როგორიც იყო, ძალიან გვიჭირდა, ასე ვთქვათ, ჩვენი სფეროს წარმომადგენლებისთვის სწორედ ინფორმაციის მიღება. არ არსებობს ესეთი ბაზა, სადაც მოხდება, რომ მიაწოდო გასტრონომიის სფეროს წარმომადგენლებს სწორედ პროექტი, ანუ მინიმუმ. ან მოაწყო რაღაცა ამ ადამიანებთან პრეზენტაცია, იმიტომ რომ ძალიან სწრაფად განვითარებადია სფერო. უამრავი სასტუმრო და რესტორანი იხსნება და ეხლა თუ არის ადგილობრივმა ბიზნესმენმა რა არის ფოკუსდორი, ეს არ არის არაფერი სირცხვილი და არაფერი ცუდი, უბრალოდ არის ის და მომჭა. მაგრამ ამისთვის საინფორმაციო წყაროები ჩვენ ვერ ვნახეთ. სადაც მივედით, თითქმის ყველა სახელმწიფო სტრუქტურაში მივედით თავის დროზე, ვცდილობდით მათთან გაგვერკვია ვისეხებოდა გასტრონომია, ანუ და სად იყო, ანუ ტურიზმის დეპარტამენტი გვაფინანსებდა სოფლის მეურნეობასთან, სოფლის მეურნეობა ეკონომიკის სამინისტროს და აი ესე დავდიოდით, იმიტომ რომ ეს არავის ბრალი არ არის ჩემი აზრით, უბრალოდ ამ კონკრეტულ სფეროს ჯერჯერობით პატრონი არ აყავდა, ასე ვთქვათ და სიმართლე გითხრათ, ჩვენც აი მოტივირებულად, სიმართლე გითხრათ, დიდი ისე ვთქვათ, მოტივირებულები ვართ ამ ყველაფრით, მაგრამ ძალიან დიდ საქმეს დავეჭიდეთ, ასე ვთქვათ და ამჟამად ვცდილობთ აი 3 თვეა მარტო წესდებაზე ვიმუშავეთ, რომ ძალიან რაღაცა ისეთი მოტივირებული პირო ვართ, აქედან იბადება მე რაღაც, რომ იყოს ძალიან დემოკრატიული ეს ყველაფერი და ძალიან დემოკრატიულობას როდესაც ვფიქრობ, უამრავი თემა მოდის და ასე ვთქვათ რთულად მიდის პროცესები. ასე რომ აი გასტრონომიის ასოციაციის დაფუძნება თვითონ ეს არის პირველი ნაბიჯი იმისკენ, რომ ჩვენ შევძლოთ
კერძო ბიზნესის, ჩვეულებრივი ადამიანების და სხვადასხვა იმ ორგანიზაციებს, რომელსაც უნდათ რაიმე კეთილი გაუკეთონ ქვეყანას, დავაკავშიროთ სახელმწიფო სტრუქტურებთან და სახელმწიფო სტრუქტურები დავაკავშიროთ, ასე ვთქვათ, პირიქით, ანუ ამ ადამიანებთან. ასევე რჩევები მივცეთ სხვადასხვა, ასე ვთქვათ, ორგანიზაციებს, სად უნდა მოხდეს ჩვენი პოზიციონირება, იმიტომ რომ საერთაშორისო, ასე ვთქვათ, არეალზეც ცოტათი მანდაც არ არის ისეთი მნიშვნელოვანი, რომ ვიცოდეთ ყველაფერი ქვეყნის შესახებ, ასე ვთქვათ, ან სად უნდა პოზიციონირება გაუკეთოთ ქვეყანას და აი მანდ ვაწყდებით საერთაშორისო მასშტაბით სერიოზულ პრობლემას, რომ New York Times-ი წერს რაღაც ხინკალზე, რაღაცა მეორე კომპანია რაღაცა სხვა ხაჭაპურზე, მხოლოდ ერთ კერძო სასტუმროზე, არაფერი ძალიან კარგია, მაგრამ ეს არ არის, ასე ვთქვათ, გამიზნული. ეს არ არის მდგრადად განვითარებადი, ანუ იმიტომ რომ ჩვეულებრივი არ გვაქვს კონკრეტული message box-ი. კი, არა გვაქვს არავითარი message box-ი ამ მიმართულებით. ხალბატონი დალი, თქვენ ხელმძღვანელობთ ამჟამად საქართველოს გასტრონომიის ასოციაციას. რამდენი წევრი გყავთ? მაყურებელს ალბათ აინტერესებს და ამ სფეროს წარმომადგენლებს, რას უნდა აკმაყოფილებდნენ ისინი, რომ გახდნენ ამ ასოციაციის წევრები და რა სიახლეები იგეგმება უკვე თქვენი, ასე ვთქვათ, პირველი წლის ოპერირების განმავლობაში. ამ მოგესალმებით, ძალიან კარგია, რომ დღეს ჩვენ შეგვიძლია ამ თემაზე საუბარი და მით უმეტეს მე თქვენ მახსოვხართ ამ სფეროდან, როდესაც ხელმძღვანელობდით და პროფესიონალები სხვანაირად უყურებენ უფრო სხვა რაკურსით, ასე ვთქვათ და ჩვენთვის ეს მტკივნეული თემაა ზოგადად საქართველოსთვის, იმიტომ რომ ძალიან მწირი არის აკადემიური განათლება. ამიტომაც გასტრონომიის ასოციაცია უდგება ძალიან ფრთხილად თავიდანვე და ასე ვთქვათ, მე არავის არ ვაკნინებ, მაგრამ არ მინდა რომ ჩვენ დავიწყოთ რეცეპტების შეგროვებით, რაღაც კონკრეტული ფესტივალებით და ორი მიმართულება გამოვკვეთეთ. ეს არის აკადემიური ნაწილი და პრაქტიკული ნაწილი. და აკადემიური ნაწილი გულისხმობს განათლებას ამ სფეროში, იმიტომ რომ ზოგადად არა მარტო საქართველოსთვის, ზოგადად მსოფლიოსთვის ძალიან ახალი თემაა გასტრონომიული ტურიზმი. მაგრამ არიან ადამიანები, რომლებიც კარგახანია ამ თემაზე მუშაობენ, კონკრეტული პიროვნებები. იმიტომაც არის რომ დავუშვათ ახლა ძალიან ბევრმა ამ სფეროში დასაქმებულმა არც ტუროპერატორმა, არც დავუშვათ ტურიზმში დასაქმებულმა არ იცის რა განსხვავება ფუდ ტურისტს, კულინარიულ ტურისტს და გურმე ტურისტს გასტრონომიულ ტურისტს შორის. არა და როდესაც შეკვეთას გაძლევს, ზუსტად უნდა იცოდე რა სიტყვის გურმე ტურისტი და რა სიტყვის გასტრონომიული ტურისტი. სრულიად სხვადასხვა მოთხოვნები აქვს. და რაც შეეხება ჩვენს ასოციაციას, ამიტომაც გადავწყვიტეთ, რომ ზოგადად ჯერ ადგილობრივად, ლოკალურად ეს აკადემიური ნაწილი მივაწოდოთ მსურველებს, არა მარტო ამ სფეროში დასაქმებულებს, არამედ იგივე დავუშვათ ანთროპოლოგებს, ისტორიკოსებს, ну რაც ჩვენი კვლევები არის. ფაქტიურად ახლა ზოგადად ამ სფეროს ვინც კურირებს და ვინც დავუშვათ რაღაც ამინს ქმნის, ყველა მიმართულებაში იწყებენ კვლევებით, ხო, სამეცნიერო კვლევებით და ჩვენც გვინდა რომ ზუსტად აი ამ კუთხით დავიწყოთ, რომ რაღაცნაირად როცა კვლევას დადებ, რა საკურველია იქედან მოდის მერე პრაქტიკული განხორციელებისთვის. ზუსტად რა ინფორმაციას, ასე ვთქვათ, მოძიებას გულისხმობს. დავუშვათ, იცით რა არის გასტრონომიული კულტურა არის ისეთი სისტემა, რომელიც თავის თავში მოიცავს კულინარიას, მერე მოიცავს ისტორიას, კულტურას, ადათ-წესებს და რიტუალებს, იუნესკოს არამატერიალურ ფასეულობათა ნუსხაში რაც შედის აი იმ კომპლექსს. და მესამე ყველაზე რთული ნაწილი არის რეფლექსიური ნაწილი. ანუ ამაზე როგორ მუშაობენ ბლოგერები, ტელევიზია, პრესა, ანუ რა მიმართულებით აშუქებენ და არა დავუშვათ რა რეცეპტით, ვინ რას როგორ აკეთებს. ანუ რა ნაწილია ეს შენი ისტორიის, კულტურის, ეთნოკულტურის, იმიტომ რომ 21 საუკუნე ეს გლობალიზაცია
გლობალიზაციის ეპოქამ წამოწია წინ ასეთი ეთნოსაკითხები, რომ ეს პატარა ერები არ გაქრეს და ყველაზე მეტად ასეთი სახელმწიფოები და ერები ებღაუჭებიან გასტრონომიულ კულტურას, როგორც იდენტობის ყველაზე ბოლო სტადიას, რომელიც ყველაზე ბოლოს კვდება, ასე ვთქვათ. და ამიტომაც არის ეს თემა აქტუალური, თორე ჯერ კიდევ ძველი რომაელებიც დადიოდნენ გასტრონომიულ ტურებზე, საბერძნეთში მიდიოდნენ რა. და კაცობრიობა, ასე ვთქვათ, როგორც ჰენრი ფორდმა თქვა, ყოველთვის ჭამდა. და თავის შვილებს დაუბარა, რომ თუ ჩვენი ბიზნესი ჩაძირვას დაიწყებს, ეგრევე გაიხსენეთ, რომ კაცობრიობა სანამ იარსებებს მუდმივად უნდა ჭამოს. ანუ რისი თქმა მინდა. ანუ ეს სფერო ძალიან აქტიური გახდა აი ამ გლობალიზაციის პირობებიდან გამომდინარე და ჩვენ გვჭირდება ზუსტად ის მეცნიერული ხედვა და ცოდნა, თუნდაც იმ სფეროში, როდესაც მიმტანზე არის საუბარი, რომელიც უნდა იყოს კულინარიული გიდი ფაქტიურად. და ამაზე უნდა იფიქროს რესტორატორმა. ანუ რაღაცა ნაწილი მის განათლებაში უნდა ჩადოს, მე რა რომ წაიღებს იმ ცოდნას და სხვაგან გამოიყენებს. ლევან, ერთ-ერთი გამოწვევა არის ყველა ვაღიარებთ ხარისხი, ანუ ხარისხის კონტროლი, არა მარტო კერძების, არამედ პროფესიონალი კადრების შენარჩუნება, ან მათი მოპოვება ბაზარზე, იქიდან გამომდინარე, რომ ასეთი კადრები ძალიან ცოტა არიან. როგორ ფიქრობ, რა ასე ვთქვათ, როგორ უნდა გადავლახოთ ეს გამოწვევა ყველამ ერთად გასტრონომიის ინდუსტრიაში? აი ჩვენ გვაქვს ახლა ასე ვთქვათ ეროვნულ მუზეუმთან ლაპარაკება ბატონ დავით ხორთქიფანიძესთან მაქსიმალურად ვცდილობთ რომ ასე ვთქვათ პირველი ისევ ქალბატონ დალისთან ასე ვთქვათ რაც დაუს მაგის გაგრძელება რეალურად ეს კვლევა ჩვენი მისთვის გვჭირდება რომ მე ჩემ თავზე ვიტყვი ხო ან მაგალითად 5 წლის წინ რაღაც კონკრეტული ისტორიები არ ვიცოდი რომელიც უნდა ფაქტიურად ეს არის არამხოლოდ ისტორია ასევე არის ცოდნა რომელიც ჩვენ უნდა მიაწოდოთ ტურისტს ჩამომცვლელს და ანუ გააცნო შენი ქვეყანა სწორად, ასე ვთქვათ, ანუ სწორი მიმართულებით, იმიტომ რომ ეს სწორი მიმართულება ნიშნავს, როდესაც ხარ სხვისგან განსხვავებული რაღაცით. მაგალითად, აი თუ გინდათ ავიღოთ, როდესაც ესე ვთქვათ, ამჟამად მსოფლიოში პოზიციონირებს ჩვენი ქვეყანა, პოზიციონირებს რაღაც ხაჭაპურით გამოდის. და ამ დროს გვავიწყდება, ანუ ქართული სამზარეულო. არა, ჩანს თუ დააკვირდებით, ჩანს რაღაც კონკრეტული პროდუქტები. მე იქ საზღვარგარეთ ვიღაც ადამიანმა რომ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, ხო, ანუ ან ჩამოსვა რაღაც უყურებს რა ვიცი ხაჭაპური ბევრმა შეიძლება არც იცოდეს რომ თუ იტალიურ სამზარეულოს მენიუში ნახა რომ ეს არის ქართული და საერთოდ ვერ წარმოიდგინოს რომ ეს საქართველოსთან არის ასე რომ პირველი აი ამ კვლევის ნაწილში ძალიან მნიშვნელოვანია შეიქმნას არსებობს ესეთი სკოლები ან ეს სკოლები უნდა გაძლიერდეს რამოდენიმე კულინარული სკოლა არსებობს ან ეს სკოლები უნდა გაძლიერდეს ან უნდა შეიქმნას გასტრონომიული მიმართულებით რაიმე სკოლა ქვეყანაში, რომელიც მოგვცემს საშუალებას, რომ გადავდგათ სწორი ნაბიჯები, ანუ თქვენ თუ მკითხავს მაყურებელიან თქვენ რომ რა მაგალითია საუბარი, შეგიძლიათ ჩაბრძანდეთ, ნახოთ ბასკეთის კულინარული ცენტრი და მთელი ანუ როგორ განავითარეს მათ მთლიანად ესპანეთის, ასე ვთქვათ, ეს სტრუქტურა. იქ მხოლოდ კიქვია ამას ბასკეთის კულინარული ცენტრი, მაგრამ იქ არ არიან მარტო შეფმზარეულები, იქ არიან ქალბატონი დალი რასაც საუბრობს მეცნიერები, ეთნოგრაფები, სხვადასხვა მიმართულების კვლევის ადამიანები და მეცაც გეტყვით, ანუ ეს ქვეყანა იმდენად არის ის, რომ პერუს, სინგაპურს, მექსიკას, ტაილანდს და ესეთ ახლა რაც არის პოპულარული ისეთი მსოფლიოში ტოპ სამოგზაურო ქვეყნებში, ხო, ანუ რა, აი მათ დაეხმარნენ ამ განვითარებაშიც კი არა მხოლოდ თავის ქვეყანას, ასე რომ ალბათ პირველი ეტაპი უნდა იყოს ეს განათლების წყარო. პრინციპში, რასაც ტელევიზორს უყურებ, მე ყველგან ამაზე ვსაუბრობ, ყველა სფეროში განათლების პრობლემა გვაქვს, იმიტომ რომ ქვეყანა ბევრი პრობლემები მაქვს, მაგრამ სწრაფი ნაბიჯებით წავიდა ძალიან წინ და არ ყოფნია ეს განათლებასთან შეხება. და რა თქმა უნდა, მეორე ნაწილი რაც არის ბიზნესის მეტი დაინტერესება ამ სფეროთი, ანუ ინტერესდებიან, მაგრამ ინტერესდებიან მხოლოდ ბიზნესის დონეზე. მე მაქვს ბევრი შემთხვევა, როდესაც აყავთ შეფზარეულები, ამბობენ რომ შეფზარეულები არ არსებობს, მაგრამ მათ განვითარებაში რესურსი არ დებს, ანუ ბიზნესი თანხას ურჩევნია, რომ თვითონ უფრო დიდი ააშენოს, უფრო მეტი საწოლი გააკეთოს და უფრო მეტი სკამი დადგას, მაგრამ აი არ დებს, ასე ვთქვათ, ამ ადამიანებში, რომლებიც ახალგაზრდები არიან და უნდათ განვითარება რაღაცნაირად. აი ეს მთავარი პრობლემა არის,
რომელთაც სწორედ უნდა წავიდეს. და კიდევ ერთი ალბათ ეხლა უცებ მახსენდება, ეს არის თვითონ სწორი პოზიციონირება მსოფლიოში ჩვენი ქვეყნის. ანუ ჩვენ რო ეხლა სწორედ დავაპოზიციონიროთ ჩვენი ქვეყანა კიდევ უფრო გასტრონომიის კუთხით. ანუ არსებობს აი ეხლა ხო ანუ 188 გვერდიანი 2017 წლის კვლევა გასტრონომიული ტურიზმით. ანუ იქ არაფერი არ წერია ჩვენ საკვებზე. ღვინოზე წერია, ღვინოზე ძალიან ცოტა წერია, ჩემი აზრით, ისეთი ქვეყანა როგორც საქართველო უფრო მეტი რამ უნდა ეწეროს ამ დოკუმენტში და ეს დოკუმენტი მე რო ვიკითხე, ანუ ეს კვლევა სად ეგზავნება იმ 87-ვე ქვეყანას, ანუ რომლებიც ანუ არიან ამ ორგანიზაციაში, ასე ვთქვათ, გაწევრიანებული და მთავარი წყარო, ანუ ეს არის ყველა ქვეყნისთვის შემდეგ ხო ხდებით და ჩვენ იქ არ პოზიციონირებთ და ზუსტად იმიტომაც არის, რომ ის არის, რა ქვია, გასტრონომიული ტურიზმი ცოტა ნელა მიდის წინ, მაგრამ რაც არის სასიკეთო, მე ვადევნებ თვალყურს ძალიან ტურიზმის ეროვნულ სააგენტოს გვერდს, ანუ აი გუშინ ჩვენი თანამშრომელი გოგონაც არის ამბობდა, რომ უფრო მეც და მეტ ფინანსებს დებს, ანუ პრიორიტეტია უკვე აი თითქმის გასტრონომიული ტურიზმში მიდის, ანუ უბრალოდ ეხლა უნდა აი კონკრეტულად სწორედ წარმართვა ამის და როგორც რა ვიცი, ვიწყებთ ბიზნესს და ვიცით, რომ გვჭირდება მარკეტინგი და ბრენდინგი, ესე ჭირდება ამ ეტაპზე ქართულ გასტრონომიას არის ბრენდინგი და მარკეტინგი და კვლევა. მე ხალბატონ და გორკითხოს დაგისვამთ სამწუხაროდ დროში ვიწურებით. რა იქნება 2019 წლის მთავარი პროექტი, რითაც თქვენ ასე ვთქვათ დაიწყებთ უკვე ხმაურს ამ ინდუსტრიაში? მე მინდა ყველაზე მთავარი პროექტი გავაჟღერო, იმიტომ რომ პროექტი ალბათ როგორც გითხარით ეს აკადემიური სფეროც იქნება, ანუ ეს თავშად კონსულტაციები, ლექციები, საჯარო ლექციები, ასევე ინფორმაციის მიწოდება, თავშად ბლოგები, საერთაშორისო დონეზე, სხვადასხვა ენაზე იქ და რაღაც კორესპონდენტებთან შეხვედრა და წარდგენა ჩვენი ქვეყნის კულტურის და ყველაზე მთავარი ეს იქნება ფოკუსდორი, რომელიც ოქტომბრისთვის ჩატარდება, რაც იყო დიდი შედეგი ზოგადად ჩვენი ქვეყნის და ამაზე ალბათ ძალიან დიდი ძალისხმევა დაგჭირდება, რომ საქართველოში იქნება და ამიტომაც ჩვენ მზად ვართ, ზუსტად ვიცით, რომ იქ იქნება შეცდომები, იქ იქნება გამოწვევები, იქ იქნება ბევრი რაღაც გამოხმაურებები, მაგრამ თავარია, რომ პირველი ნაბიჯი გადაიდგმება და ჩვენი ქვეყანა გასტრონომიულ რუქაზე, მსოფლიო რუქაზე რო გამოჩნდება, მე შვიდად მოვკვდები, ასე ვთქვათ. მე მინდა წარმატებები გისურვოთ, ნამდვილად საინტერესო გეგმები გაქვთ და ეს ღონისძიებაც ოქტომბერში მნიშვნელოვანი იქნება ჩვენი ქვეყნის გასტრონომიული, ასე ვთქვათ, სფეროს განვითარებისთვის. გისურვებ წარმატებებს და მადლობა სტუმრობისთვის. მადლობა საინტერესო საუბრისათვის. მაიასი და საპროტროლ ჯორჯეს მმართველი პარტნიორი, საქმეების ბოლო ბლოკში ლევან ქოქიაშვილს, გასტრონომიის ხელმძღვანელს და საქართველოს გასტრონომიის ასოციაციის დამფუძნებელს მასპინძლობდა. მასთან ერთად იყო ჩვენთან დალით სატავა, ამავე გასტრონომიის ასოციაციის დამფუძნებელი. მადლობა მათ კიდევ ერთხელ. საქმეები ლამი დასრულებულია. ხვალდირის 8-ზე შეხვდებით ერთმანეთს, ბედნიერ დღეს გისურვებთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით.